მშვიდობისა 9 ივლისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ დავაპირველზე BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. მოლაპარაკებები დამთავრდა. ევროკავშირს რამდენიმე ქვეყანა საქართველოს საზღვრებს უპირობოდ უხსნის. გერმანია, საფრანგეთი, ლიეტუვა, ლატვია, ესტონეთი ამ ქვეყნების მოქალაქეებისთვის საქართველოში შემოსვლა უპირობოდ დასაშვები ხდება. როგორ უნდა მოხდნონ ტურისტები საქართველოში? ამაზე პასუხიც გვაქვს. ევროკავშირის 5 ქვეყანასთან რეგულარული რეისების აღდგენისათვის ლუფთჰანზასთან შეთანხმება მიღწეულია. ეს ავიაკომპანია აგვისტოდან იფრენს. პრემიერის პრესპიკერის განცხადებით კი მოლაპარაკებები მიმდინარეობს Air Baltic-სა და Air France-თანაც. ამ რეალობაში საქართველოს მთავრობის უწყებათა შორის საბჭოს გადაწყვეტილებით საქართველოს მოქალაქეები ევროკავშირში ნებისმიერი მიზნით ვიზიტის შემდგომ სამშობლოში დაბრუნებისას 14 დღიან კარანტინს გაევლიან. ფინანსთა სამინისტროს ინფორმაციით მსოფლიო ბანკთან 45 მილიონი ევროს უდენობის დაფინანსების მიღების თაობაზე შეთანხმება გაფორმდა. დახმარების ეს პაკეტი ქვეყნის ეკონომიკაზე COVID-19 ზეგავლენის შემცირებას მოხმარდება. მინისტრის ივანე მაჭავარიანის ინფორმაციით ნიუ-იორკის დელოიტის ოფისთან ერთად მიდის მუშაობა პოსტკრიზისულ გეგმაზე და დისკუსიაში მიწვეულები არიან ასევე ქართველ ექსპერტთა ჯგუფებიც. თბილისის მერია საინვესტიციო ვალდებულებებითა და არსებული პროფილის მუდმივად შენარჩუნების პირობით მუნიციპალური პოლიკლინიკების პრივატიზაციას გეგმავს. შესაბამისი წინადადების მომზადება თბილისის ვიცე-მერს დაევალა. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ანგარიშის თანახმად ელექტროენერგიის შიდა მოხმარება ყოველწლიურად საშუალოდ 4.4%-ით იზრდება. წარმოება მცირდება, გაზრდილია იმპორტი. რა მნიშვნელობა აქვს ამ რეალობაში ენერგეტიკული საინვესტიციო პროექტების ხელშეწყობას? ამ თემაზე ლევან ბეფხვაძესთან BMG-ს აღმასრულებელ დირექტორთან ვისაუბრებთ. საქმიანი დილას ეთერში BSH-ის გუნდის წევრების ახალ პროექტზეც მოგიყვებით, რომელმაც შედარებით სამართლის ქართულ-გერმანულ ჟურნალთან დაიწყო თანამშრომლობა. ნიკოლოზ შეყილაძე, იურიდიული ჯგუფის BSH-ის მმართველი პარტნიორი და სულხან გამყრელიძე, სამართლის დოქტორი, საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის გერმანული ფონდის პროექტის კოორდინატორი საქართველოში შემოგვიერთდებიან სტუდიაში. საქმიანი დილას ეთერში ველით გვანცა მურღლიანს TBC-ის ადამიანური კაპიტალის განყოფილების უფროს და თემოდოულიძეს TBC-ის UX-ის გუნდის ლიდერს მოგიყვებით საჭირო, მნიშვნელოვანი და დროულ. შეიძლება ითქვას დროის გასწრებულ შემოთავაზებაზეც IT აკადემიაზე, რომელიც 1 წლის წინ არის TBC-ის მიერ შექმნილი. საქმიანი დილას მესამე ბლოკში ნარჩენების მართვის პოლიტიკის ვერ დასრულებულ და გადაწყვეტილებში გაჭედილ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ. თათია ჩაფიჩაძე და სალომე ცხარიშვილი გივი გალანდაძეს შესაფუთი მასალების ნარჩენების მწარმოებელთა გაერთიანების ჯორჯია პლასის თავმჯდომარეს უმასპინძლებენ. დეველოპერულ რუბრიკაში თათია სტუმარი დღესვე შორნა დარჩიაშვილი თეთრი კვადრატის დირექტორი იქნება. დილა მშვიდობისა, საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ 9 ივლისია. 9 ივლისია ხუთშაბათი დღე და მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში გიორგი საკათი და ანა ლაპიაშვილი მოგიყვებიან საინტერესო ამბებს, რა თქმა უნდა. ოსო მეტამცინოდნენ თარიღებზე, რომელიც პერიოდულად. შენ თუ ეცგეროა ხოლმე. ხო, თუ ეცმერება, ხო? იმედია საუკუნე და წელიწადი და ადგილმდებარეობა არ მერევა. 2020 კორონას წელი თუ აგვერავა ეკარავშეს. არა უშვებს, ხო? კარგი. ისე ტემპით მივდივარ, დილა მშვიდობისა ყველას, მშვიდობიან ბარაქიან დღეს გისურვებთ, იმედია ამოიქოგეთ ყველანი, დილა საქმიანი უნდა იყოს, ეს წარმოუდგენელია სხვანაირად, ხო და ეს ზეზეურად ჩვენს ვახერხებთ, რომ დაახლოებით მხოლოდ Facebook-ში მინიმუმ ამ დროისთვის 300 კაცისთვის ძალიან ბევრი ათასობით ვინც ტელევიზიით კვლავ უყურებენ ამ თემას თუ სხვა გაჯეტების თუ სოციმედიის საშუალებით, ვცდილობთ რომ ეს დილა მოგქოქოთ საიმისოთ, რომ თქვენთვის მართლა საქმიანი იყოთ, მოგცეთ ინფორმაციების კრებული საერთაშორისო და ადგილობრივი ბიზნესის და ეკონომიკის შესახებ. სწორედ ესეთი იქნება დღევანდელი პროლოგის პირველი ნაწილი, მით უმეტეს გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო და აქტიური დღე იყო და ამიტომ და ანამ გადავინაწილეთ სხვადასხვა თემები. თუმცა არის გარკვეული თემები, რომელიც გავლენას ახდენს სრულ ვითარებაზე და სიტუაციაში, რომელიც კვლავ გაურკვეველი რჩება და არ ვიცი და გაურკვევლობა როცა დომინირებს ეკონომიკაში, ცხადია. ეს პრობლემატური, ამიტომ პროგნოზები არის მნიშვნელოვანი და მათ შორის არის მნიშვნელოვანი ამერიკის ენერგეტიკის სააგენტოს პროგნოზი. უბრალოდ ჩათვალეთ, რომ ეს არის იგივე ადგილობრივი, ანუ ამერიკის ენერგეტიკის სამინისტრო და მათი პროგნოზები ყოველთვის მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ნავთობზე.
ისინი შედარებით ოპტიმიზმს აბრუნებენ განახლებულ პროგნოზებში და თვლიან, რომ ბრენტის ნავთობის ფასი 2020 წელს $40 ნიშნულზე შენარჩუნდება, ხოლო 2021 წელს 59%-ზე ავა. ივნისის მიმოხილვაში რაც ამოვიკითხე, არის მოხმარების საინტერესო შედეგები, რომელიც მიგვანიშნებს, რომ 2019 წელთან შედარებით ნავთობის მოხმარება შემცირდება მინიმუმ 8 მილიონი ბარელით, ხოლო 2021 წელს გაიზრდება 7 მილიონი ბარელით და ფიქრობენ, რომ 2021 წლის ბოლოსკენ ის დაუბრუნდება მოხმარების ძველ ნიშნულს. თუმცა მიმდინარე რეჟიმში ენერგეტიკული სააგენტოს პროგნოზები კიდევ ერთხელ გეუბნებით არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამასობაში იქვე რომ დავრჩეთ არის ამბები ბირჟებიდან ამაზონის აქციის ფასმა პირველად ისტორიაში $3,000 გადააჭარბა, მოკლედ ჯეფ ბეზოსის ამაზონმა წლის დასაწყისიდან საოცარი შედეგები დადო და აქციების ფასი პანდემიური წლის დასაწყისიდან ვიდრე დღემდე 60%-იანი მატებით არის წარმოდგენილი. მარტო ორშაბათს ვაჭრობაზე ზრდა თითქმის 6%-იანი იყო და ამ შედეგებით ამაზონის საბაზრო კაპიტალიზაცია $1.5 ტრილიონ უკვე აჭარბებს. თუმცა მსოფლიოში მაინც მესამე ადგილს იკავებს ამაზონი ყველაზე ძვირად ღირებული კაპიტალიზაციის კომპანიებში, რადგან მას უსწრებს ამერიკული $1.640 ტრილიარდით პირველ ადგილზე და მეორე ადგილზე კი ბილ გეიტსის Microsoft-ია $610 მილიარდი კაპიტალიზაციით. ამათი ბედი წყალი გადმოგხსმოდეს მთელ ქვეყანას, თითოეულ მის ოჯახს და მოქალაქეს. ან თუნდაც რა ვიცი, ერთი პატარა ჭანჭიკის დამზადების სიღბალი საქართველოს ტერიტორიაზე, მერე უკვე ჩვენს ბედს არც ძაღლი და არც კატა არ დაჰყევს. ზუმი დიდხანს რომ არ დარჩებოდა კონკურენტის გარეშე, კოჭებშივე ეტყობოდა ბაზარს, თუმცა ჩქარობს ინდოეთის ყველაზე მდიდარი ადამიანი, მუკეშ ამბანი, მასზე ბევრი მოგიყევით, იგი ჯაიო ინდუსტრიის მფლობელია, მაგრამ მან ჩაუშვა ჯაიო პლატფორმა. ახალი პლატფორმა ჯაიო-მითი, რომელიც საკმაოდ კონკურენტული სერვისებით შემოვარდა ბაზარზე. ჯაიო მომხმარებელს სთავაზობს Google Meet-ის და Zoom-ის მსგავსად ულიმიტო და მაღალხარისხიან ვიდეო და აუდიო კონფერენციებს. თუმცა ზარი შეიძლება უწყვეტად გაგრძელდეს 24 საათის განმავლობაში და 100-მდე მომხმარებელი სხვათა შორის უპრობლემოდ უერთდება განხორციელებულ ზარს. ასე რომ გათვლა სწორია, არც ტექნოლოგიები გაჩერდება, რომელიც პანდემიის ფონზე ბევრ სიახლეს და მრავალფეროვნებას შემოგთავაზებს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შეერთებულ შტატებში რომ დავჩეთ ერთი ბოლო ამბით, შტატები განიხილავენ მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციიდან გამოსვლის გარდა TikTok-ის აკრძალვასაც. ჩინურ აპლიკაციას უკვე დიდი ხანია, რაც მომხმარებლის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით გარკვეული ბრალდებები ედება და გასულ კვირას ინდოეთმა TikTok-ი და სხვა 58 ჩინური აპლიკაციები აკრძალეს ინდოეთმა და ამის მიზეზი ორ ქვეყანას შორის გეოპოლიტიკური დაძაბულობა და აპლიკაციისადმი ბრალდება გახდა, სადაც ნათქვამია, რომ აპლიკაცია მომხმარებლის პირად ინფორმაციას ჩინეთის სახელმწიფოს და შესაბამისად მის სტრუქტურებს გადასცემს. ახლა ამაზე უკვე Forbes-ი წერს. ახლა უკვე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი მაიკ პომპეოც აცხადებს, რომ ქვეყანაში TikTok-ის აკრძალვა განიხილება და კითხვაზე არის თუ არა ჩინური აპლიკაცია რეკომენდირებული, სახელმწიფო მდივანი პასუხობს, რომ მხოლოდ მაშინ თუ გსურთ თქვენი პირადი ინფორმაცია ჩინეთის კომუნისტურ პარტიას გადაეცესო. თავად TikTok-ი ამ ამბავს კატეგორიულად უარყოფს და ამბობს, რომ ჩვენ არასდროს გადაგვიცია მონაცემები ჩინეთის მთავრობისთვის და არც გავაკეთებთ როც მოგთხოვონო. რეალურად TikTok-ისთვის ყველაზე დიდი საფრთხე არა ეს განცხადება, არამედ ინდოეთის გადაწყვეტილების შედეგად მიღებული ჯაჭვური რეაქცია გახლავთ. TikTok-ისთვის ინდოეთის დაკარგვა ეს 6 მილიარდი დოლარის ბაზრის დაკარგვას ნიშნავს, სადაც აპლიკაციას 100 მილიონი მომხმარებელი ყავს, ან უკვე ყავდა. მოკლედ ამხანაგებო გილოცავთ. ამ 9 იulis, როცა ტემპერატურა ჩვეულად და სავარაუდოდ 40 გრადუსის ფარგლებში იპორტირებს ან მიაღწევს, მე მაქვს სიახლე, რომელიც დასანიავებლადაც გამოგადგებათ. საქართველოს პასპორტი გლობალურ რეიტინგში შეერთებული შტატების, თურქეთის და ისრაელის პასპორტებს უსწრებს. ვაშა. კერძოდ, პასპორტ ინდექსის ორგის მონაცემებით საქართველოს პასპორტების რეიტინგის დგება და ჩვენ თქვენთვის ბევრჯერ მოგვიყოლია. საქართველოს პასპორტი რიგით 47 ადგილს იკავებს 199 ქვეყანას შორის. აი ამჟამინდელი მონაცემებით საქართველოს მოქალაქეს უვიზოდ შეუძლია 57 ქვეყანაში მოგზაურობა, 33 ქვეყანაში საზღვარზე შეუძლია ქართული პასპორტით ვიზის აღება, ხოლო 108 ქვეყანაში ვიზა დასჭირდება.
აი, ნახეთ, უვიზოთ 57, საზღვარზე 33 ქვეყანა და ვიზა დასჭირდება 108-ში. მაგალითად, შეერთებულ შტატებს თუ შევედრებით, ამერიკის მოქალაქეს უვიზოთ 46 ქვეყანაში შეუძლია მოგზაურობა, 36 ქვეყანაში შეუძლია ვიზის აღება, ხოლო 116 ქვეყანაში მას დასჭირდება ვიზა. მე შეგახსენებთ, რომ გლობალურ რეიტინგში პირველ ადგილს იაპონია იკავებს, რომელთა მოქალაქეებსაც უვიზოთ მოგზაურობა 82 ქვეყანაში. შეუძლიათ, მეორე ადგილზე ახალი ზელანდია, ხოლო ხუთეულში შემავალი დანარჩენი სამი ქვეყანა არის ფინეთი, ავსტრია და ლუქსემბურგი. რატომ არის კარგი ამბავი პასპორტითა თან დასანიავებლად, იმიტომ რომ საზღვრები კი გაიხსნა, მაგრამ ჯვარი გეწეროთ და დუხს მთელი მსოფლიო კორონავირუსის ფონზე, ხო და ჯობს დავეტიოთ წელს ამ ჩვენ საქართველოში, მოვინახულოთ ის ასეულობით ალაგი, რომელიც არც ნანახი გვაქვს და მარტო სოციალურ ქსელში ვსყდებით ამაზე დარდით, დავხარჯოთ დასახარჯი მათ შორის საქართველოშივე იმ ფონზე, რომ დიდი პერსპექტივა შემოსავლების ზრდისა ან დასტაბილურებისა ზოგადად და არა მხოლოდ რომელიმე კონკრეტულ ინდუსტრიაში არ ჩანს. ასე რომ პასპორტები მყარად მოვათავსოთ ჩვენს უჯრებსა და სხვა სამალავებში, თუ მას ცხადია დასანიავებლად არ ვიყენებ. ვიმოგზაუროთ და შევხვდეთ ერთმანეთს საქართველოს ულამაზეს კურორტებზე, მთასა თუ ბარში, ზღვაზე, თუ სადაც გენებოთ. ერთმანეთს გაუზიაროთ შაბეშტილებები ჩვენი სამშობლოს არაჩვეულებრივ ბუნებაზე. რა და ბუნება მართლა გამორჩეული აქვს ჩვენ საქართველოს და ღირს მისი დატკბობა ამ წელს. მით უმეტეს შარი გარშემო, COVID შარი არ კლებულობს და ეს რისკები ზრდადია. ეთყობა ჩვენი ქართული პასპორტის წარმატების ამბავი შეიტყვეს საქართველოს მთავრობაში. თან სამთავრობო მაუწყებლებზე ბევრი სასარგებლო ინფორმაცია მოისმინეს კომუნიკაციაზე, ბიზნესთან, დეტალებზე, მნიშვნელობაზე და სარგებელზე სწორი, ადეკვატური გზავნილებისა. აბა ეხლა ჩვენ უვიცებს და ეკონომიკაში გაუნათლებებს ვინ გვისმენს. ან ვინ გვესაუბრება, ეგ არაფერი. ამ გაყრის პირობებშიც გავძლებთ. წარმატებულადაც და ბიზნესმედია უფრო გამარჯვებული და ძლიერი გამოვა ვიდრე ნებისმიერი სხვა და ამის პირობას პირადად ვიძლევი, ხო და რაც შეეხება სამთავრობო გადაწყვეტილებებს, გუშინ ბევრი ამბავი დაიყარა დილის 11 საათიდან სახელმწიფო კანცელარიაში და თბილისის მერიაში, სადაც პარალელურ რეჟიმში ირაკლი ჩიქოვანი და თბილისის მერი მედია ბრიფინგებს ატარებდნენ, რომელიც შემდგომ გადაიზარდა თბილისის მთავრობის ხდომაში, რაზეც სრულად და დეტალებში უკვე ანა მოგახსენეთ. მანამდე მე გეტყვით რამდენიმე ინფორმაციას, რომ არ დავვალო ბატონი ირაკლი ჩიქოვანი ზეზეურად და ცოტა შეუმსუბუქო მნიშვნელოვანი გზავნილები საქმიანი საზოგადოებისთვის მიწოდების მიმართულებით. მოკლედ, საქართველოს უპირობოდ ხსნის მხოლოდ საჰაერო საზღვრებს 5 ევროპულ ქვეყანასთან. ეს არის გერმანია, საფრანგეთი, ლატვია, ლიეტუვა და ესტონეთი. აი ამ ქვეყნების მოქალაქეებს შეძლებათ ყველა სახის ვიზიტი საქართველოში პირდაპირ საჰაერო ავიამიმოსვლის გზით და თითოეულმა მგზავრმა უნდა შეავსოს სპეციალური ანკეტა და წარმოადგინოს ინფორმაცია ბოლო 2 კვირის განმავლობაში ნებისმიერი მოგზაურობის შესახებ. თუ კი აეროპორტში მათ თერმოსკრინინგის შედეგად დაუფიქსირდათ 37 გრადუსზე მეტი ტემპერატურა, ცხადია ჩაუტარდებათ PCR ტესტი, თუმცა არ განმარტებულა და დიდი ალბათობით ეს ტესტი საქართველოს ხარჯზე იქნება, რადგან ქვეყნებიც და სავარაუდო ნაკადები ამ 5 ქვეყნიდან დიდი ალბათობით მასიური არ იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ჯამურად 155 მილიონ მოსახლეობაზეა საუბარი იმ 5 ქვეყანაზე, რომელთანაც საქართველოს უპირობოდ ხსნის საჰაერო საზღვარს. მოდი ახლა გადავხედოთ რა COVID ვითარებაა აი ამ 5 ქვეყანაში, ამ ქვეყნებში, ანუ იმ 5 ქვეყანაში, რომელზეც საქართველოს მიიღო გადაწყვეტილება გახსნას საჰაერო საზღვრები. ვიდრე ამას გეტყვით, თუ რა ვითარებაა ამ 5 ქვეყანაში, გიდასტურებთ საქმიან მოლაპარაკებებს ავიაკომპანიებთან, რომელსაც უნდა უზრუნველყონ სურველი სტუმრების ჩამოყვანა საქართველოში. აგვისტოდან საუბარია ავიაკომპანია ლუფთჰანზაზე, კვირაში 2 რეისის შესრულებაზე, ხოლო მოლაპარაკებები მიმდინარეობს Air Baltic-თან და Air France-თან. ასევე ირაკლი ჩიქოვანმა დაადასტურა, რომ საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეების სამშობლოში ორგანიზებულად დასაბრუნებლად ივლისის განმავლობაში ავიაკომპანიები Wizz Air და MyWay Airlines-ი შეასრულებენ შემდეგ ავიარეისებს. საუბარია 13 ივლისს ვარშავაზე, ვარშავიდან 15 ივლისს ბარსელონა, 17 ივლისი რომი, 22 ივლისი პარიზი, 28 ივლისი ათენი. ძალიან ყურადღებით მიაქციეთ ამას ყველა ყურადღება, მე ვიცი რომ ჩვენი ბევრი
უცხოეთში მყოფი თანამოქალაქე თვალყურს ადევნებს, BMG-ზე არის ეს სრული ინფორმაცია. მთავრობის გადაწყვეტილებითვე აღნიშნულ რეისებზე ბილეთის ფასი საქართველოს მოქალაქეებისთვის არ იქნება 200 ევროზე მეტი და რა რეისებს შეასრულებს და შეასრულებს თუ არა რეისებს საერთოდ მთავრობისგან შერისხული Georgian Airways-ი, ეს ცნობილი ჯერჯერობით არ არის და ჩვენ ვაპირებთ ამ თემისას დეტალურადაც მოგითხვას. მოკლედ, დაპირებული ვითარება, ცხადია COVID ვითარება და სტატისტიკა იმ ქვეყნებში, ვისთანაც საზღვრებს ხსნით. მაშ ასე, გერმანიაში პანდემიის დაწყებიდან დღემდე კორონავირუსის 198,561 შემთხვევა არის დაფიქსირებული. 182,700 ადამიანი უკვე გამოჯამრთელდა. საუბარია გერმანიაზე. 9,105 პაციენტი, COVID პაციენტი გახლავთ გარდაცვლილი და მაისიდან ინფიცირების ფაქტმა გერმანიაში საგრძნობლად იკლო. ივლისში დღის მანძილზე დადასტურებული შემთხვევების მაქსიმუმი 500 იყო გერმანიაში, საშუალოდ კი დღეში ახალი COVID ინფიცირებულების რაოდენობა 200 შეადგენს. ეს რაც ეხება გერმანიას. გადავერთეთ საფრანგეთზე. საფრანგეთში COVID ინფექციის 168,810 დადასტურებული შემთხვევაა. გამოჯამრთელებულია 77,665, გარდაცვლილია 30,000-მდე ადამიანი. ინფიცირების შემთხვევებმა საფრანგეთში საგრძნობლად იკლო, თუმცა COVID-19 დღეში საშუალოდ 500 ადამიანს უდასტურდება საფრანგეთის მოქალაქეებს და საფრანგეთის ტერიტორიაზე მყოფს. ბალტიის ქვეყნები, ლატვია, კორონავირუსის 1141 სულ დადასტურებული შემთხვევა, საიდანაც 1008 ადამიანი უკვე გამოჯამრთელდა, გარდაცვლილია 30 პაციენტი და უკვე 2 თვეა ლატვიაში ახალი შემთხვევების რიცხვი 10 ინფიცირებულს არ აჭარბებს. ივლისში კი დღეში გამოვლენილი ინფიცირებულის მაქსიმალური რაოდენობა 7 პაციენტია. ესაც ეხება ლატვიას. ლიეტუვაში ჯამში COVID-19 1854 დადასტურებული შემთხვევაა, საიდანაც 1552 გამოჯამრთელდა და გარდაიცვალა 79 პაციენტი. აქაც მაისის დასაწყისიდან ახალი შემთხვევების რაოდენობა საგრძნობლად იკლო და ივლისში პაციენტების საერთო რაოდენობა დღეში 2-დან 7-მდე ემატება, მატულობს ესეთი გასაშვალოებული რაოდენობა COVID ინფიცირებულების და რაც შეეხება ბალტიის ქვეყნებს, სხვადასხვა კორონავირუსის ყველაზე მეტი დადასტურებული შემთხვევა მაინც ესტონეთში ფიქსირდება და ეხლა მოგახსენებთ ეს 2003 დადასტურებული შემთხვევაა, საიდანაც 1882 გამოჯამრთელებულია და 69 პაციენტი არის გარდაცვლილი. აი ამ დროისთვის კი ახალი შემთხვევები ან საერთოდ არ არის, ან ჩათვალეთ, რომ საშუალოდ 2 დღეში არ აღემატება. აი ესეთი ვითარება ხუთივე ქვეყანაში, ვისთანაც ჩვენ გავხსენი საზღვარი და ხო, მთავარი, მე მთლად ვერ გავიგე და ვერ ვსვამდი ბოლომდე, რას ნიშნავს ბიზნეს ვიზიტორები, რომელიც გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში გამოცხადა, ანუ რითი განსხვავდება ის რიგითი ტურისტისგან თუ სტუმრისგან, ან როგორ ანსხვავებს, ვთქვათ, ადმინისტრაცია ბიზნეს ვიზიტორებს, თუმცა რაც არის, ოღონდ იყოს ეს ნებისმიერი სახის საქმიანი ვიზიტები და რა ვიცი, მზადავართ BMG-ს გუნდი სრულ მორიგეობაზე გადავიდეს თავ ჯორჯიას, თბილისის თუ ბათუმის აეროპორტებში, რაც ყველა საქმიანი დელეგაცია შევეგებოთ და მათი საქმიანი ვიზიტებიც გავაშუქოთ. მოკლედ, მთავრობა გეგმავს და იღებს ესეთ გადაწყვეტილებას, რომ საქართველოში ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობის მიზნით საქმიანი ვიზიტები ყველა ნებისმიერი ქვეყნიდან შეუფერხებლად განხორციელდება. წინასწარ შესაბამისი ფორმის შევსებით და შესაბამის დარგობრივ უწყებებთან შეთანხმებით. ალბათ აი აქ არის ის კვანძი და კვეთა, რითაც კვალიფიკაცია მიეცემა საქმიან ვიზიტებს. საქმიანი ვიზიტით საქართველოში ჩამოსულ სტუმრებს რა ეკისრებათ? როგორი ვალდებულება? ყოველ 3 დღეში ერთხელ, 72 საათში ერთხელ. საკუთარი სახსრებით უკვე ჩაიტარებენ COVID-19-ზე PCR ტესტს, რომელიც ამირან გამყრელიძის ინფორმაციით 150-დან 250 ლარამდე ჯდება. ან გაივლიან სავალდებულო ორკვირიან 14 დღიან კარანტინს, ასევე საკუთარი სახსრებით და ეს რა თქმა უნდა არ ეხება ევროკავშირის წევრი იმ 5 ქვეყნის, ანუ გერმანიის, საფრანგეთის და ბალტიის ქვეყნების მოქალაქე რეზიდენტებს, რომლებთანაც საქართველო, როგორც გითხარით, უპირობოდ ხსნის საზღვრებს. აი ეს რაც ეხება ინგოროყვას, სახელმწიფო კანცელარიის მაღალ სართულებიდან წარმოთქმულს, ალბათ მაღლიდან მე ვერ გეტყვით სატარდება ეს ყველაფერი და შედარებით მეტი სიცხადის შეტანა სამთავრობო გეგმებში მხოლოდ მათ, ანუ ეს კარგი ამბავი იყო, ეს სიცხადის შეტანა და ეს მხოლოდ მთავრობას მოუბრუნდება სიკეთით, ნაკლები
პროტესტით და ნაკლები კითხვებით, რომელიც მერწმუნეთ რომ ისედაც არაკლიათ, ჯერთი მთავრობას არაკლია ეს კითხვები მიმდინარე პრობლემებთან ერთად და მეორე ინდუსტრია არის გაურკვევლობაში, ამას ბოლო 3 კვირის განმავლობაში ვიძახი და შესაბამისად ეს არის მნიშვნელოვანი თემა, რომელზეც ეს კომუნიკაცია არის საჭირო. საკმაოდ აქტიური გეგმები დაანონსა თბილისის მერმა, მასეთ როგორც გითხარით 8 საათიდან ანა ლაპიაშვილი ისაუბრებს, მანამდე კი გეტყვით რომ 200 მილიონი ხარჯის მოკლების ფონზე თბილისის მერი იღებს ეს გადაწყვეტილებას, იდეაში სწორი გადაწყვეტილებაა, რომ სხვადასხვა ობიექტების პრივატიზება მოხდეს და გუშინ მან განსაკუთრებით ძველი პოლიკლინიკების თემა ახსენა, რომელთა პრივატიზებას პროფილის შენარჩუნებით გეგმავს. მოვისმინოთ, რას ამბობს თბილისის მერი. აქტიურად დანგრეული, გაუბედურებული ამაზე ვერ იტყვი პოლიკლინიკა, ეს არის უბრალოდ შენობა ნაგებობები, აქვს პოლიკლინიკის სტატუსი, რაღაც კატეგორია ოთახების მუშაობს, მაგრამ ძირითადი ნაწილი არის ამ მდგომარეობაში. შესაძლებლობა არის ის, რომ გავამზადოთ, შეიკრას ეს პროექტები, გამოვიტანოთ და პრივატიზაცია განვახორციელოთ. მინდა ხმალაძე ირაკლის დავავალო, რომ დაიწყოს მუშაობა ამ მიმართულებით, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩემთვის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, რომ ამის პრივატიზება უნდა მოხდეს ისე, რომ მუდმივად იყოს შენარჩუნებული სტატუსი პოლიკლინიკების და ასევე თანამშრომლების. აქ სხვადასხვის ღირს აღნიშნავს, რომ ამგვარი ანუ ძველი საბჭოთა პოლიკლინიკების სტატუსის ამგვარი დათქმით დატოვება შედარებით ჩემი აზრით ზღუდავს მერიას ღია აუქციონის პირობებში და აგენერიროს მეტი შემოსავლები იმ ფონზე, რომ პროფილი ძველ ინფრასტრუქტურას უნდა შემონარჩუნდეს. ეს ნიშნავს, რომ მხოლოდ სამედიცინო სექტორში ჩართული კომპანიები შეძლებენ მონაწილეობის მიღებას და არა სხვა ინვესტორები, რომელთა მონაწილეობა ფასადს გაზრდიდა და ვალდებულება შედარებით კარგ ლოკაციაზე მყოფი ძველი პოლიკლინიკების ნაცვლად, რომ მივიღოთ თანამედროვე მომსახურების სამედიცინო ცენტრები, რომ იყოს თქვათ მითითებული როგორც ვალდებულება, მგონია უკეთი იმუშაებდა, თუმცა ადამიანია და გუნება და აზრიც, ჩვენი საქმეა მხოლოდ მოსაზრება და მხოლოდ საქმიანი მოსაზრება გაგიზიაროთ, რათა სწორი გადაწყვეტილება მიიღოთ და პრივატიზება ფისკალურ ეფექტში აისახოს, რომელიც მუნიციპალიტეტს დასჭირდება არა მხოლოდ სეკვესტრირებულ 2020 წელს, არამედ მერწმუნედ 2021 წელსაც, რომელიც არჩევნების მერე ნებისმიერი და მე იმედი მაქვს მრავალფეროვანი შედეგით დასრულების შემთხვევაში არჩევნებს გულისხმობ ამ გუნდს, რომელიც თვითმმართველობას კიდევ სოლიდური დროით უწევს დედაქალაქის უმძიმესი ინფრასტრუქტურის და ყოველდღიური რუტინის მართვა, მათ მოუწევს აღნიშნული გადაწყვეტილებების გადახედვა, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ ტელეპიროლის საინფორმაციო სამსახურმა მნიშვნელოვანი ამბავი ამოაგდო, რომ უჩემოდ ვერცვერაფერსაც ვერ გაყიდისო. ჯანდაცვის მინისტრმა ბრძანა, რომ ეს აუცილებლად კოორდინაციაში და შეთანხმებით უნდა იყოს აღნიშნული პოლიკლინიკების პრივატიზება, მათ შორის ჯანდაცვის სამინისტროსთან. ნახოთ, მივადევნებთ ამ ყველაფერს თვალყურსაც. ხარჯები იქნება დასაზოგი, ეს არის რეალობა და რეალური კამრების შემოჭერა არასდება არც მუნიციპალიტეტს და არც ფედერალურ პროექტებს. ოპტიმიზმი, რითაც არის დაგეგმილი სახელმწიფო ბიუჯეტი მეტწილად საგარეო რესურსების, ანუ შიდა და საგარეო ვალის დის ხარჯზე, ითხოვს დამატებით გადახედვას, რადგან არის სერიოზული რისკი, რომ უამრავი პროექტი კვლავ რჩება დაგეგმარებაში, მაგრამ ვერ განხორციელდება წლის განმავლობაში თანხების არ ქონის გამო. ისედაც ფორს-მაჟორული ვითარება გულისხმობ საბიუჯეტო და ფისკალურ ვითარებას, რომელიც მინიმუმ წელიწადნახევარი გასტანს დღეიდან მოყოლებული, საჭიროებს მეტ შემცირებას მიმდინარე ხარჯებში და პროექტებში. ეს ჩემი მოსაზრებაა, რომელთა გადადება ცალკეული პროექტების მინიმუმ 2022 წლისთვის უნდა მოხდეს. მე მესმის კონტექსტი არც სახელმწიფო სამსახურია, ჩემთვის უცხო, თუმცა შორს ჩემგან, მაგრამ რეალობა არის ეს და ჯობს კონდეს მზაობა უარესი ფინანსური რეალობისთვის და მათ შორის დღესვე. და ეს აისახოს კონკრეტულ დაგეგმაში. აქ მრავალი ქვეყანაა უკვე გამორჩეული, სხვადასხვა გადაწყვეტილებებით თუ როგორ გეგმავენ საკუთარ ხარჯებს უახლოესი 2-3 წლის განმავლობაში და მე დავიწყებ ესეთი რამდენიმე მაგალითის მოყვანას ამ დღეების განმავლობაში. ისინი ემზადებიან მომჭირნე ცხოვრებისთვის და არჩევნების მიუხედავად ემზადება ყველა. მათ შორის მდიდარი, რამდენჯერმე მდიდარი ქვეყნები, ვიდრე საქართველოა. აი მაგალითად გუშინწი ყაზახეთში ოფიციალურად გავრცელდა ესეთი სიახლე, ეს დადასტურებული ყაზახეთის ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი გადაწყვეტილებით, რომ შემდეგი 3 წლის განმავლობაში სახელმწიფო უწყებები, ანუ სამინისტროები, დეპარტამენტები, მერიები,
ყველა სხვა სახელმწიფო კომპანიები ვერ შეიძენენ შემდეგი 2-3 წლის განმავლობაში საკუთარი საჭიროებისათვის ვერც ახალ ავეჯს და ვერც მანქანებს. აი ეს გადაწყვეტილია და ის არ ექვემდებარება გადახედვას. ყაზახეთმა ეს გადაწყვეტილება მიიღო. სხვა შორის ყაზახეთმა წელს უკვე 9 მილიარდ ტენგეზე მეტი მოაკლო მიმდინარე ბიუჯეტს და ასევე მიმართა COVID საჭიროებებზე, როგორც მოსახლეობის და ასევე ბიზნესის მხარდასაჭერად. ერთი ამბავიც, იმიტომ რომ ცოტა გამიგძელდა ჩემ პროლოგი და ჩემი მეგობრები უფროსიან, უმცროსიან წერენ და მტროლავენ დილაუთენია, არ დავასახელებ. ჩვენი კოლმეურნეობის თავმჯდომარეზეა საუბარი, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ბიზნესმენი რო არის. მოკლედ, იაპონიის უმდიდრესი ადამიანი, მას გადასხმოდეს ახლა ტადაში იანაის ბედი. ეს არის რიტეილ კომპანია Fast Retailing-ის მეპატრონე. აღნიშნული კომპანიის მფლობელობაში არის სოფლიოში ერთ-ერთი გამოჩეული და ცნობილი ბრენდი, ხანაგებო Uniqlo. Uniqlo-ს ყიდველების დაბრუნებით Fast Retailing-ის აქციები მართან შედარებით არის 53%-ით გაზრდილი. ხოლო თავად ტადაში იანაის ქონება მარტის შემდეგ 9 მილიარდ 200 მილიონი დოლარით მოიმატა. ამჟამად მისი სიმდიდრე 29 მილიარდს უდრის და მიუხედავად იმისა, რომ Fast Retailing-ის საკუთრებაში ბევრი სხვა მაღაზიაც არის, თითქმის 21 მილიარდიანი შემოსავლის 80% მაინც Uniqlo-ზე მოდის. ანუ Uniqlo-ს გაყიდვების დაში დიდი როლი ითამაშა მაღაზიის მიერ შეთავაზებულმა ივნისის სიახლემ, საუბარია Airism-ის პირბადეების ხაზმა და ამასთან მაღაზიებში ხალხი ბრენდის სამოსის სიიაფე მიიზიდა. თუმცა მიუხედავად ამისა, ვერც ეს შემოსავლიანი კომპანია გაექცა ცხადია პანდემიის მიერ მიყენებულ ზიას და 31 აგვისტოსთვის Fast Retailing-ი ვარაუდობს, რომ კომპანიის შემოსავალი 9%-ით შემცირდება. ეს არის ტადაში იანაი. ტადაში იანაის საკუთრებაში სხვა შორის Sony ნამდვილად არ არის ლეგენდარული Sony Corporation-ი ეს მასარო იბაქას და აკიო მორიტას მიერ დაფუძნებული უმსხვილესი მსოფლიო კონგლომერატია რომლის სუფთა შემოსავალი მარტო 2019 წელს 916 მილიარდი იენი იყო და Sony-ის კორპორაციაში 114 ადამიანი მუშაობს. ჩემი პროლოგის ბოლოს მინდა ვნახოთ ლევან თაღიაშვილის მორიგი სატელევიზიო ისტორია ამჯერად ლეგენდარული Sony Corporation-ის ბრენდის Sony-ის შესახებ. თუ როგორ გამდიდრდა Sony. შემდეგ მცირედ პაუზას გავაკეთებთ და უკვე ანასთან ერთად მიმდინარე ამბებზე ბიზნესსა და ეკონომიკაში მოგიბრუნდებით. 1946 წელს მეორე მსოფლიო ომში დამარცხებულ იაპონიაში ორმა ინჟინერმა აკიო მორატამ და მასარო იბუკამ კომპანია ტოკიოს ტელეკომუნიკაციების საინჟინრო კორპორაცია დაარსეს. 1958 წელს კი მას Sony უწოდეს. კომპანიის საწყისი კაპიტალი მხოლოდ 500 ამერიკული დოლარის ექვივალენტი იენი იყო და თავიდან ბრინჯის შესაწვა ღუმელებს და მცირე ელექტრო ხელსაწყოებს აწარმოებდა. 1959 წელს პირველი მაგნიტოფონი Type G გამოდის, რომელსაც ხმის ჩაწერის ფუნქციაც ჰქონდა, რაც იმ დროისთვის ინოვაციას წარმოადგენდა. 50-იანი წლების ბოლოს ის უკვე 100,000-ზე მეტ რადიო მიმღებს აწარმოებდა. 1958 წელს კი მისი IPO შედგა ტოკიოს საფონდო ბირჟაზე. 1960 წელს იწყება მათი ამერიკული ვოიაჟი. Sony გახდა პირველი იაპონური კომპანია, რომელიც ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე დაილისტა და წარწერა Made in Japan გაყიდვების წარმატების საწინდარად აქცია. ტელევიზორების წარმოება Sony 1962 წლიდან იწყებს და ამავე წელს ჰონკონგში ხსნის საწარმოს. 1965 წელს კი 19-ინჩიანი ფერადი ტელევიზორების წარმოებას იწყებს. 1969 წელს გამოდის პირველი პორტატული მაგნიტოფონი Walkman-ი, რომელმაც დიდი პოპულარობა მოიპოვა. შემდეგ იყო მაგნიტური ვიდეოკამერა, 1982 წელს კი კომპაქტ დისკი. 90-იანების ბოლოს Sony ცნობილ Columbia Pictures ყიდულობს. ამ დროს ჩნდება პროდუქტები DVD, ტელევიზორი Bravia, Sony PlayStation-ი და ასე შემდეგ. 2001 წელს Ericsson-თან ერთად მობილური ტელეფონების გამოშვებას იწყებს. 10 წლის თავზე კი Sony Ericsson-ი მან 1,5 მილიარდ დოლარად შეისყიდა. 2002 წელს Sony PlayStation 2 ყველაზე გაყიდვადი კონსოლი გახდა და 157 მილიონი ერთეული გასვლისდა. 2008 წლის შემდეგ Sony-ის პოზიციები კი სუსტდება. Samsung-ის, Apple-ის და ჩინური კომპანიების აღზევებამ მის განვითარებას ხელი შეუშალა. თუმცა დღემდე წარმატებულ ტექნოლოგიურ კომპანიად რჩება. მისი სათამაშო კონსოლი PlayStation-ი დღემდე ინარჩუნებს პოპულარობას. მისი მეხუთე ვერსია კი ზამთარში გამოვა. 2019 წელს მისი შემოსავლების 77 მილიარდი დოლარი იყო. მოგებამ კი 8 მილიარდს გადააჭერა. მისი საბაზრო კაპიტალიზაცია კი 66 მილიარდი დოლარია.
მსოფლიო ბანკის კორონავირუსზე გადაუდებელი რეაგირების პროექტის ფარგლებში ჯანდაცვის სამინისტრომ 117,000 სწრაფი ტესტი შეიძინა. საბანკო სექტორმა საომხმარებლო დაკრედიტება შეამცირა. ბოლო საანგარიშო თვეში გაცემული $1,100 მილიონი სესხებიდან მხოლოდ 14,2%, ანუ 163 მილიონი ლარია საომხმარებლო სესხი. 2019 წლის მაისთან შედარებით ეს 63% პუნქტით კლებას ნიშნავს. თბილისში საბაგიროს 2 სამგორი ვაზისუბლის და სარაჯიშვილის ზღვისუბნის პროექტები განხორციელდება. თბილისის მერის ინფორმაციით პირველი რიგითობით სამგორი ვაზისუბნის პროექტია. შემოდგომიდან ბათუმის ქუჩებში ელექტროავტობუსები გამოჩნდება. ბათუმი გახდება შესაბამისად პირველი ქალაქი საქართველოში, სადაც ელექტროავტობუსები იმოძრავებენ. კოალიცია მედიის ადვოკატირებისათვის წევრი ორგანიზაციები საქართველოს პარლამენტში წარმოდგენილ კანო პროექტს მაუწყებლობის შესახებ და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანოში ცვლილებების შეჩერებას ითხოვენ. ხუჩაბათის დილა ჩემი მხრიდან ღვინით მინდა დავიწყო. თან ამ კორონას გადამკიდე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციიდან ისეთი ამბები ისმის დღე გამოშვებით, ზოგჯერ პირველი თუ ღვინო გაგახსენდება, ეს სულაც არ ნიშნავს, რომ ალკოჰოლიზმისკენ აქვს ვინმეს მიდრეკილება. მოკლედ, American Association of Wine Economists-მა განაახლა ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც სუფრის ღვინო ყველაზე იაფი და ყველაზე ძვირადღირებულია. ამავე ასოციაციის რეიტინგი თავის მხრივ გაგანია პანდემიაში 2020 წლის აპრილის მონაცემებზე დაყრდნობით არის შედგენილი. მონაცემების მიხედვით სუფრის ღვინის საცალო გასაყიდი ფასი აღმოჩნდა, რომ ყველაზე იაფი საფრანგეთშია და მისი ღირებულება $8.07. ყველაზე ძვირი კი ყაზახეთში აღმოჩნდა ღვინის ღირებულება $60.60. ყველაზე იაფი ღვინო საფრანგეთთან ერთად, როგორც ამ რეიტინგს თუ ჩავხედავთ, ირკვევა არის ევროპულ ქვეყნებში და ათეული აი ასეთ სურათს გვაძლევს. საფრანგეთი $8.07, გერმანია $8.56, შვეიცარია $9.06, ლუქსემბურგში $9.36 საშუალო ყველაზე დაბალი ფასი, ბელგია $9.53, მას მოჰყვება ნიდერლანდები, იტალია, დანია, ესპანეთი და ავსტრია, სადაც ყველაზე იაფი ღვინის ვთქვათ ფასი საშუალოდ არის დაახლოებით $10 ფარგლებში. ყველაზე ძვირი სუფრის ღვინის ფასი ქვეყნების ჩამონათვალის მიხედვით კი აი ასეთი სურათით გვაქვს. ყაზახეთში $62.60 იღებს, როგორც გითხარით, საშუალოდ ღვინო. ბელიზიაში $40, არაბთა გაერთიანებულ საამიროებში $30.77, ტაილანდში $28.90, სინგაპურში $25 ცოტათი აჭარბებს ფასი, ჩინეთში $25.08, კურასაოში $22.95, შემდეგ მოდის ამ ათეულში ბრაზილია, მალაიზია და რუსეთი, სადაც საშუალოდ ღვინის ფასი ერთ ბოთლზეა საუბარი $20.51. საქართველოს ამ რეიტინგში, ამ ჩამონათვალში ყოველ შემთხვევაში ამჯერზე არ არის, ვიდრე რთველი მოახლოვდება, მათ შორის ღვინის ექსპორტ-იმპორტის თემა განახლდება. კიდევ ერთი სხვათა შორის ამბავი სააგენტოსაგან, გულისხმობ რა თქმა უნდა American Association of Wine Economists, სადაც წერია, რომ იტალიიდან ღვინის იმპორტი შტატებში ორჯერ ძვირი იყო, ვიდრე საფრანგეთიდან. აქ ყველაფერს პანდემიას დიდად ვერ დავაბრალებთ. მას შემდეგ, რაც ჯერ კიდევ 2019 წლის 18 ოქტომბრიდან გადახდის სისტემა, თავად ამერიკის მთავრობის გადაწყვეტილებით შეიცვალა, საფრანგეთიდან გაყიდვები ღვინისა შტატებში შემცირდა და ეს ფასის, ანუ დამატებითი გადასახადების გავლენით მოხდა. რომელი ქვეყნის ღვინის გავლენა იყო, თუ საერთოდ იყო ღვინის გავლენა, არ ვიცით, უფრო ალბათ არ, მაგრამ ფაქტია, რომ ის რაც გუშინ დავაანონსეთ, დღეს უფრო კონკრეტული რიცხვებით ვიცით და გეტყვით ახლა რაზე ვსაუბრობთ. გაერთიანებული ერების ორგანიზაცია აღნიშნავს, რომ შტატების ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ეწევრობას ტოვებს და ეს უკვე მოხდება 6 ივლისიდან ოფიციალურად. ოღონდ 2021 წლის 6 ივლისი არის საუბარი. როიდერსი წერს, რომ 1 წლის განმავლობაში შეერთებულმა შტატებმა ორგანიზაციაში ყველა გადასახადი უნდა გადაიხადოს. ჯანვოს ვებგვერდის ინფორმაციით, შტატებს 200 მილიონზე მეტი აქვს გადასახდელი ამ პერიოდში. სააგენტო ასევე წერს, როიდერსი არის საუბარი, რომ იმ შემთხვევაში, თუ ნოემბერში ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი დემოკრატი ჯო ბაიდენი გაიმარჯვებს არჩევნებში,
მაშინ ტრამპის გადაწყვეტილება შეიცვლება და WHO-ს დატოვებასთან დაკავშირებით ეს საკითხი გადაიხადება. შტატები მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას შეგახსენებთ ადანაშაულებს, რომ სათანადოდ ვერ შეასრულა თავისი ფუნქცია და მას პასუხისმგებლობა ამის გამო უნდა დაეკისროს პანდემიის რეალობაში შეუსრულებელ ფუნქციებზეა საუბარი. ტრამპი ამბობს, რომ ორგანიზაციის მოქმედებებმა ხელი შეუწყო ჩინეთის დეზინფორმაციას ახალი კორონავირუსის შესახებ, რამაც დაავადების კიდევ უფრო მასშტაბური სახით გავრცელება განაპირობა. ჯანმო შტატების ბრალდებებს უარყოფს. ტრამპმა ჯანმოს დაფინანსება აპრილში შეუწყვეტა. მაისში ორგანიზაციას რეფორმების გზაზე დადგომისათვის კიდევ 30 დღიანი ვადა მისცა და აქაც ათვლა დაიწყო. როგორც ჩანს, შედეგები არ მოეწონა დონალდ ტრამპს და გადაწყვეტილება მიღებულია. მისი გადაწყვეტილების მიხედვით 2021 წლის 6 ივლისიდან შტატებმა ორგანიზაცია უნდა დატოვოს. მოქმედ ამ პანდემიაში კრიტიკა არ დაჰკლებია ნამდვილად და ერთადერთი ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ დონალდ ტრამპი სულაც არ ყოფილა, თუმცა დიდად სასიხარულო ამბებს არც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ყოფილი ხელმძღვანელი გვიზიარებს ამჯერად უკვე ბრიტანეთიდან. ენტონი კოსტელო ინგლისში კაფე-ბარების გახსნასთან დაკავშირებით საკმაოდ სკეპტიკურად არის განწყობილი და ისიც შეიძლება ითქვას, რომ მოზომილ ნაბიჯებს ემხრობა. გარდიანისათვის მიცემულ ინტერვიუში აღნიშნავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავად წინააღმდეგია ამ გადაწყვეტილების, ესმის მეორეს მხრივ სახელმწიფოს გადაწყვეტილების მიზეზები. ჯანდაცვის საერთაშორისო ექსპერტი გამოცემასთან აუსწევე საუბრობს ლოკდაუნის გამოცხადების მნიშვნელობაზე და აღნიშნავს, რომ დიდმა ბრიტანეთმა საგანგებო მდგომარეობა დროულად არ გამოაცხადა, რადგან ვირუსი ჩვეულებრივ გრიპს დაუკავშირა. მისივე აზრით ეს ყველაზე დიდი შეცდომა იყო. ბრიტანეთის მთავრობამ საგანგებო მდგომარეობა დროულად იმიტომ არ გამოაცხადა, რომ ჯანდაცვის სისტემამ კორონავირუსი ჩვეულებრივ გრიპს დაუკავშირა, რომელზეც იმუნიტეტის გამომუშავება ხდება. ისე ვერ გაითვალისწინეს, რომ 2019-ის COVID-19-ის გავრცელების სისწრაფე საკმაოდ დიდია, კორონავირუსის პანდემია და მისი გაჩერება კი შეუძლებელი. იმუნიტეტის მიღებას COVID-19-ზე მხოლოდ ვაქცინის საფუძველზე შევძლებთ. ამჟამად ბრიტანეთში კორონავირუსით 65,000 ადამიანია გარდაცვლილი და ვფიქრობ, რომ სწორად მიღებული ზომებით შეიძლებოდა, რომ 50,000 აქედან გადარჩენილიყო. მაგალითისთვის სამხრეთ კორეას დავასახელებ, სადაც საგანგებო მდგომარეობა ადრეულ ეტაპზე გამოცხადა და უკეთესი შედეგი აქვსო, ამბობს ჯანმოს ყოფილი ხელმძღვანელი. ენტონი კოსტელო გარდიანთან საუბრისას ვაქცინის შემუშავების საკითხსაც შეეხო და მისი მოსაზრებით შესაბამისი ვაქცინის შექმნას დაახლოებით 2 წელი, ან შესაძლოა ცოტა ნაკლები დასჭირდეს. ასეა თუ ისე, მისი განცხადებითაც და ისეც წელს ვაქცინას, ხვალდაზე გმითუმეტეს, ნამდვილად არ უნდა ველოდოთ. დრო კიდევ ბიზნესის წინააღმდეგ მუშაობს, მაგრამ არის გამონაკლისებიც, რომელთა შესახებაც დიდი სიამოვნებით გიყვებით ხოლმე, როგორ გამდიდრდა რამდენიმე კომპანია. ამაზე გუშინაც შემოგთავაზეთ ძალიან საინტერესო მიმოხილვა, თუმცა აღმოჩნდა, რომ აუქციონებზეც ხვდებით ისეთ შემთხვევებს, ზოგიერთები რომ ხეირობენ, არა მხოლოდ ამ რეალობაში თქვათ ბიზნესის წარმოებისას. კორონავირუსისა და პანდემიის დროს სახლში დარჩენილი ადამიანების უმეტესობამ გართობის მიზნით ან შესაძლოა აუცილებლობიდან გამომდინარეც ძირითადად შოპინგს მიმართა, ოღონდ ონლაინ. ამას ის მაჩვენებლებიც ადასტურებს, რომლის თანახმადაც ონლაინ ვაჭრობაზე მოთხოვნა გაორმაგებულია. ამ ტენდენციას არც ხელოვნების ნიმუშების და საკოლექციო ნივთების შემძენები ჩამოუვარდნენ და ჯამში აუქციონებზე ბოლო თვეების განმავლობაში დახარჯულმა თანხამ მილიარდს გადააჭერბა. მოკლედ, მაიკლ ჯორდანის ბოტასები იყო ერთ-ერთი გამორჩეული ლოტი, რომელზეც თანამედროვე ხელოვნების ნიმუშები და კარტის სამაჯურები იყიდებოდა. ეს მხოლოდ არასრული ჩამონათვალი არის პანდემიის დროს აუქციონზე გაყიდული ნივთების და დანარჩენს უკვე მარიამ ადამია მოგყვება, რომელმაც გადახედა სრულ სიას. გლობალური კარანტინის დროს ადამიანების მიერ დახარჯული ფულის მესამედი ხელოვნების ნიმუშებისა და ასევე საკოლექციო ნივთების შეძენაზე მოდის. რაც იმას ნიშნავს, რომ ხელოვნების ბაზრის მიმართ ვირტუალურ სივრცეში ნდობა ნელ-ნელა გაიზარდა და ინვესტორები მზად არიან 10,000 და კიდევ უფრო მეტი დოლარი დახარჯონ და იყიდონ ნივთი თანაც ისე, რომ ნანახი რეალურ სივრცეში საერთოდაც არ ჰქონდეთ. ამას ადასტურებს ბოლო თვეებში გამართული აუქციონები, ხოლო ადამიანების მიერ ამ მიზნით გაწეულმა დანახარჯებმა $1 მილიარდ გადააჭარბა. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, პანდემიის დროს 17 მაისს ნიუ
ნიუ-იორკის სოტბის აუქციონზე მაიკლ ჯორდანის ბოტასები გაიყიდა და ანუ აწ უკვე მფლობელმა Nike Air-ის ბოტასებში, რომლითაც ჯორდანმა 1985 წელს NBA-ში პირველი სეზონი ითამაშა, $950,000 გადაიხადა. ასე რომ შენაძენი ყველაზე ძვირადღირებულ ბოტასად შეფასდა, რომელიც აუქციონის ისტორიაში დღემდე გაყიდულა. 7 მაისს ლონდონში გამართულ სოტბის აუქციონზე $212,500 იტალიელი მხატვრის ორსოლა მადალენა კაჩას ნახატი ნატურმორტით შიტებით გაიყიდა. ანუ ორჯერ უფრო ძვირად ვიდრე მისი საწყისი ღირებულება იყო, ხოლო ნიუ-იორკში ასევე სოტბის აუქციონზე მაისში თანამედროვე ხელოვნების ნიმუში კრისტოფერ ვულის უსათაურო გაიყიდა ჯამში $1,220,000-ად. $2,600,000 გადაიხადა მყიდველმა მარლენ დიუმას ნახატში, რომელიც მხოლოდ დისტანციურად ჰქონდა ნანახი. სტატისტიკურად ირკვევა, რომ უმეტესად ადამიანებმა პანდემიის დროს ნახატები შეიძინეს და მათ შორის არის ლუკ ტიუმანის ხე, რომელშიც $2,000,000 გადაიხადეს. $1,340,000-ად გაიყიდა ასევე დისტანციურად ბრილიანტებითა და ძვირფასი თვლებით გაფორმებული კარტიეს სამაჯური. და ბოლოს, ჩამოთვლილთაგან ყველაზე ძვირადღირებული ნახატი, რომელიც კორონავირუსის დროს მსოფლიოში გაიყიდა, ეს არის სესილ ბაუნის Figures in the Landscape და მისი ღირებულება $5,500,000-ია. ამ აუქციონებში მონაწილეებზე ვერ იტყვი, მაგრამ ფაქტია, რომ ხარჯების დაზოგვას ცდილობენ უმეტეს შემთხვევაში და მიზეზი მარტივია. გაჩერებულმა ქვეყნებმა შემოსავლების მიღება ვერ შეძლეს. განსაკუთრებით მძიმე დღეში ტურიზმი და მასთან დაკავშირებული სექტორები აღმოჩნდნენ. თუ კი ოდესმე გიოცნებიათ საბერძნეთში ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ და ტურისტებით დატვირთულ კუნძულზე სანტორინიზე სახლი ჰქონდათ, ახლა ამბობენ, რომ ამის შესაძენად საუკეთესო დროა, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში საერთაშორისო საზღვრები ტურისტებმაც დაიწყეს მიმოსვლა, მაინც ტურიზმის სექტორი რთულ მდგომარეობაშია და ნაწილი თვით გადარჩენას ვერ ახერხებს. ამიტომ უძრავი ქონება იყიდება, თან ორჯერ იაფად. აქ კი ნამდვილად შეიძლება ფოტოებით გადაწყვეტილების მიღებაც თუ ასეთი ხელსაყრელი წინადადებაა შეთავაზებული. ანუ სასტუმრო სახლები, რომლებიც Airbnb-სა და მსგავს პლატფორმებზე ქირავდებოდა, შეულობდნენ ფულს ამით და არც თუ ისე ცოტას, როგორც ჩანს. ახლა კი იხურება და იყიდება მსგავსი ობიექტები. რა ღირს სახლი ან თუნდაც ვილა სანტორინიზე? ამაზეც მარიამ ადამიანმა მოიკითხა ამბები. ტურისტები ნელ-ნელა საბერძნეთის ყველაზე ხშირად მონახულებად კუნძულ სანტორინის უბრუნდებიან. თითქოს ცხოვრებაც ჩვეულ კალაპოტში დგება. ანუ ეს იმას არ ნიშნავს, რა თქმა უნდა, რომ მაგალითად 2018 წლის მაჩვენებლები გამოეორდება უახლოეს პერიოდში, როდესაც კურორტზე ვიზიტორებმა 2 მილიონს გადააჭარბა, თუმცა შეზღუდვების მოხსნის პარალელურად სულ უფრო იმატებს საერთაშორისო მოგზაურობის რაოდენობა ტერიტორიაზე. თუმცა ასეა თუ ისე, ტურიზმის სექტორი ისევე როგორც ყველგან ზარალს ითვლის და ბუნებრივი ინსტინქტი თვით გადარჩენა ბევრს არ გამოსდის. ამიტომაც ყიდიან სახლებს, რომლებიც წლების განმავლობაში მათი შემოსავლის მთავარი წყარო იყო და თანაც არც თუ ისე ცუდი. პანდემიამდე კურორტის მიმართ გაზრდილი დაინტერესების შედეგად სანტორინიზე სულ უფრო მეტი ადამიანი ყიდულობდა ბინას და შემდეგ აქირავებდა. ამის საჭიროებაც რეალურად იდგა ბაზარზე მზარდი ტურისტული ნაკადებიდან გამომდინარე და შედეგად გასული წლის ივლისში მხოლოდ Airbnb-ის პლატფორმაზე 4180 ბინა იყო დარეგისტრირებული, რაც მაგალითად 2016 წელთან შედარებით 180%-ით არის მომატებული. პანდემიის ფონზე კი ეს ადამიანები, რომლებიც ერთბაშად 4-5 ბინას ან კიდევ უფრო მეც ფლობდნენ და აქირავებდნენ, ფაქტობრივად შემოსავლის გარეშე დარჩნენ. დღევანდელი შეფასებით ჩავშნების რაოდენობა 2019 წელთან შედარებით 66%-ით არის შემცირებული. ამას ემატება მოკლე ტურისტული სეზონი, მკვეთრად შემცირებული ფასები ქირაზე და ის ფაქტი, რომ უმეტესად კურორტი წელს ბერძენ ვიზიტორებს ელის, ან ზოგადად მათ, ვინც საბერძნეთში ცხოვრობს. ამის ფონზე მასპინძლები იძულებულები არიან დახურონ სასტუმრო სახლები და მათი ნაწილი გაყიდვასაც კი გეგმავს. ასე რომ ვისაც ულამაზეს კუნძულზე სახლის ყიდვა სურს, ახლა ამისათვის საუკეთესო დროა, რადგან ფასები ამ შემთხვევაშიც თითქმის ორჯერ არის შემცირებული. მაგალითად, პრესტიჟულ ადგილას 50 კვადრატული მეტრის სახლის ფასი 600,000 ევროა, ხოლო 2 კილომეტრის მოშორებით ანალოგიური ფართის შეძენა 200,000 ევროდაც შეუძლიათ. ხოლო ოროთახიანი აგარაკის შეძენა სანტორინიზე პოსტპანდემიურ ვითარებაში 350,000 ევროდ არის ხელმისაწვდომი, ხოლო თუ კი უფრო ძვირადღირებულს ეძებთ, 5-ოთახიანი ვილის შეძენა აუზით 2000 კვადრატული მეტრის ეზოთი და მოწყობილი ინტერიერ-ექსტერიორით 1,000,000 ევროდ არის შეფასებული. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე თამარ გაბუნია ამბობს, რომ წამლის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს ის პოტენციალი არ აქვს, რომ ფარმაცევტულ სფეროში რაიმე გააუარესოს ან პრობლემები აღმოფხვრას.
დედაქალაქის მერია ვერის ბაღის და თბილისის დენდროლოგიური პარკის პროექტირებას გეგმავს, რის შედეგადაც ორივე პარკს სრულმასშტაბიანი რეაბილიტაცია ჩაუტარდება. კახეთში ატმის კრეფის სეზონი აქტიურ ფაზაშია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის ინფორმაციით, პროცესში შეფერხებები ამ დროისთვის არ არის. თბილისის მერიის სიახლეებით დავიწყოთ. ნაწილის შესახებ გიორგი მკო გითხრათ, საუბარია საპრივატიზებოდ კლინიკების გამოტანის ამზადისზე, რომელსაც პროფილი არ უნდა შეეცვალოს და კიდევ ერთი ამბავი, რაც კახა კალაძემ გუშინდელ მთავრობის ხდომაზე გითხრა, ეს იყო საბაგიროების თემა. თბილისის მერის განცხადებით, სამგორი ვაზისუბნის ტერიტორიაზე საბაგირო პროექტების განხორციელება სავარაუდოდ მომავალი წლის დასაწყისში მოხდება და როგორც კალაძემ მთავრობის ხდომაზე განმარტა, დედაქალაქის მერია ასევე თემქის ხევის რეაბილიტაციასაც გეგმაში იწერს. გამოიკვეთა ორი კონკრეტული არეალი, სადაც ყველანაირად მიზანშეწონილია პროექტების განხორციელება, ახალი საბაგირო პროექტების განხორციელება. ეს კონკრეტული მონაკვეთები არის სამგორი ვაზისუბნისა და სარაჯიშვილის ზღვისუბნის საბაგირო პროექტები, რომლის პროექტირებისა და მშენებლობის ხარჯები საქართველოს მთავრობის შუამდგომლობით სასესხო შეთანხმების საფუძველზე საფრანგეთის განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსდება. პირველად ჩვენ ვახორციელებთ სამგორი ვაზისუბნის პროექტს, ივლისში უკვე კონსულტანტს ავიყვანთ, რომელიც უკვე დეტალებში მოხდება პროექტის დამუშავება და ეს კონსულტანტი დაგვეხმარება და სავარაუდოდ წლის ბოლოსთვის მომავალი წლის დასაწყისში ალბათ უკვე მშენებლობაზე გამოვაცხადებთ ტენდერს და დავიწყებთ პროექტის განხორციელებას. ცოტა მოგვიანებით უკვე შევძლებთ მეორე პროექტის განხორციელებას. თბილისის მერის განცხადებით, პროექტის განხორციელების ფარგლებში ასევე მეტროს მიმდებარე ტერიტორიებზე სატრანსპორტო ჰაბები იქნება მოწყობილი. მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ქალაქში გადაადგილება იყოს ყველაზე კომფორტული, მოსახერხებელი და თავისუფლად შესაძლებელი. ინფრასტრუქტურულ პროექტებს, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, რა თქმა უნდა, ყველგან არის გათვალისწინებული საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის შესაბამისი ზოლები, რომ უპრობლემოდ და თავისუფლად შეეძლოთ ავტობუსებს, მიკროავტობუსებს გადაადგილება. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ამ ორი პროექტის განხორციელებისას, რაზეც მე ახლა ვისაუბრე, ამ მეტროს მიმდებარე ტერიტორიებზე მოეწყობა სატრანსპორტო ჰაბები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე გათვალისწინებულია სპეციალური შესაბამისი ზოლები 18 მეტრიანი ავტობუსებისთვის. თქვენ იცით, რომ 18 მეტრიანი ავტობუსები ქალაქში ყველგან ვერ ივლის, შესაბამისად კვლევის შედეგად გვექნება კონკრეტული არეალები, კონკრეტული მიმართულებები, სადაც შეიძლება 18 მეტრიან ავტობუსებს გადაადგილებას. ესეც თბილისის ინფრასტრუქტურის ნაწილია და ეს ამბავიც გუშინ დაანონსდა. კახა კალაძის თქმით, ვერის ბაღის და თბილისის ზღვის მიმდებარე დენდროლოგიური პარკის რეაბილიტაცია იწყება. რაც შეეხება კიგვიძის პარკს, როგორც თბილისის მერია ამბობს, პარკი უკვე მომავალ კვირას ოფიციალურად გაიხსნება. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე, ბევრი რეკრეაციული ზონები გავაჩინოთ დედაქალაქში, სადაც ყველა თაობის ადამიანს ექნება შესაძლებლობა დაისვენოს. იცით, რომ ვაკის პარკის რეაბილიტაციას ვაპირებთ და წლის ბოლოს უშუალოდ სამუშაოები დაიწყება და დღეს მინდა ხალბატონ მაია ბითაძეს დავავალო, რომ დაიწყოს მუშაობა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ ვერის ბაღის პროექტის განხორციელება, ჯერ პროექტის დამუშავება და შემდეგ უშუალოდ სამუშაოების წარმოება და ასევე თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული დენდროლოგიური პარკი. რეგიონებიდან ამბებსაც რომ გადავხედოთ, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი სტუმრობდა კახეთს. ლევან დავითაშვილის ყურადღება ახლა ატმის მოსავლის აღებაზეა, სადაც მისი ინფორმაციით პრობლემები ამ დროისთვის არ ფიქსირდება. მინისტრი ამბობს, რომ სამაცივრო მეურნეობები, რომელიც ბოლო 2 წლის განმავლობაში შეიქმნა, არის უმნიშვნელოვანესი რგოლი იმისთვის, რომ ფერმერებმა სტაბილურად და მაღალ ფასში პროდუქციის რეალიზება მოახდინონ. დავითაშვილი თვლის, რომ ამ მხრივ წელს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული სეზონია და ამბობს, რომ ეს სისტემური მიდგომის შედეგია. რაც შეეხება სტატისტიკას და რიცხვებს, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ატმის დავაშლატამა საექსპორტო მაჩვენებელი 6 ივლისის მდგომარეობით არის 1397 ტონა, ატმის დავაშლატამას წლევანდელი საპროგნოზო მოსავალი 35000 ტონა. აღსანიშნავია, რომ დაბინავების პროცესში 20 სამაცივრო მეურნეობა იქნება ჩართული, ატმის ჩაბარების ფაზი ლარ ნახევარია, ვაშლატამას შემთხვევაში კი ლარი და 40-დან 2 ლარამდე მერყეობს ფასი.
გარემოზე თვითზედამხედველობის დეპარტამენტის ინფორმაციით არაერთი გაფრთხილების მიუხედავად სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე მცენარეული ნარჩენის გადაწვის მავნე პრაქტიკას ფერმერები როგორც ჩანს კვლავ იყენებენ და როგორც შესაბამისი უწყება აღნიშნავს, გარდა იმისა, რომ ნარჩენების დაწვის შედეგად გაჩენილი ხანძარი საფრთხეს უქმნის ქარსაფარ ზოლებს და ტერიტორიის ახლომდებარე ინფრასტრუქტურას, იწვევს ნიადაგის თვისებების გაუარესებას, ნაყოფიერების დონის შემცირებას და საბოლოოდ ნიადაგის დეგრადაციას. ფერმერების მიერ გაჩენილი ხელოვნური ხანძრები კი მნიშვნელოვან ზიანს აყენებს გარემოს, ბიომრავალფეროვნებას, იწვევს და გაუდაბნოებას. ინფორმაციისათვის და გაფრთხილებისათვის სასოფლო-სამეურნეო სავარგულებზე მცენარეული ნარჩენის გადაწვა კანონით აკრძალული ქმედებაა. შესაბამისად ის არის დასჯადი და სამართალდარღვევის გარემოებებიდან გამომდინარე 200 ლარიდან 1000 ლარამდე ჯარიმის ოდენობას ითვალისწინებს, რასაც გარემოსათვის მიყენებული ზიანის თანხაც ემატება. გრიგოლეთი-ქობულეთის შემოვლითი გზის 14.5 კილომეტრიან მონაკვეთზე სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. საავტომობილო გზების დეპარტამენტი აღნიშნავს, რომ პროექტი გააერთიანებს მიმდინარე და დასრულებულ პროექტებს შავი ზღვის საკურორტო ზონაში და სამტრედიიდან ჭოროხამდე ჯამში 110 კილომეტრამდე ახალი გზა მოგცემს საშუალებას საკურორტო ზონების გვერდისავლით ჩქაროსნული გზით მიმგზავროთ. პროექტის ღირებულება 228 მილიონ ლარს შეადგენს და ევროპის საინვესტიციო ბანკის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. სამუშაოების დასრულება კი 2021 წლისათვის არის დაგეგმილი. პანდემიის გამოცხადების შემდეგ რესტორანი ხდება პირველი ბიზნეს დაწესებულება, რომელსაც პრობლემები შეექმნა. შეფსარავლებსა და რესტორატორებს მოუწევთ რესტორნების დაკეტვა, რაც თავიდანვე მარტივად პროგნოზირებადი იყო. უმეტესობისთვის ეს პრობლემები დღის წესრიგში უკვე არის. ამასთან მოსალოდნელი იყო, რომ ეკონომიკური მდგომარეობის შესაბამისად ზარალი გასტრონომიულ ბიზნესს აუცილებლად მიადგებოდა. რესტორნების შემოსავლები -70%-იან ნიშნულზეა. ნინი ლონგურაშვილმა კაფე რესტორნების მდგომარეობა კიდევ ერთხელ მოიკითხა და მათ ფასთა პოლიტიკას გადახედა. გასტრონომიული ბიზნესი გამოწვევების წინაშეა. პოსტპანდემიური პერიოდი სექტორისთვის რთულად გადასალახია. მოთხოვნა შემცირებულია, ფასები კი გაზრდილი. ჩვენთან საუბარში ღია კაფე ეზოს აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ოპტიმისტური გათვლებით 50%-იან კლებას ელოდებიან. ეზოსთვის აქტიური სეზონი მარტის თვიდან იწყებოდა, თუმცა პანდემიის გამო ბიზნესი დღემდე გაჩერებულია. და კაფე 17 ივლისს შეძლებს გახსნას, რაც ფინანსურად არამომგებიანია. ეს ხდება რომ უკვე ნოლია, ანუ შარშან ამ დროს გახურებული სეზონი იყო და ეხა არაფერი შემოსავალი არ არის. ველოდებით დაახლოებით 50%-იან კლებას ყველაზე ოპტიმისტური გათვლით. მოგვიწია მთლიანად გადახედვა მთელი კონცეფციის, მენიუსი, მომხმარების ლოიალურობის გაზრდაზე ფიქრი და ასე შემდეგ. ნუ რა თქმა უნდა ეს ქიმია, ის სითხეები, რომელიც აუცილებელია, ესენი გაზრდის კი და გარკვეულწილად მომხმარების გადასახდელი იქნება ეს. კვების დაწესებულებებში მომხმარებელთა რიცხვი შემცირებულია, ფასები გაზრდილი. სადაც არ გაზრდილა, გვეუბნებიან, რომ მაღალი ალბათობით იქაც გაიზრდება და არა იმიტომ, რომ რესტორნების დამფუძნებლებს მადა გაეზარდათ. მათ სხვა გზა არ აქვთ, რადგან ბიზნესს სხვა ფინანსური ვალდებულებები დაეკისრათ. რეკომენდაციების გათვალისწინება კი გასტრონომიულ ბიზნესს საშუალოდ თვეში 500 ლარი უჯდება. სამწუხაროდ არ გვაქვს უფლება, რომ წინასწარი შეკვეთები ავიღოთ და მაგალითად დაბადების დღეები, ქორწილები იქნება, ანუ ეგეთი სუფრების გადახდის უფლება არ გვაქვს, რომ ავიღოთ და სტუმარი ჩვეულებრივად დავსვათ. აქ უკვე ჯავშნებზე მიდის საუბარი, ძირითადად, ანუ რეკომენდირებულია ჯავშნის დადება ჯერ, რა თქმა უნდა, და მერე შემდეგ სტუმრის დასმა. 30-40%-ით დაეცა შემოსავალიც ასევე იქიდან გამომდინარე, რომ ისევ და ისევ ეს შეზღუდვები არის დღესდღეობით დისტრიბუციიდან გამომდინარე და ბაზრიდან გამომდინარე, სავარაუდოდ გაიზრდება, იმიტომ რომ დღესდღეობით ფასები გაიზარდა საკმაოდ. ქვეყნის დღევანდელი ეკონომიკური მდგომარეობა მოსალოდნელი იყო, რომ კვების ბიზნეს სექტორზე აისახებოდა. მასპინძლობის ბიზნესი პირდაპირ ბაზარზეა დამოკიდებული. ამიტომ ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა თუ გადაამლაშებს, ცხადია, ეს ჩვენ მიერ შეკვეთილ დესერტის ფასზე უკვე ასახული იქნება. ეს არის მოცემულობა, რომელშიც აღმოვჩნდით სექტორი გადარჩენისთვის იბრძვის, მით უმეტეს იმ რეალობაში, როცა 2019 წლის ივლისში საქართველოს ტურიზმიდან რეკორდული მოცულობის 395.4 მილიონი ამერიკული დოლარის შემოსავალი მიიღო. 2020 წლის ივლისში კი დახურული საზღვრების გათვალისწინებით სექტორის შემოსავალი წლიურ ჭრილში 85-90%-ით შემცირდება, რაც 356 მილიონი ამერიკული დოლარის შემცირებას ნიშნავს. დაახლოებით 70%-იანი ვარდნა შემოსავლების მხრივ
50%-მდე რესტორნები არ გაიხსნა და მუშაობს სულ რამოდენიმე ისეთი უფრო საშუალოზე მაღალ სეგმენტზე გათვლილი რესტორნებია, რომლებიც მუშაობენ. გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელი ამბობს, რომ თუ 2019 წელს შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში 3.3 მილიარდ ამერიკულ დოლარს შეადგენს, საიდანაც დაახლოებით 30% კვებაზე დაიხარჯა წელს ტურიზმიდან ისედაც განულებულ შემოსავალს, კვების ობიექტების ბრუნვას დამატებით 70% მოაკლდება. მართალია, ამ ეტაპზე კვების ბევრი დაწესებულება ერიდება ფასის მომატებას, მაგრამ ზოგიერთ ობიექტში ტენდენცია უკვე შესამჩნევია. ფასების ზრდა დაიწყო. საქმიანი დილა სტუდიაში ველით გვანცა მურღვლიანს ტიპის ადამიანური კაპიტალის განყოფილების უფროს და თემოდოლიძეს ტიპის UX-ის გუნდის ლიდერს. მოგიყვებით ძალიან საჭირო, მნიშვნელოვან და დროულ გადაწყვეტილებაზე და შემოთავაზებაზე IT აკადემიაზე, რომელიც 1 წლის წინ TBC-მ შექმნა. გახსოვთ ალბათ რამდენჯერ და რამდენი წყაროთი გვაქვს მოყოლილი მომავლის პროფესიებზე. სულ ახალი LinkedIn-ის განახლებული მონაცემები იყო ყველაზე მოთხოვნად მიმართულებებზე და ისიც არ არის გამოსაცნობად რთული და არც გასახსენებლად მით უმეტეს, რომ IT მიმართულება ყველა ჩამონათვალში ლიდერ პოზიციებზეა. ეს რეალობა არც პანდემიამდე იყო სხვა და მით უფრო COVID გარემოში ბიზნესები, სტარტაპები და ტრადიციული საგანმანათლებლო მიმართულებებიც კი იზოლებით, უბრალოდ ფორსირებით გაციფრულებაზე გადაეწყნენ. მოთხოვნას პასუხი სჭირდებოდა და როგორც აღმოჩნდა TBC მაქაც ერთი ნაბიჯით წინ გაუსწრო მოვლენებს და ჯერ კიდევ 1 წლის წინ IT აკადემია შეიქმნა, სადაც აკადემიაში ახალგაზრდებს საშუალება აქვთ სრულად უფასო დაეუფლონ თანამედროვე მოთხოვნად მაღალანაზღაურებად პროფესიებს ტექნოლოგიური მიმართულებით. თუ თქვენ ზოგიერთებივით დაგვიანებით აღმოაჩინეთ ეს ამბავი, ან უბრალოდ გადაგავიწყდათ დეტალებში ახლავე გაგარკვევთ და ამისთვის სტუდიაში ყავს სტუმარი მოპატიჟებული და დისტანციურადაც გვეყოლებიან ჩართვაზე. გვანცა მურღვლიანი TBC ადამიანური კაპიტალის განყოფილების უფროსი და თემოდოლიძე TBC-ის UX გუნდის ლიდერი არიან. ჩვენთან ერთად კახადოლიძე. მე მგონი კახა არის. ხარ გვეშლება. არა, მოგესალმებით, მადლობა იმის რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის და მადლობა რომ მუდმივად ინტერესდებით ჩვენი თემებით. გულწრფელად უნდა ვთქვა, რომ ეს ნაწილი ნამდვილად არ იყო ჩემ მეხსიერებაში. ახლა შეიძლება ოდესმე წამიკითხავს, მაგრამ არ მქონდა ნამდვილად ამ მიმართულებით რაღაცა აქტიური ინფორმაცია გონებაში. რასთან დაკავშირებით გადაწყვეტეთ, რომ IT აკადემია ჰქონდა TBC-ის, რა მიმართულებას არის ის ორიენტირებული და რას მოიცავს? ცოტა პრეისტორია რომ მოყვე, ერთი წელია, მეორე წელი დაიწყო რაც IT აკადემია აქვს TBC-ის და საიდან მოვიდა ეს იდეა, რომ ჩვენ ვამბობთ გაცხადებულად, რომ ჩვენ არ ვართ მხოლოდ ბანკი, ვართ ტექნოლოგიური კომპანია და სხვა სერვისების მიმწოდებელი, ხო? ტექნოლოგიური კომპანია თუ ხარ, უნდა ყავდეს ძალიან დიდი დოზით IT თანამშრომლები. IT თანამშრომლები დიდი დოზით რო ყავდეს, სამწუხაროდ ქვეყანაში არ არის იმხელა ბაზა ადამიანების, ადამიანური კაპიტალის, რომ ესეთი კარგი არჩევანი შეძლო და დიდი კონკურენცია შექმნა. ამიტომ და როგორ არის იცით, რომ ბაზარზე ხა დიდ კომპანიებში თითქმის ყველამ ვიცით, სად რომელი კარგი IT მიმართულების ადამიანი არის დასაქმებული. ამიტომ რა შეიძლებოდა რომ გაგვეკეთებინა და ვიფიქრეთ, რომ მოდი ჩვენ თვითონ გავზარდოთ ეს ხალხი, მერე ჩვენ თვითონ დავასაქმოთ და რაც ასე ვთქვათ არ იქნება საჭირო ჩვენთვის ბაზარს მივცეთ. ანუ ეს არ არის მხოლოდ იმ მიზნით, რომ TBC მიხეიროს აქედან, არამედ ჩვენი კურსდამთავრებულები შეიძლება სხვა კომპანიამაც დაასაქმოს იგივენაირი წარმატებით. ამითი დიდი იდეა არის, რომ ვქმნით IT ასე ვთქვათ pools ქართულად როგორ არის რაღაცა ვთქვათ სივრცეს იმისთვის კლასტერს იმისთვის რომ არა მარტო TBC-მ, არამედ ზოგადად ქვეყანა მიხეიროს ტექნოლოგიური მიმართულების პროფესიონალები. იცი რა მინდა კითხო? ნიშნავს თუ არა თქვენი მოსაზრება და გუნდში დამუშავებული თემა IT-ის მიმართულების პრიორიტეტიზაციაზე იმავდროულად ნიშნავს რომ საჭიროება ჰქონდა ამისი პირველ რიგში TBC-ის გუნდს გამომდინარე თქვენი ძალიან ბევრი მრავალფეროვანი პროექტებიდან, სადაც შორის არ მხოლოდ საქართველოში. და მეორე ბაზარზეც ამისი მოთხოვნაც იყო. ანუ ეს არ არის რაღაციდან წარმოქმნილი, ხო TBC არ გადადგავს ნაბიჯს, თუ მასზეც არ არის მოთხოვნა. რა მოთხოვნას გრძნობდით თქვენცა, თქვენ მთელი გუნდი ამ მიმართულებით, რომ
ფლათ აკადემიის შექმნა გადაწყვეტეთ IT-ის მიმართულებით. ხო, ძალიან საინტერესო კითხვაა და სწორი კითხვაა იმ გაგებით, რომ ჩვენ ბოლო 1 წელია და ხა მეორე წელია agile ტრანსფორმაციაც გავაკეთეთ, ხო და მსოფლიოშიც რასაც ვუყურებთ, ბანკებიც საკმაოდ ტექნოლოგიური მიმართულებით ვითარდება. აი მაგალითად ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი ჩვენთვის რაც იყო ეს იყო ჰოლანდიური ING, სადაც agile ტრანსფორმაცია გაკეთდა და სადაც რო შევხედეთ თანამშრომლების პროპორციულობას ბიზნესსა და IT-ს შორის, IT გაცილებით მეტი იყო. შემდეგ რო შევხედეთ ჩვენს პროპორციას, რა თქმა უნდა ბიზნესი გაცილებით მეტი იყო. და მან ასე ვთქვათ კითხვის ნიშანი დაისვა, რომ თუ ჩვენ უნდა ვიყოთ მოქნილები ბაზარზე, ვაწარმოოთ სწრაფად პროდუქტები, შევთავაზოთ მომხმარებელს სწრაფი გადაწყვეტილებები ხო პრობლემებზე და ჩვენი მისიაც რა არის რომ გავუმარტივოთ მათ ცხოვრება, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს თუ არა და IT ტექნოლოგიების გაუმჯობესებით და დასწრაფებით. და იმისათვის რომ IT ტექნოლოგიები დავასწრაფოთ და ბაზარზე სწრაფად მივაწოდოთ მომსახურეობა, გვჭირდება ადამიანები ამისთვის და ადამიანები სწორედ ამ აკადემიის საშუალებით იქმნებიან. ეს პროფესია, რამდენ იმენაერი აღქმა არსებობს, რაღაცა ბაზა, ვთქვათ, მსგავსი განათლების მიღების მართალია არსებობდა რაღაც 15-20 წლის წინაც, მაგრამ რეალურად მოთხოვნები თანამედროვე სულ სხვა არის. მეორე მხრივ, როდესაც ვსაუბრობთ განათლებაზე, ყველას უმაღლესი სასწავლებელი და 4+ სასწავლო პერიოდი უდგება თვალწინ და გონებაში. აი ამ აკადემიას, ვიდრე გვექნება შესაძლებლობა თვითონ კურსზე ვისაუბროთ, რამდენად აქვს ეფექტი და დაახლოებით რა მონაცემების, თქვათ, კადრი შეიძლება გამოუშვას 1 წლის გადმოსახედიდან მინდა მითხრათ და ამიტომ გისვამთ თქვენ კითხვას, ვიდრე კახასთან გადავალთ. აი ამ ერთმა წელმა რა აჩვენა? საჭირო არის რომ საბაზისო ცოდნით იყოს ადამიანი თუ შესაძლებელი რომ ამ პერიოდში რეალურად მივიღოთ ბაზრისთვის საინტერესო კადრი? უმაღლეს განათლების უგულველყოფას ნუ გავაკეთებთ IT აკადემია ამას არ გვაძლევს რომ ჩვენ საბაზისო ცოდნიდან დავიწყოთ და შემდეგ დავაშენოთ. ჩვენ აქ მოყვავს ბავშვები, რომლებსაც უკვე აქვთ საბაზისო ცოდნა და შეუძლიათ მეტნაკლებად ტექნოლოგიური მიმართულებით რაღაცეების გაკეთება. ჩვენ ვაკეთებთ bootcamp-ის ტიპის პროგრამებს, რომელიც არის ინტენსიური 4 თვიანი და 4 თვიანი კურსის შემდეგ საკმაოდ ინტენსიური, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ისინი გვაქვს ხოლმე, ასე ვთქვათ, გვაკლდება ბავშვები როგორც წესი, იმიტომ რომ საკმაოდ ინტენსიურია და ინტენსიური კურსი ვერ უძლებენ, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი რეჟიმი არის, სტრესული, მოთხოვნები დიდია, სულ გამოცდები აქვთ, სულ დავალებები აქვთ და 4 თვის შემდეგ ესენი არიან გამზადებული ბაზარზე დასასაქმებელი ადამიანები, რომლებსაც იმ წუთასვე ვისრუტავთ ჩვენ როგორც დიდი კომპანია. ხო, აი კი უნდა მეკითხა, რაც არის ერთგვარი გარანტია მე უკვე რომ უკან არის TBC, რომელიც ფაქტიურად გარანტირებული დამსაქმებელია. ფაქტიურად გარანტირებული დამსაქმებელია. მათთვის ვინც გამოცდებს შეაბარებენ და სრულად თუ ცხადია თვითონ სტუდენტს არ უნდა ჩვენთან მაღალი არის რომ დარწმუნებული ვარ, მათ შორის არჩევანი კეთდება უკვე სასურველი დამსაქმებლის არჩევისაც. ანუ მეორე მხრივ მათთვისაც ასარჩევად დგება საქმე. რაც მოიცავს ეს კურსი, ვისთვის არის, რა ტიპის, თქვათ, განათლების მიღება შეუძლიათ და ყველას შეუძლიათ ამ, თქვათ, გამოცდილების და განათლების მიღება. ამაზე კახა უფრო მეც გვეტყვის, რომელიც თავად არის ამ UX გუნდის ლიდერი. მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის და მეტი გვინდა რომ მოგვიყვეთ თავად ამ UX აკადემიასთან დაკავშირებით. კურსთან დაკავშირებით. გამარჯობა, კიდევ ერთხელ. UX დიზაინის შესახებ რამოდენიმე სიტყვას ვიტყვი, ანუ რა არის ზოგადად ეს, ანუ ეს არის პროცესი, რომელსაც ინდივიდუალები და გუნდები იყენებენ საუკეთესო ციფრული პროდუქტის შესაქმნელად, რომელიც მომხმარებლებს მნიშვნელოვნად კარგ და მარტივ მათ მოთხოვნებზე მორგებულ გამოცდილებას თავაზობს. ეს თავისთავში აერთიანებს პროდუქტის შექმნის სრულ პროცესს, იდეის წარმოქმნიდან მის საბოლოო მომხმარებელთან მიწოდებამდე. აქვე არის დიზაინ ფიქრის მეთოდოლოგია, რომელსაც ესეთი ერთგვარი ორგანიზაციული ტექნოლოგია არის, რომელიც გვეხმარება პროცესების სწრაფად და ხარისხიანად შესრულებაში. ის ორგანიზაციებს შიდა გუნდებს და ინდივიდებს ეხმარება იფიქრონ თუ როგორ უნდა იმოქმედონ უფრო სწრაფად. მოხერხებულად და ასევე სტაბილურად იმისათვის, რომ მომხმარებლებმა მიიღონ მომსახურება ხარისხიანად. ანუ ერთგვარი ორგანიზაციული ტექნოლოგია არის.
ეს არ არის ანუ მხოლოდ პროგრამირების ენის სწავლება, არ არის მხოლოდ თქვათ ალგორითმებთან დაკავშირებით მუშაობის შესაძლებლობა. ეს კიდევ სხვა რაღაცას გულისხმობს, რამდენადაც ხვდები ახლა თქვენი ახსნიდან. სწორად ვიგებ, ხო? დიახ. ეს ანუ პროგრამული უზრუნველყოფა, ანუ ციფრული პროდუქტების შექმნის პროცესში ეს კიდე ცალკე მიმართულებაა, რომელიც აქ რაღაც წილად მოიაზრება, თუმცა ძირითადად ეს არის პროცესი, რომლითაც იქნება მთელი კომუნიკაცია მომხმარებლებთან, პროდუქტის და მომხმარებლებს შორის. ანუ ეს არის, ასე ვთქვათ, ამ გამოცდილების, სამომხმარებლო გამოცდილების პროექტირება და დაგეგმარება. იმ ფონზე როცა ვსაუბრობთ, რომ კადრების დეფიციტია, გადამამზადებელი ვინ არიან ამ აკადემიაში, ამ ახალი კადრების სამჭედლოში შეიძლება ითქვას ადამიანები, რომლებიც ამ უნარებს გადასცემენ ამ ადამიანებს და მეორეს მხრივ გამოცდილებას უზიარებენ. კურსის შესახებ მაშინ პრინციპში ახლა მოვყვები როგორ შევქმნით ეს კურსი და იმასაც შევეხები ახლა თქვენ კითხვასაც პრინციპში ახლა დავფარავ მთლიანად. ანუ თვითონ კურსს ერქვა UX კვლევა და სტრატეგია, ასე ქვია კურს, რომელიც შეიქმნა TBC-ის დიზაინის ცოდნის ცენტრის, TBC IT აკადემიის და ძალიან პოპულარული ონლაინ სასწავლო პლატფორმის Design Lab-ის კოლაბორაციით. ანუ ძალიან დიდი დაინტერესება მოყვა ახალგაზრდების მხრიდან ამ კურსს, რაც იმის მანიშნებელია, რომ ჩვენი მომავალი თაობა ახალი ტექნოლოგიებით არის დაინტერესებული და ეს ძალიან მისასალმებელია. ამ ძიმე პერიოდში ახლა რაც მსოფლიოში პრინციპში იყო ჩვენი პროცესები არ შეაყოვნა ყველაფერმა და მაინც შევძელით ამ კურსის გაკეთება და 20 დაინტერესებული სტუდენტი შეირჩა ამ კურსისთვის. ჩვენი მხრიდან UX სპეციალისტები არიან ჩართულები, ადამიანები, რომლებიც TBC-ში მუშაობენ, აკეთებენ ციფრულ პროდუქტებს, აკეთებენ ამ პროდუქტებს მომხმარებელზე ორიენტირებულს, ასე ვთქვათ, ფოკუსირებულს და იმიტომაც ახლა ყველა მიცის ცნობილი არის TBC-ის ბევრი პროდუქტი და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი არის Mobile Bank-ი, რომელიც სოფლიოში ნომერ პირველ პროდუქტად არის აღიარებული, როგორც გამოცდილების მიღების კუთხით მომხმარებლებისთვის. და ეს ადამიანები, ვინც მუშაობენ ამ პროდუქტებზე, ის ადამიანები იღებენ მონაწილეობას ამ კურსის განვითარებაში და ამ ახალი თაობის ასე ვთქვათ, გაცნობიერებაში ამ კუთხით. რეალურად პანდემიის დროსაც შეუჩერებელმა მუშაობა, მე მგონი კარგი იდეები უნდა გაუჩინოთ ადამიანებს, მithumetes უფასოდ არის სწავლა შესაძლებელი და ამ პერიოდში ამ დროის გამოყენება მე მგონი ყველაზე კარგი საშუალება იქნება, როცა ყველაზე აქტუალური იყო ხოლმე რა შეიძლება სახში გავაკეთოთ და განათლება მივიღოთ რა მიმართულებით. მე ვხვდები, როგორც ვხვდები, ერთი კითხვაც რაც დამჭა კახასთან თუ შეიძლება, არის საუბარი ძალიან ისეთ პრაქტიკულად რო ავხსნათ, იმიტომ რომ მინდა რომ არ ვიცი, მე ვარ ამ მიმართულების ძალიან გულხურვალე გულშემატკივარი, რომ IT მიმართულება რაც შეიძლება ბევრი მოიწამლოს და დაინახოს ის პერსპექტივა. თავის დროზე ONG-ზე გამოქვეყნებული მასალის მიხედვით ამ მიმართულებასთან დაკავშირებით, სადაც გვანცას და სხვების კომენტარებიც ამოვიკითხე, იყო საუბარი, რომ სულ რაღაცა სპეციალური ფორმის შევსების შემდგომ გარანტირებულად ამ კურსის განმავლობაში, რომელიც დღეში 4 საათი ეთმობა, არის ჩამონათვალი UX დიზაინიდან დაწყებული, ვთქვათ, front-end development-ით დამთავრებული გეგმები, კახა რაზეც იყო პუბლიკაციაში საუბარი, რომ წლის ბოლომდე აუცილებლად ჩაერთვება ასევე UX დიზაინის მიმართულებით და front-end development-ის მიმართულებით. ეს შედგა, დაემატა, აი ამაზე რო გავაკეთოთ update-ი საბოლოო ჯამში 3-4 თვის განმავლობაში რა განათლებას იღებს საკმაოდ დაძაბული სწავლების კურსის და შემდგომ გამოცდების ფონზე კურსდამთავრებული IT აკადემიის, რომელსაც მეორე მხრივ გარანტირებული დამსაქმებელი ელოდება TBC-ის სახით. კი ბატონო, როგორც გვანცამ განაცხადა, ანუ ჩვენი პრინციპში ხედვა როგორც კომპანიის არის ის, რომ ანუ საქართველოს
ქვეყნის მასშტაბით გაიზარდოს პროფესიონალების რაოდენობა და ამაღლდეს მათი ცოდნის დონე. არ აქვს მნიშვნელობა მართლაც ანუ სად დასაქმდებიან ეს ადამიანები, თუმცა ნამდვილად არის ეს გარანტირებული დასაქმების ვარიანტი ჩვენთან, მით უმეტეს ჩვენი ჩარევით, როცა ხდება და ჩვენ თვითონ ადამიანები, რომლებიც შეგნით მოღვაწეობთ და მუშაობთ სხვადასხვა საკითხებზე, ანუ ჩვენი ანუ როგორ გითხრათ, ახსნილი და მიწოდებული ინფორმაცია, მე ისევ რა თქმა უნდა, თუ ადამიანის სურვილი ექნება ერთ-ერთ ყველაზე დიდ კომპანიაში როგორც არის TBC შეუძლია დასაქმდეს და განაგრძოს მოღვაწეობა. Front-end development-ის კუთხით ძალიან ბევრი რამოდენიმე კურსი გაკეთდა, უბრალოდ მომავალშიც იგეგმება, რომ გაკეთდეს ახალი კურსები, ადამიანები ნამდვილად იხვეწებიან, სწავლობენ ამ მიმართულებას კარგად, როგორც UX დიზაინის კურსზეც იგივე შედეგი გქონდა, ის ადამიანები, რომლებმაც გაიარეს ეს კურსი, საკმაოდ საინტერესოდ წარმატებით დაასრულეს. საინტერესო იყო მათთვის ეს პროცესი ძალიან, მათი უკავშირის მოსმენაც ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ ბევრისგან მოვისმენე, რომ არ ელოდნენ ასეთ განვითარებას მოვლენების, ანუ მაინც ცოტა ესე წარმოიდგინეთ რადგან უფასო კურსი იყო, ესე ხო იცით რაღაცა შეიძლება ადამიანს წარმოიდგინოს, რომ ეს არის. ამ დროს ძალიან სერიოზული ჩართულობა იყო ჩვენი მხრიდანაც და თვითონ კონკრეტულად IT აკადემიის მხარეს ჩართული ადამიანების მხრიდანაც და ძალიან მიხარია, რომ ეს ადამიანები აი ასე გულით ჩაერწნენ, მიხვდნენ რას ვაწვდით და რისი მიწოდება გვინდოდა ჩვენ მათთვის და ბოლომდე გამოიყენეს ეს საშუალება იმისთვის, რომ წინ გადაედგათ ნაბიჯი ამ მიმართულებაში. მადლობა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. გვანცასთან გავაგრძელებთ საუბარს, პრინციპში შევაჯამებთ საუბარს იმითი, რომ მით უმეტეს აღნიშნულ პერიოდში, როცა უმეტესობას თვითიზოლაციაში აქტიურად უწევდა ყოფნა, მნიშვნელობა არ იყო ამ შემთხვევაში ჯანმრთელობის მდგომარეობა, ყველას კიდევ ერთხელ ჯანმრთელობას უსურვებ, სულ უფრო აქტუალური ხდება ესეთი მიმართულებები. გაზარდა ამ პერიოდში ინტერესი ამ კურსების მიმართ კონცა, იმიტომ რომ კახან პრინციპში აღნიშნა, რომ ინტერესი დიდიაო და ასობით ავსებს აპლიკაციას. ინტერესი მართლა დიდია, კახას კომენტარებსაც რო დავამატო. თითო კურსის გამოცხადებაზე ჩვენ მინიმუმ 800-1000 აპლიკაციას ვიღებთ და ეს დადის მხოლოდ მაქსიმუმ 40 ადამიანამდე. ანუ ხვდებით ხო ეს რა კატეგორიის ბავშვები რჩევა. ანუ ყველაზე ასე ვთქვათ ნაღები, ნარჩევი. დაინტერესება ძალიან მაღალია რამოდენიმე მიზეზის გამო, იმიტომ რომ ეს არის TBC, ეს კურსი არის სრულიად უფასო და სტუდენტმა იცის, რომ იძლევა ძალიან კარგი განათლების შესაძლებლობას და ამიტომ არის და კიდევ ერთხელ რო ვთქვა, ჩვენ back-end development, front-end development, UX, mobile development, ეს კურსები ყველა გვაქვს. ეს ყველაფერი არის ის მიმართულებები, რომელიც ბაზარზე შედარებით უფრო მოთხოვნადია და აი მაგალითად UX ხა კახა ამბობდა UX დიზაინერი რო იპოვო ბაზარზე არის ურთულესი მომენტი. ამიტომ ჩვენ ახლა ამ წუთას კურსდამთავრებულებს რომელმაც ეს კი 18 ადამიანმა დაამთავრა 20 დაიწყო და მე 18-მა დაასრულა 18-ივეს ჩვენთან ვასაქმებთ. ეს ნიშნავს TBC-ისთვის, რომ 18 UX დიზაინერის ყოლა ძალიან დიდი მიღწევა არის ჩვენთვის. ასე რომ ცოტას გიყვათ, მაგრამ 4 თვიანი კურსი წელიწადში რამდენი კურსი შესაძლებლობას იძლევა? ჩვენ ვაკეთებთ წელიწადში 3-4 კურსს, იმის და მიხედვით თუ როგორ ასე ვთქვათ ლექტორების შესაძლებლობაც როგორია რესურსი რა თქმა უნდა, ხო. რომელშიც ვთქვათ საერთაშორისო გამოცდილების. კი და ამაზე აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ეს კურსები, ან ასე ვთქვათ TOT, რასაც ქვია ხო, რითაც ვასწავლით, ვიყიდეთ უცხოური მომწოდებლისგან, ადაპტირებულია შემდეგ აქ და დღეს უკვე ქართველი ლექტორები აკეთებენ ამ ლექციებს. ძალიან მაგარ საქმეს აკეთებენ. იმედია პანდემიამ და ჩაკეტვა აღარ მოგვიწევს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. IT დარჩება საინტერესოდ ყოველთვის. IT დარჩება ყოველთვის საინტერესოდ, კი.
აბა წარმატებები გვანცავურგლიანს დიდი მადლობა TBC-ის ადამიანური კაპიტალების განყოფილების უფროს და კახადოლიძე ყავდა ხაზზე. კახა კიდევ ერთხელ მადლობა, ბედნიერი დღე. წარმატებები. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ, იგი UX-ის ლიდერი არის TBC-ში და საკმაოდ საინტერესო ამბები აქვთ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრებს. ჩვენ კიდევ ერთი ამბავი გვაქვს მოსაყოლი. ბოლო 5 წლის განმავლობაში მსოფლიო მასშტაბით ონლაინ ვაჭრობა განსაკუთრებით არის განვითარებული. განსაკუთრებით მისი ავკარგიანობა პანდემიის დროს გამოჩნდა, თუმცა ტექნოლოგიების ბიზნესს და ეკონომიკას მომავალში კიდევ რამდენჯერმე გადაარჩენენ, როგორც ჩანს ეს მიმართულებები. ამის დასტურია შავი პარასკევი, რომელიც ძველი სახით ალბათ მინიმუმ 2020 წელს შეიძლება აღარც კი ჰქონდეს. ტაბლოიდები წერენ, რომ ამერიკული კომპანიები დიდ საფრთხედ აღიქვამენ ამ დღეს. ვნახოთ, რას აპირებენ საცალო ვაჭრობის მსხვილი მოთამაშეები და რა სარგებელი ნახა ამით ამაზონმა. ნუ შეგეშინდებათ, ეს კადრები ნამდვილად პანდემიამდეა გადაღებული. 2020 წელს ალბათ ასეთ სცენას ვერცერთ მაღაზიაში ვეღარ იხილავთ. როგორც CNN მანიწერს, შავი პარასკევი ამ ფორმით მინიმუმ წელს წარსულს შაბარდა. უკვე რამდენიმე ათწლეული ადამიანები ნოემბრის დასაწყისში მაღაზიების წინ რიგებს დილიდან იკავებენ, რათა სხვადასხვა სახის ტექნიკა, საყოფაცხოვრებო ნივთები თუ ტანსაცმელი პირველებმა შეიძინონ. COVID-19 კი ყველაფერს სulis. საცალო ვაჭრობის უმსხვილესი წარმომადგენლები მსგავსი ფორმით შავი პარასკევის ჩატარებაში დიდ რისკებს ხედავენ. განსაკუთრებით ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც კორონავირუსით დაავადებული ადამიანების რაოდენობა 3 მილიონს გადააჭარბა. ერთადერთი გამოსავალი, რომ ყველაფერი ჩაულგზას დაუბრუნდეს, ბიზნესმენების თქმით, შემოდგომამდე ვაქცინის გამოგონებაა. თუმცა, როგორც მეცნიერები საერთაშორისო ტაბლოიდებს ეუბნებიან, მის გამოგონებას და ცდების ჩატარებას მინიმუმ 18 თვე მაინც დასჭირდება. ერთადერთი, ვინც თulis, რომ შავი პარასკევი და უამრავი ადამიანი მის მაღაზიებთან შესაძლოა მაინც ვიხილოთ, ამერიკული მეისია, რომლის აღმასრულებელი დირექტორი ჯეფ ჯანეტი ამბობს, რომ კომპანია, რომელსაც 500-ზე მეტი ობიექტი აქვს შტატებში, კათოლიკურ შობამდე 10 დღით ადრე შეძლებს ადამიანების ნაკადი გააკონტროლოს. მეტიც, მისი მენეჯმენტი ფიქრობს, რომ ნოემბრის დასაწყისში ბიზნესი აქტიურ სარეკლამო კამპანიას დაიწყებს. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ ექსპერტები შავ პარასკევს COVID-19-მდეც არ უწინასწარმეტყველებდნენ დიდ მომავალს, რადგან საცალო ვაჭრობის დიდი მოთამაშეები ფასტაკლებების აქცენტს უკვე მთელი წლის განმავლობაში აკეთებენ და მხოლოდ შავი პარასკევი ერთადერთი გამონაკლისი აღარაა. როგორც პანდემიის დროს, ისე Black Friday-ის მშველელად ალბათ ტექნოლოგიები და ონლაინ შოპინგი მოგულინება. CNN წერს, რომ დროთა განმავლობაში შავი პარასკევის გაყიდვებში ინტერნეტის წილმა 40%-ს მიაღწია. მხოლოდ 2019 წელს მომხმარებლებმა ამ მიმართულებით 600 მილიარდი დოლარი დახარჯეს, რაც 15%-იანი ზრდა იყო 2018-თან შედარებით. განსაკუთრებული სისწრაფით კი ონლაინ შოპინგი ბოლო 5 წლის განმავლობაში გაიზარდა. მოკლედ, თუ კი COVID-მა ვინმე სისქვილზე წყალი დაასხა, ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად ეს ადამიანი იყო. დიდი ალბათობით შავი პარასკევი მინიმუმ 2020 წელს ინტერნეტ სივრცეში გადაინაცვლებს. მათი მთავარი მასპინძელი კი ჯეფ ბეზოსი იქნება, რომელიც თითქმის ყოველდღე ახალ რეკორდებს ამყარებს და ამჟამად მისი ქონება Forbes-ის მიხედვით 178 მილიარდ დოლარს აჭარბებს. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილას ეთერში BSH-ის გუნდის წევრების ახალ პროექტზე მოგეყვებით, რომელმაც შედარებითი სამართლის ქართულ-გერმანულ ჟურნალთან თანამშრომლობა დაიწყო. ნიკოლას შეყილაძე იურიდიული ჯგუფი BSH-ის მმართველი პარტნიორი და სულხან გამყრელიძე სამართლის დოქტორი შემოგვიერთდებიან.
სააგენტო აწარმოებს საქართველოში WTPO Awards 2020-ის ფარგლებში ექსპორტის სტიმულირების და მხარდაჭერის კუთხით ერთ-ერთ საუკეთესო უწყებად დასახელდა. თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებით დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიხედვით არსებული შეზღუდვების არეალები დაკორექტირდა, რის საფუძველზეც შეზღუდულ არეალებში ძველი გენერალური გეგმით არსებული ფუნქციური ზონირება დაბრუნდება. აგვისტოდან ავიაკომპანია Lufthansa საქართველოდან ფრენებს განაახლებს. პრემიერის პრეს-სპიკერის ინფორმაციით მოლაპარაკებები მიმდინარეობს Air Baltic-სა და Air France-თანაც. სახელმწიფო კანცელარიაში მორიგი საკონსულტაციო შეხვედრა პოსტკრიზისული გეგმის მომზადებისთვის შედგა. მთავრობა ნიუ-იორკის Deloitte-ის ოფისის წარმომადგენლობის გარდა ქართულ ანალიტიკოსებთანაც მართავს კონსულტაციებს. შეხვედრის მიზანი იყო შეგვეჯერებინა პოზიციები უცხოელი და ადგილობრივი ექსპერტების, ასევე მთავრობას გამოემუშავებინა ესეთი გეგმა და სტრატეგია, რომელიც შეჯერებული იქნება ადგილობრივ რეალობასთან, ამბობს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანი მთავრობის ადმინისტრაციაში გამართული შეხვედრის შემდეგ, სადაც საერთაშორისო ეკონომისტებმა ვიდეოკონფერენციის ფორმატში გლობალური პანდემიის და მის შემდგომ პერიოდში საქართველოს ეკონომიკაზე ფისკალური პოლიტიკის მიმართულებით პრეზენტაცია წარმოადგინეს. ფინანსთა მინისტრის თქმით, რაც ჩვენმა ამერიკელმა კოლეგებმა დღემდე გააკეთეს, ქართული ექსპერტების შეფასებები ამასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვან შევსებას იძლევა. მიზანი ამ შეხვედრის იყო, რომ შეგვეჯერებინა პოზიციები უცხოელი ექსპერტების და ადგილობრივი ექსპერტების და მთავრობას გამოემუშავებინა ისეთი გეგმა და ისეთი სტრატეგია, რომელიც შეჯერებული იქნება ადგილობრივ რეალობასთან, რომ ადგილობრივი ექსპერტების კომენტარები ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვნად ამდიდრებს იმ ნამუშევარს, რაც ჩვენმა ამერიკელმა კოლეგებმა გააკეთეს დღემდე. ამ შეხვედრაზე განვიხილეთ ფისკალური პოლიტიკის ძირითად მიმართულებები, რაც ექსპერტების მიერ შეფასდა, როგორც პანდემიის მიმდინარეობის პერიოდში, ასევე მომდევნო ღონისძიებები და რეკომენდაციები მათი მხრიდან. განსაკუთრებული აქცენტი დაისვა იმაზე, რომ პანდემიის პერიოდში ფისკალური პოლიტიკა იყო ძალიან სწორი და დროული, ის ღონისძიებები, რომელიც მთავრობამ გაატარა პანდემიით დაზარალებული ადამიანების მხარდასაჭერად, ბიზნესის მხარდასაჭერად, იყო საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისი და ძალიან მასშტაბური ქვეყნის რესურსებთან შედარებით. საკმაოდ საინტერესო პრეზენტაცია იყო, რომელმაც პრაქტიკულად უპასუხა ყველა იმ შეკითხვას, რომელიც დგას ქვეყანაში და ზუსტად გაუსვა ხაზი იმ აქცენტებს, რომელიც მიმდინარეობს. ეხლა საუბარი იყო ძირითადად კონკრეტულად ფოკუსირებული იყო ფისკალურ თემატიკაზე, საგადასახადო და საბიუჯეტო საკითხებზე და მე მგონია, რომ ყველა ის აქცენტი, რომელიც დასმული იყო, ძალიან სწორად იყო დასმული. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ნამდვილად ვიზიარებთ ამას, ყველა იმ პოტენციური რისკებით, რომელიც ქვეყანაში არსებობს და მათ შორის საგადასახადო შემოსავლების და საბიუჯეტო თვალსაზრისით. ჯანდაცვის მინისტრის ეკატერინე ტიკარაძის განცხადებით, თუ 5 ქვეყანასთან საზღვრის უპირობოდ გახსნის შემდეგ ეპიდსიტუაცია გაუარესდება, მაშინ მიღებული გადაწყვეტილება 5 ქვეყანასთან საზღვრების გახსნაზე გადაიხედება. გუშინ მინისტრმა იმაზეც ისაუბრა, რა შემთხვევაში შეიძლება გამკაცრდეს რეგულაციები. ჩვენ ყოველ კვირას რა თქმა უნდა დავაკვირდებით იმ მდგომარეობას, თუ რა შედეგები იქნება მიღებული და ისევე როგორც ევროკავშირის ქვეყნებთან იქნება განხილული თავიდან, თუ რა იქნება შემდეგი ნაბიჯები და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, იქნება შეტანილი ცვლილებებიც იმ გადაწყვეტილებებშიც, რომელიც დღეს არის მიღებული. COVID პასპორტს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია არ აღიარებს. ეს განმარტება გუშინ თამარ გაბუნიამ გააკეთა, რითაც 5 ქვეყანასთან საზღვრის უპირობო გახსნის თაობაზე ოპოზიციის მიერ პარლამენტში გამოთქმულ შეფასებებს გამოეხმაურა. მისი განცხადებით, COVID ტესტის პასუხი 72 საათის განმავლობაშია ვალიდური და უფრო ადრე ჩატარებულ ტესტს დაცვის არანაირი გარანტია არ გააჩნია. გაბუნია ამბობს, რომ უკეთესი დაცვა სიმპტომების მქონე პირების ტესტირება იქნება, რადგან ყველა მოგზაურს ტესტირებას ვერ ჩაუტარებენ. კითხვაზე უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად თერმოსკრინინგზე ეფექტური COVID პასპორტი ხომ არ იქნება, ის ამბობს, რომ COVID პასპორტი და სხვა სიცხის გაზომვა ერთმანეთს არ ცვლის. აი რაც შეეხება თერმოსკრინინგს, გაბუნიას თქმით, ყველაფერს შედარებით მეტნაკლები ეფექტურობა აქვს. გუშინვე საკანონმდებლო ორგანოში ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თქვა, რომ წამლის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებებს ის პოტენციალი არ აქვს, რომ ფარმაცევტულ სფეროში რაიმე გააუარესოს ან პრობლემები აღმოფხვრას. მისივე განცხადებით, თუ ფარმაცევტულ ბაზარს გადავხედავთ, მიუხედავად მედიკამენტების რეგისტრაციის ვადის სიმცირისა, წამლების ფასის ზრდის შემცირება ვერ მოხერხდა და ეს არის ფაქტი. წამლის ფასები მზარდია. სწორედ ამიტომ არის საჭირო ერთიანი კომპლექსური რეფორმა და ამაზე მუშაობა მიმდინარეობს. წამლის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების
მიხედვით რეგისტრაციის ვადის 7-დან 15 დღემდე გაზრდაა გათვალისწინებული. ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ხელშეწყობით სახელმწიფო აუდიტის სამსახური შეერთებული შტატების აუდიტის სამსახურთან თანამშრომლობის ფარგლებში ახალ პროექტს იწყებს. პროექტი ეფექტიანობის აუდიტის მიგნებების ზეგავლენის და პროფესიული დახელოვნების მიმართულებებს მოიცავს. შტატების აუდიტის სამსახური ქართულ მხარეს ეფექტიანობის აუდიტის მიგნებების ზეგავლენის განსაზღვრასთან დაკავშირებით თანამედროვე მიდგომების გაზიარებაში, პოლიტიკისა და პროცედურების დოკუმენტების შემუშავებაში დაეხმარება. აუდიტის სამსახურმა გასულ წელს 70 აუდიტი ჩაატარა, მათ შორის 15 ეფექტიანობის აუდიტი და გაიცა 1000-ზე მეტი რეკომენდაცია. დღეს აღნიშნავთ პარტნიორობის ახალ ეტაპს აუდიტის სამსახურს. USAID-სა და ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ანგარიშვალდებულების სამსახურს შორის, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის აუდიტორული უწყებაა. რატომ არის ეს ურთიერთობა მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ანგარიშვალდებულების სამსახური ამერიკის მთავრობისთვის წარმოადგენს მთავარ აუდიტორულ ინსტიტუტს. მეორე მხრივ, აღნიშნული ინიციატივა გულისხმობს თანამშრომლობას ამერიკის აღმასრულებელ და საკანონმდებლო შტოს შორის, რათა გავაუმჯობესოთ მხარდაჭერა და ვიმუშაოთ საერთაშორისო პარტნიორებთან. ამერიკის მთავრობის ანგარიშვალდებულების სამსახურმა სწორედ სახელმწიფო აუდიტის სამსახური აირჩია პარტნიორობისთვის, რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მიაღწია განვითარების მნიშვნელოვან საფეხურს. დღეს ქონდა ძალიან მნიშვნელოვანი სამხრივი შეხვედრა ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. ჩვენ ვიწყებთ ახალ პროექტს USAID-სთან და ასევე ჩვენ ამერიკელ კოლეგებთან. ეს შეეხება ჩვენი ეფექტიანობის აუდიტებს და პირველ რიგში ეფექტიანობის აუდიტებიდან მომდინარე რეკომენდაციების შესრულებას და ზეგავლენის შეფასების მეთოდოლოგიის დანერგვას. მეთოდოლოგია, რომელიც საშუალებას მოგცემს გავზომოთ თუ რა ზეგავლენა მოაქვს ჩვენ რეკომენდაციას და ჩვენ ეფექტიანობის აუდიტებს. საქმიანი დილას ეთერში ახლა იურისტები გვერდებიან, რომელთა წარდგენაზეც ვიკადრებ და კოლეგებათაც ვცდი, თუმცა ცხადია იურისპრუდენციაში ერთ დღეში განსწავლებას მე ვერ დავიჩემებ. BSH-ის გუნდის წევრები შემოგვიერთდნენ სტუდიაში, რომლებმაც შედარებითი სამართლის ქართულ-გერმანულ ჟურნალთან თანამშრომლობა დაიწყო. კეთი ბუაძის და ნიკოლას შეყელაძის 2016 წელს დაარსებული იურიდიული კომპანია ამ კოლაბორაციის ფარგლებში საფუძველს უყრის ერთგვარ რუბრიკას სამართალი და ეკონომიკა, ვისთვის რა მიზნით და რა სისტემით შედგება ეს თანამშრომლობა უკვე სტუმრები მოგუყვებიან. დეტალურად ნიკოლას შეყელაძე იურიდიული ჯგუფის BSH-ის მმართველი პარტნიორი და სულხან გამყრელიძე სამართლის დოქტორი, საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის გერმანული ფონდის პროექტის კოორდინატორი. საქართველოში არიან ჩვენთან ერთად, მოგესალმებით. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. მოდით მაყურებელს უთხრათ, რაზე ვსაუბრობ, რა შუაში არის აქ მედია, რუბრიკა და სამართალი და ეკონომიკა. ეს არის ჩვენი მეგობრობის ერთ-ერთი გაგრძელება 2005 წელს დაწყებული მეგობრობის. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი გიორგი რუსიაშვილი არის ამ ჟურნალის სულის ჩამდგმელი და ქეთევან ბუაძის ჩემი და ჩვენი მეგობრობა გახდა საწინდარი ახალი რუბრიკის ამ ჟურნალისათვის. ეს არის სამართალი და ეკონომიკა, რომელიც მიზნად ისახავს პრაქტიკული საკითხების თეორიულ განხილვას, ასე ვთქვათ, დოქტრინალურ განხილვას, რომელიც ცხადია მე ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი, გაზიარებული, რომელსაც დაეფუძნება სასამართლო პრაქტიკის განვითარება მათ შორის. ჩვენი იურიდიული ფირმა შეიქმნა 2016 წელს. ჩვენ ვემსახურებით ძირითადად კორპორატიულ კლიენტებს სამშენებლო სფეროში, სათამაშო ბიზნესის სფეროში, სხვადასხვა სფეროში, გასტრონომია, სტუმარ მასპინძლობა და ასე შემდეგ. თვითონ ეს ჟურნალი შექმნილია თინათინ ტერეთლის სახელობის სახელმწიფო და სამართლის ინსტიტუტის ბაზაზე და მისი მხარდამჭერია გერმანული საერთაშორისო თანამშრომლობის ფონდი ERZ, რომლის წარმომადგენელიც არის ბატონი სულხანი და თვითონ სულხანი. თვითონ ჟურნალზეც გავუზიაროთ ახლა ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია, ვისთვის არის ეს ჟურნალი, რა კონცეფციის არის, ეს არის სტუდენტებისათვის, უკვე პროფესიონალი ადამიანებისათვის, რა მიზანს ემსახურება მისი გამოცემა და შესაბამისად უკვე გამოჩნდება უკეთ მე მგონი რა ტიპის თანამშრომლობა შეიძლება შედგეს და რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეთ. დიახ, ჯერ მაშინ ფონდის შესახებ ვიტყვი. მოკლედ, საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის გერმანული ფონდი 1992 წელს დაფუძნდა გერმანიის ფედერალური იუსტიციის სამინისტროს მიერ, მაშინ იყო ძალიან ცნობილი მინისტრი კლაუს კინკელი, რომელმაც გადაწყვიტა ამას კინკელის ფონდსაც ეძახდნენ თავის დროს.
გადაწყვიტა ამ ფონდის დაარსება, რა თქმა უნდა, მთავრობასთან შეთანხმებით, რაც გულისხმობდა აღმოსავლეთ ევროპაში დაძრული ამ პოლიტიკური ცვლილებების სამართლებრივ მხარდაჭერას. გარკვეულად მე აღმოსავლეთისკენ გადმოიწია ფონდის უფლებამოსილებებმა და ჩვენთან 2006 წელში ოფიციალურად შემოვიდა, რაც გულისხმობდა აქაც ასევე სამართლებრივი რეფორმების მხარდაჭერას, დაფინანსებას მთელი რიგი სახელმწიფო იმ საქმიანობს, რომელსაც სახელმწიფო ახორციელებდა გარკვეულად რეფორმების კუთხით, სამართლებრივი რეფორმების კუთხით. და ეს საკითხი გულისხმობდა არა მარტო ახალი კანონმდებლობის შექმნას, მის დანერგვას, სასამართლო პრაქტიკის გარკვეულად ანალიზს, არამედ გულისხმობდა რაღაცა პროცენტით ყოფილიყო ქართული იურიდიული აზრის, ინტელექტის მხარდაჭერა. მათ შორის ადვოკატებიც იყვნენ, რა თქმა უნდა, ეს რაღაც ჩამოთვლი მიზნობრივი ჯგუფებს, რომელსაც ჩვენ ვემსახურებით და ვემსახურებოდით. და ეს იყო ქართული პროფესორის მხარდაჭერა, ეს არის სამეცნიერო და სასწავლო მომენტების მხარდაჭერა და დღევანდელი ეს კერძო შედარებით სამართლებრივი ჟურნალის მხარდაჭერაც ეს მის ანარეკლია, რომ საჭიროა განვითარება სჭირდება გარკვეულად ასეთი სახის სამეცნიერო სასწავლო პრაქტიკული ხასიათის გამოცემები, რომლებიც არა მარტო სტუდენტებისთვის იქნება, არამედ პრაქტიკოსებისთვის და იმიტომაც არის მე ესე ვთვლი დაინტერესება. ნიკაშენ, ხო, ეს არის პრაქტიკის მომავალი და დღევანდელი პრაქტიკის გარკვეული ძალიან დიდი მხარდაჭერა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი კანონმდებლობისა, განსაკუთრებით კერძო სამართალში არის ევროპული, გერმანული სამოდელების ასახვა და თუ ჩვენ არ მივზდიეთ იმ სამართლებრივ აზრს, რაც იქ ვითარდება და გარკვეულად არ საქმის კურსში არ ვიყავით ამა თუ იმ საკითხში რა ხდება, მაშინ ის ფარატინა ქაღალდერას დავწერეთ, ხო? ვითარდება ყველაფერი და ჩვენც უნდა განვითარდეთ იმ ევროპაშიც ვითარდება. ის რაც 20 წლის წინ იყო, ის აღარ არის, ბევრ რამე შეიცვალა და ჩვენ 20 წლის წინ რაღაცა გავაკეთეთ და 15 წლის წინ ეს არნიშნავს, რომ იქ ჩავრჩეთ. ამიტომ აი ესეთ სახის მხარდაჭერა საჭირო არის სწორედ იმიტომ, რომ ამ შედარებითი კუთხით გარკვეულად გამოიხატოს დღევანდელი მდგომარეობა, სადა ვართ, რას ვაპირებთ და რას ეს არის ძირითადი დანიშნულება თვითონ შედარებითი სამართლისა. თუ ბატონ სულხან, იგას თქვენთან და ორთავესთან მაქვს ეს შეკითხვა. შედარებითი სამართალი როგორც ასეთი თავისთავად რას მოიცავს ეს ნება ეს არის დადარება ამ შემთხვევაში მხოლოდ კანონმდებლობის ამე არ გულისხმობ მხოლოდ ქართული არ თუ მარტო გერმანული არის თუ რა ტიპის გზავნილები კეთება გარდა იმისა რომ ეს არის პლატფორმა სამეცნიერო და პრაქტიკოსების შედარებითი სამართალი ძალიან საინტერესო ინსტიტუტია და დარგია სამართლის მაგალითად აი თვითონ გიორგი რუსიაშვილიც ახსენეთ მისი ერთ-ერთი სტატია შევხვდა ეხლა ჟურნალს როცა ვეცნობოდი უსაფუძვლო გამდიდრების სამართალი ხო რომელიც ჩვენს ძირითად ნაწილში ვიზიარებს გერმანულ მოდელს და ასეთი სამეცნიერო კვლევით სტატიებში ხდება შედარება, როგორ განვითარდა იქ პრაქტიკა, როგორ განვითარდა საქართველოში პრაქტიკა. მაგრამ არა მხოლოდ გერმანიას და საქართველოს შორის. არა, ეს უბრალოდ სახელია, ფონდია გერმანულ, ანუ გერმანულ. არა, ახლა მაშინ რა ვქვა, ამ ნომრებში მაგალითად ინგლისურ ამერიკულ მოდელებზეც იყო საბარი. არ არის შეზღუდული ეს ამბავი, რომ რაღაცა გერმანული ფონდი აფინანსებს, ის იქ რა გავიხედოთ, არა, ეს ასე არ არის. არც ყოფილა არასოდეს და არც სუფთა გერმანული მოდელები არ არის გადმონილი მაგ სამოქალაქო კოდექსში ფრანგული ელემენტებია ძალიან ძლიერად და სხვა ქვეყნებში ასე რომ ეს აპრობირებული პრაქტიკაა ბატონო სულხან ანუ გულისხმობ შედარებითი სამართლის ეხლა განსაკუთრებით ამ გლობალიზაციის პერიოდში და როდესაც მოხდა დანერგვა განსაკუთრებით აღმოსავლეთში და ეს მოძრაობები ყველა ამერიკაში მიდის ევროპიდან და ევროპიდან ამერიკიდან მოდის ევროპაში ეს მნიშვნელოვანი სწორედ ამ დანერგვის პროცესია იმიტომ რომ გარკვეულად ამ ჰარმონიზაციამ დიდმა ჰარმონიზაციამ ესე ვიტყვი მე-20 საუკუნის დასასრულს და 21 საუკუნის დასაწყისში ესე გამოიწვია იმის საჭიროებამ რომ გარკვეულად ჩვენ ვიცოდეთ იქ რა ხდება იმათმა იცოდნენ აქ რა ხდება საინვესტიციო გარემოს გაჯანსაღებასაც უწყობს იმიტომ რომ ჩვენ რომ საინტერესო ინვესტორები ვიყოთ
ამისთვის ინვესტორები კი არა. ინვესტორებისთვის რომ საინტერესო ვიყოთ, ამიტომ კანონმდებლო და ვართ, მე მგონი, რაღაც ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში ეს არ არის მარტო სტაბილური ეკონომიკა, რაღაც ეს არის ყველაზე პირველად რას კითხულობს ბიზნესმენი რო ჩამოდის, რა სამართლებრივი ბაზა გააქვთ. აბსოლუტურად. ხო და ეს ნაცნობი უნდა იყოს რაღაცნაირად და თანამედროვე. საუკეთესო საგადასახადო კანონმდებლობა შეიძლება გქონდეს, მაგრამ თუ არ არის გამართული სასამართლო და სამართლებრივი სისტემა, იქ დამთავრებულია ნებისმიერი ინვესტორი. სასამართლოს კითხულობენ და სამართლებრივი ბაზას. და ეს სამართლებრივი ბაზა მაგალითად არის მთელი რიგი დარგები, სადაც სფეროები იყო, რომელიც ჩვენთან არ იყო, საერთოდ არ იყო. მე შემოვიდა, ესე იგი რა ვქნა, ველოსიპედს ვერ გამოიგონებდი, ამიტომ საიდანღაც უნდა, სადაც კარგად იყო ეს აპრობირებული, შეიძლება გადმოგეღო ეს რაღაცები. ჩემი ბოლო კითხვა მდგომარეობს რაში? მთელი ამ ხნის განმავლობაში თქვენ 2006 წელი ახსენეთ ვადნას ხან, ვიდრე დღემდე დღეს უკვე ადაპტირებით ამ შემთხვევაში რამდენად პრაქტიკულად ხდება ამ ყველაფრის გამოყენება. ერთი არის რომ შექმნა და მუდმივად მიაწოდო საზოგადოებას, შეუქმნა საკუთარ დარგობრივ პროფესიონალებს ესეთი ასპარეზი. მეორე მხრივ მინდა ვხედავდე ამ ყველაფრის პრაქტიკულ გამოყენებას. რა ინფორმაცია გაქვთ, რა ხდება სასამართლოებში ამ თემასთან დაკავშირებით და რამდენად კარგი სახელმძღვანელო გახდა ის ადვოკატებისთვისაც, მათ შორის სხვადასხვა საქმეებზე მოქმედებისას. კარგი, მადლობა კითხვისთვის. მე პრაქტიკოსი იურისტი ვარ და საკმაოდ ხშირად ვაწყდები სასამართლო გადაწყვეტილებებში, როდესაც სასამართლო იყენებს დოქტრინას და იყენებს კვლევებს კი ხშირად ძალიან და ეს განსაკუთრებით ბოლო წლებში გახდა ეს პრაქტიკა ინტენსიური. ცხადია ამ ეს არ იქნება ეს მასალა და თეორია არ იქნება მარტო იმიტომ რომ ფურცელზე შეინახოს ვიღაცამ. ეს გამოიყენება უნივერსიტეტებში, ამასაც ცნობიან სტუდენტები, პრაქტიკოსი იურისტები. ამის მიხედვით ეფუძნება როგორც წესი თუნდაც ხელშეკრულებების მომზადების ეტაპი და მე უკვე სასამართლოში დავის ეტაპი. საკმაოდ მნიშვნელოვანია ის საქმე, რასაც ეს ჟურნალი აკეთებს და ეს ინსტიტუტი, რომელიც ბაზაზეც ეს ჟურნალი შეიქმნა. მე მინდა თქვენ მიმართულებაზე და იმ სწორად ამ თანამშრომლობის ძირითად ხაზზე კითხოთ, სამართალი და ეკონომიკა. ჩვენთვის ეს განსაკუთრებით საინტერესო არის, რა ფოკუსს ირჩევთ და აი რო იცოდნენ მათ შორის პროფესიონალებმა თქვენ შემთხვევაში თქვათ რა მიმართულება იქნება ძირითადად აქტუალური. მადლობა. ჩვენ ამ ჟურნალს ეს უფრო მეტად აკადემიური ჟურნალია, სადაც ვიფიქრეთ, რომ კარგი იქნებოდა თუ უფრო პრაქტიკული ბლოკი იქნებოდა ამ ჟურნალში, სადაც აუცილებელი არ არის, რომ მაინც და მაინც სამართლის დოქტორმა მოამზადოს სტატია, შესაძლებელია ნებისმიერმა პრაქტიკოსმა იურისტმა, იქ სადაც ხდება სამართლის და ეკონომიკის აქტივი ბიზნესის გადაკვეთა, მოამზადოს პრაქტიკული სტატია მის ნებისმიერ შემთხვევაზე, რომელიც მას პრაქტიკაში ჰქონდა და რომელიც საინტერესო იქნება ნებისმიერი კოლეგისათვის ან ბიზნესისათვის, რომ გაიცნოს ეს პრაქტიკული სამართალი, ასე ვთქვათ, სადაც მე არ გავყოფთი ნიკა, იმიტომ რომ მარტო თეორია პრაქტიკის გარეშე არაფერი არა და პრაქტიკა კიდე თეორია იმისთვის ასაჯირო პრაქტიკა განვითარდეს, ასე რომ არ გავყოფთი მაგას მეორე და ერთი შემადგენელი ნაწილი. იურისტები კაბათობთ ხოლმე ხშირად. თქვენი ყავით კარგად. მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ბევრი თემა მომივიდა საინტერესო თავში, რომელსაც თქვენთან ერთად გავშლით ამ მიმართულებით და მადლობა დიდი სტუმრობისთვის ნიკოლოზ შეყილაძეს, იურიდიული კომპანია ჯგუფის BCH-ის მმართველი პარტნიორი და სულხან გამყრელიძე, სამართლის დოქტორი, ჩემო ბატონო, საერთაშორისო სამართლებრივი თანამშრომლობის გერმანული ფონდის ARZ-ის, მე მგონი სწორად თქვი, პროექტის კოორდინატორი საქართველოში. სპელინგი არა პერიოდულად მიუხედავად იმისა. მადლობა დიდი მობრძანებისათვის. სულ სხვა თემაზე ვაგრძელებთ საუბარს, მობილური ინტერნეტის მოხმარებაზე, რომელიც საქართველოში პანდემიის ფონზე პიკურ მაჩვენებლებს იაზრდა. სოციალური დისტანცირების და საგანგებო მდგომარეობის მკაცრმა მოთხოვნებმა განაპირობა, რის გამოც მოქალაქეებს შორის კომუნიკაციის მთავარ წყაროდ სწორედ ინტერნეტი იქცა. ამ ფაქტორის გათვალისწინებით საინტერესოა რა ღირს 1 გიგაბაიტი ინტერნეტი ყველაზე იაფი ან ძვირი. ვიზუალ კაპიტალიზმის მსოფლიო ბაზრის ფასები ერთ სტატიაში მოაქცია, რომელსაც ანუკა ჯოხაძე მოუყარა თავი.
საქართველოში COVID-19 პანდემიის ფონზე მობილური ინტერნეტის მოხმარებამ შეიძლება ითქვას, რომ პიკურ მაჩვენებელსაც კი მიაღწია. კომუნიკაციების კომისიის სტატისტიკის თანახმად აპრილში, როდესაც საგანგებო მდგომარეობა იყო გამოცხადებული, მოსახლეობამ 15670 ტერაბაიტი მობილური ინტერნეტი მოიხმარა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 177.9%-ით მეტი იყო. ვიზუალ კაპიტალისტის ანალიტიკოსების თქმით, საშუალოდ საქართველოში 1 გიგაბაიტი მობილური ინტერნეტი 93 ამერიკული ცენტი ღირს. თუმცა მიუხედავად ფასის სიმცირისა, როგორც აღმოჩნდა, ინტერნეტის ღირებულება მსოფლიოს 30 ქვეყანაში უფრო იაფია. აი მაგალითად ინდოეთში, აქ 1 გიგაბაიტი ინტერნეტის შეძენას 9 ცენტად შეძლებთ. გასულ წელთან შედარებით ინდოეთში მობილური ინტერნეტის ღირებულება 65%-ით შემცირდა, რაც ადგილობრივ ბაზარზე მობილური ოპერატორების მხრიდან ფასების მოულოდნელი შემცირებით იყო გამოწვეული. თუმცა ანალიტიკოსების აზრით, ეს ღირებულება გრძელვადიან პერსპექტივაში არ შენარჩუნდება. 11 ცენტი ღირს ისრაელში მობილური ინტერნეტი, ამ მაჩვენებლით კი ეს ქვეყანა მსოფლიოს იმ ქვეყნების სამეულშია, რომლებიც მომხმარებლებს მობილურ ინტერნეტს ყველაზე იაფად სთავაზობენ. შემდეგ იგი რეიტინგში ყირგიზეთია, სადაც 1 გიგაბაიტი ინტერნეტის ღირებულება 21 ამერიკული ცენტია. მას კი მოსდევენ ისეთი ქვეყნები, როგორებიცაა იტალია და უკრაინა, სადაც 1 გიგაბაიტი მობილური ინტერნეტის შეძენას 43 და 46 ცენტად შეძლებთ. ახლა კი რაც შეეხება ქვეყნებს, სადაც მობილური ინტერნეტის გამოყენება ყველაზე ძვირი დაგიჯდება. ამ მიმართულებით ძირითადად აფრიკული ქვეყნები ლიდერობენ. ეს კი შესაბამისი გამართული ინფრასტრუქტურის არარსებობით აიხსნება. მაღალი ფასის განმაპირობებელ ფაქტორად ასევე შეგვიძლია ჩავთვალოთ მიმწოდებლების სიმცირეც. ამ ბაზარზე არც თუ ისე ბევრი მობილური ოპერატორი საქმიანობს. უფრო კონკრეტულად რომ გადავხედოთ მალავის რესპუბლიკაში 1 გიგაბაიტი ინტერნეტის შეძენა $27 და 41 ცენტი დაგიჯდებათ. მას მცირედით ჩამორჩება ბენინის რესპუბლიკა, სადაც მობილური ინტერნეტის შეძენა 27 ამერიკულ დოლარს 22 ცენტით აჭარბებს. ხუთეულში კი ბოლო ადგილებს ჩადი, იემენი და ბოტსვანა ინაწილებს. დღეს ხუთშაბათ დღეს, რა ვიცი ხა, წინსწრებად თუ როგორ, არ ვიცი, ამაზე ვაპირებთ სხვადასხვა წინა ხუთშაბათსაც საუბარს მიზეზებზე თუ რის გამო გამოტოვეთ გასული კვირის საქმიანები მან მანჯგალაძესთან ერთად მისი საავტორო რუბრიკა სვეტი რაც გნებავთ ის დაარქვით სატელევიზიო ისტორია. ამის მიზეზი არის ძალიან ბევრი. გამონაკლისი დღევანდელი ისტორიის წარდგენისას მეგობრებო გახლავთ ის რომ ამ 36 საათიან მოგზაურობაზე გაცილებით მეტი ვიცი ჩვენი ოპერატორისგან ედგარ ყაზახაშვილისგან ვიდრე თავად მანნა მანჯგალაძისგან. თუმცა ვიცი რომ ეს იყო სუპერ საინტერესო, ძალიან წარმტაცი ესეთი გეოგრაფიულად მოცვადი თემა, რადგან 36 საათის განმავლობაში მანნა მანჯგალაძემ და ედგარ ყაზახაშვილმა აჭარა ჯგუფის მესვეურებთან ერთად დალაშქრეს ჯერ ყაზბეგი და შემდგომ არიკმარეს ეს ყველაფერი, შემოიარეს იქ ძალიან ბევრი საინტერესო ალაგი და მე უკვე ბაკურიანსაც მიადგნენ. მათთან ერთად ცხადია ლადო ცხადაიამაც უკვე გუშინ წინ და ამ დღეებშიც იმოგზაურა. აი ეს ჯგუფი კრავს თქვენთვის საქმიანების ძალიან ფანტასტიკურ ისტორიებს ყოველ ხუთშაბათს და დღეს აჭარა ჯგუფის მორიგი წარმატების თემა ჩვენ გითხარით კიდეც რომ მანნასთან ერთად პერიოდულად ეს მუდმივად ცხადია არ ხდება ვაახლებთ ინფორმაციებს საქმიანების იმ მიმართულებებზე რომელსაც ბოლო 2-3 წლის განმავლობაში დაუთმეთ ეს რუბრიკა დღეს აჭარა ჯგუფის ჯერია მათი ორი არაჩვეულებრივი კომპლექსის და რამდენად არის ეს ყველაფერი არაჩვეულებრივი აი ამ 36 საათს მოგვიყვება თავად მანნა მანჯგალაძე დილამშვიდობის აბა როგორი ვიცი რომ იყო ყოველთვის წარმტაცია ეს ყველაფერი მაგრამ იყო საოცრად დატვირთული რაც არ ახასიათებს ზოგადად ერთ ობიექტზე ან სადმე რო
ჩავდივართ, დრო გვაქვს ყოველთვის, რომ ეს ყველაფერი იყოს. რაღაც ეს აქტაზებული რეჟიმი. პირველ რიგში ოპერატორის დამსახურება, იმიტომ რომ მისი შრომა შეუდარებელი იყო ამ შემთხვევაში, ხო, იმიტომ რომ ღამე არძინებია, დილით გათენება უნდა გადაგვეღო, ღამემზის ჩასვლა უნდა გადაგვეღო და ასე შემდეგ. საინტერესო იყო თან 2000 მეტრიდან დავეშვით და მე ისევ ავედით ზემოთ. ყველაზე საინტერესო იყო ის, რომ მე 2012 წელს ვიყავი პირველად, როდესაც გაიხსნა ყაზბეგში რუმს სასტუმრო ჰოტელი და მაინტერესებდა რომ აი ამ წლების შემდეგ, აი კარგახანია უკვე გასული, ხო? შემდეგ კიდე ვიყავი რაღაცა პერიოდის შემდეგ და მაინტერესებდა იყო თუ არა რაიმე შეცვლილი. ჩვენ ხო ესე ვიცით, რაღაცას ვიწყებ ძალიან კარგად, ტაში, ტუში, ჰაი, ჰუი, მთელი ამბით და გადიწლები და ხარისხი უკვე სხვა ხდება. არა, მე ვიყავი ძალიან, აი შეიძლება ითქვას, ბედნიერიც კი იმით, რომ როგორიც იყო ის თავის გახსნის პირველივე დღეებში, ზუსტად ისეთივე იყო ეს ხარისხის, ეს სერვისი, ეს მომსახურებაც და საერთოდ თლიანად სასტუმროც. თლიანად თავისი გუნდით, რომელიც იქ მუშაობს. და ეს ძალიან მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქართული ხასიათია, რაღაცა მივაფუჩეჩოთ ბოლოსკენ. ძალიან გამიხარდა ის, რომ ზუსტად იგივე სტანდარტები დამხვდა ბაკურიანშიც. არანაკლები აუცილებლად უნდა ნახო და განსაკუთრებით უნდა ნახო მიუხედავად იმისა, რომ ბაკურიანი უკვე გახდა 4 სეზონის და ყველა სასტუმრო ამაზეა გადასული და ადამიანების დარწმუნდა, რომ ბაკურიანი არ არის მარტო ზამთრის კურორტი. ზამთარში განსაკუთრებით საინტერესოა თვითონ კონცეფცია. პრაქტიკულად ადამიანი, რომელიც სრიალებს და კოხტაზე ადის, მას დრო არ ეკარგება არაფერში, ის რომ მოვიდეს, გამოიცვალოს, ნომერში ავიდეს, ჭამისთვის მოემზადოს და ასე შემდეგ. ეს არის სასტუმრო, სადაც პირდაპირ მიდიხარ სასრიალოდ და სადაც პირდაპირ შემოდიხარ აი სრიალიდან. თუ გინდა რომ გამოიცვალო, იქვე არის დიდი სივრცე სახერხებ ამ დასაცულის გამოცვლას, თუ არა და ჭდები პირდაპირ ტერასაზე. ანუ პრაქტიკულად შენ დროს არ კარგავ. ეს არის მე მგონი აი თხილამურზე მდგომი ადამიანისთვის ოცნება და რა ვიცი, კომფორტის ყველაზე მაღალი ხარისხი. მინდა ვთქვა ასევე ის, რომ ბაკურიაში მე წლების განმავლობაში ბავშვი დამყავდა და სასტუმროდან გასვლა როცა მინდოდა, სულ ვფიქრე, სად უნდა ვჭამო, ხო, აი სად შეიძლება რომ მართლა გემრიელი და განსაკუთრებული საჭმელი დაგხვდეს. ეს პრობლემა არსებობდა. რუსმა ეს სუსტი წერტილი ბაკურიანი ძალიან კარგად დაიჭირა და შემდეგ სრულიად განახლებული კონცეფცია შექმნა. საინტერესოა ისიც, რომ სასტუმრო ეხლა შედის მწყობში, აი ახლა იწყობა და ადამიანები ეხლა ჩადიან და იჯავშნება კიდევაც და მსურველი ძალიან ბევრია, მაგრამ ჩვენ როცა ვიყავით, მაშინ დაჯავშნილი იყო, მაგრამ ჯერ აი ნელ-ნელა ივსებოდა, მაგრამ სამზარეულო მუშაობდა მთელი დატვირთი და რომ ვიკითხე, რატომ ითხრეს, რომ ერთხელ როცა მოდის ადამიანი, მან უკვე იცის, რომ აქ მას ხვდება განსაკუთრებული საჭმელი და იცის, სად უნდა მოვიდეს. ანუ ბაკურიანში ეს პრობლემაც გარკვეულწილად ხო. შენ შეცვალე რა აღმოაჩინე სხვა ობიექტები, ადამიანებს გულისხმობ ამ შემთხვევაში სუბიექტები, როგორც შეიძლება უკაცრავად, ვინც გახდნენ იმავდროულად ამ ჩვენი ისტორიის გმირები. კი, და მართლა საინტერესოა, იმიტომ რომ აქაც აჭარა ჯგუფს თავისი სტანდარტები ჰქონდა და რაც თავარია სტერეოტიპის გრევით შემოვიდა, ხო? დაახლოებით უკვე 4 წელია, რაც რეგიონებში მათ ქალები გაუშვეს მმართველებად და მენეჯერებად, ხო? ყაზბეგს უკვე 4 წელია ხელმძღვანელობს ელენე მაჭავარიანი და ბაკურიანშიც ეს არჩევანი გააკეთეს და რაც ყველაზე საინტერესო და კარგია და რაც მე მგონი ყველაზე მნიშვნელოვანია აჭარა ჯგუფს ეს არის ის რომ გაზარდეს ეს კადრები ზოგი 5 ზოგი 9 წელიწადია იქ მუშაობს ნულიდან დაიწყეს ამ ადამიანებმა და დღეს უკვე არიან მართველი მენეჯერები დღეს უკვე არიან ხელმძღვანელები ამ ჯგუფის ეს ყველგან არ ხდება ხო ყველგან არ გაძლევენ ასეთ საშუალებას და ყველგან არ გაძლევენ განვითარების ასეთ საშუალებას თუმცა ისინი სხვადასხვა პროფესიიდან არიან მოსულები მაგრამ ზუსტად აქ იპოვეს თავიანთი ადგილის და თავიანთი საქმეს. რაც თავარია კიდე ყაზბეგში როცა ჩადიხარ, არ გინდა იმ ტერასიდან გასვლა, ხო? ჩვენ ვიმოგზაურეთ თრუსოს ხეობაში, ეს მე მგონი 26 წლის შემდეგ მოვხვდი პირველად იქ. ზუსტად ისეთივეა ყველაფერი ხელუხლებელი, როგორიც იყო, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ აი ელენეს სიტყვები გავიმეორო, რომ ჩამოხვალ ყაზბეგში, სტეფანწმინდაში ეს მარტო გერგეტის სამება და მარტო მყინვარს უყურო არ არის. უნდა წახვიდე ჯუთა, თრუსოს ხეობა, დარიალის ხეობა, აუცილებლად უნდა ნახო ეს ყველაფერი. აი ამ სხვა შეიძლება უცხოელები უფრო ნახულობენ ამას ვიდრე ქართველები, რომლებიც იქ ჩადიან. აი ესეთივე მარშრუტები სიუხვე დაგხვდება ბაკურიანში, სადაც ვიძახით, აი ბაკურიანის იქით საერთოდ წავიდეთ. იქ რაღაცა მულტიკულტურების შეკრება მოხდა, იცი? მაგალითად, იქვე არის სოფელი, სადაც ცხოვრობენ სომხები, იქვე არის გვერდზე სოფელი, სადაც ბერძნული დასახლება და უკრაინული დასახლება. ანუ შეიძლება რამდენიმე კულტურას ერთდროულად ეზიარო კიდევაც. მე თუ არ გამაჩერებ, გიორგი, ძალიან ბევრს ვაპარაკებ ხადა. ერთ ისტორიას მოვყვები ხა ესე რომ მეაყარა, გახვათქული, მანამაც არის შეიძლება ეს ისტორია, მოკლედ ჯგუფი რო წავიდა გადასაღებად, ცხადია ჩვენი ლოჯისტიკის სამსახურიც ყაზბეგში ვითარება ყაზბეგშია სწორედ იმ ვერანდაზე, სადაც ძირითადად საქართველოს მოქალაქეები იყრიან თავს და ნაკლებად იცლიან, თქვა თრუსოსთვის, დარიალისთვის თუ სხვა არაჩვეულებრივი ადგილების მოსანახულებლად, ხო და
გადათიშული მუშაობისგან ედგარ ყაზახაშვილი ჩვენი ოპერატორი გამოდის ამ ვერანდაზე, სადაც ლაშაგეთია არის ჩვენი მძღოლი, ვინც ასე ვთქვათ, გზავრობდა და წაიყვანა მანანა და ედგარი ამ გადაღებაზე, ხო და უყურებს ამ სრულად გადაღლილ ჩვენს ოპერატორს ედგარ ყაზახაშვილს უყურებს და ის კიდე უყურებს როგორ არის ნებიერად ჩვენი მძღოლი ვერანდაზე რუმსის ყაზბეგში, ხო და უყურა ამ მძღოლმა ბევრი თუ ცოტა ჩვენს ოპერატორს და ხო გითხარიო რომ გესწავლაო წესია რაც ცხოვრებაშიო და ხო იქნებოდი ახლა შენც ვერანდაზეო ჩემსავით სამომჯდარი. აი ესეთი არაჩვეულებრივი მძღოლებიც, ოპერატორებიც, წამყვანებიც და ტელერეპორტერებიც და საერთოდ გუნდი ყავს და ჩვენც მაგარი გუნდი ყავს. კი, მანანას ამიტომ განსაკუთრებულად კიდევ ერთხელ მანდრობ. დატკბით აჭარა ჯგუფის და რომსის მორიგი წარმატებებით ყაზბეგში და ბაკურიანში. იცოდით რომ ყაზბეგის ტერასაზე მუსიკის ხმარომ არასდროს ისმის? რატომ? არც მუსიკა უნდა ამხედს და არც სიტყვები. აქ მარტო უნდა დარჩე შენ, ყინვარი და გერგეტი. ეს ავიზიტო კადრია ქვეყნის, რეგიონის და რუმს ყაზბეგის. ყველაზე ხშირად გადაღებული, დანახული, ატვირთული, გაზიარებული და მოწონებული და მაინც ამ კადრებით ვიწყებთ. თქმაც არ უნდა რომ ეს რუმსის ტერასაა. იციან მათ ვინც იყო ერთხელ, ბევრჯერ და ვინც არასდროს არ ყოფილა. აქედან საუკეთესო ხედია და ეს ბრენდია, მაგრამ ამ ბრენდის წარმატება ადამიანებია, რომლებმაც შექმნეს და განავითარეს ის. სასტუმრო რუმს ყაზბეგი და სასტუმრო კოხტა რუმსი. ერთს უკვე 9 წლიანი ისტორია აქვს, მეორეს კი მხოლოდ რამდენიმე თვის. ელენე და მარიამი ქალი მენეჯერები არიან. ქალები რეგიონებში უცხოელი მმართველების ნაცვლად ქართველები და რაც მთავარია, ქართველებს არ შეუძლიათ ხარისხიანი სერვისის მიწოდება აჭარა ჯგუფმა დაანგრია სტერეოტიპები და შექმნა ახალი სტანდარტები. ეს იყო ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა, როდესაც ჩემმა აღმასრულებელმა დირექტორმა ვერჩვენიო დღეს აი ესე გამომიცხადა და მითხრა მოდი რომ დავამსხვრიოთ ეს რაღაცა სტერეოტიპი და ვთქვათ რომ შესაძლებელია, იმიტომ რომ მე მჯერა შენი. აი ეს სიტყვები, როდესაც შენ უკვე ამ ნდობას გრძნობ, ეს უკვე ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა. რომ მითხრეს ჩემი კანდიდატურა განიხილებოდა ამ პოზიციაზე, თავიდან დავფიქრდი, რომ ანუ რეგიონში ცხოვრებაზე არასდროს არ მიფიქრია რა, ანუ სადღაც გადავიდე, ვიცხოვრო, ბავშვი, სკოლა, რაღაცა ოჯახი, რაღაც ცოტა ისეთი იყო, რთული გადაწყვეტილება იყო. მე რომ დავფიქრდი, ანუ მივხვდი რომ უარი არ უნდა მეთქვა, მივხვდი იმიტომ რომ უარი არ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ეს რუმსი იყო. მათი რუმსთან ურთიერთობა წლების წინ დაიწყო. ელენე საერთაშორისო ურთიერთობებიდან მოვიდა, მარიამი ჟურნალისტიკიდან. ვერც ერთმა ვერ იპოვა არჩეულ პროფესიაში ის, რაც აღმოაჩინეს სასტუმროს ბიზნესში, საკუთარი ადგილი და საქმე, რომლის კეთებაც სიამოვნებთ. მარიამა დიპლომი გადადო და ყველაფერი ნულიდან, მიმტანობით დაიწყო. ელენემ აღმასრულებელი დირექტორის ასისტენტობით. იზრდებოდა აჭარა ჯგუფი და მართან ერთად ისინიც. ნულიდან უნდა დამეწყო, მესენჯერ აიქნებოდა და მე მივხვდებოდი ის ნამდვილად ის იყო, რაც მე მინდოდა თუ არა და ამის მერე გავაგრძელებდი ჩვეულებრივ ძიებას. მოვედი იმ დროს, როდესაც ჯგუფმა დაიწყო უკვე ბაზარზე აქტიურად შესვლა და გამიმართლა, რომ აი ამ ყველაფერს პროცესში ამ პროცესში მოვხვდი რეალურად და ამან დიდი გამოცდილება მომცა. მარიამი ახლა ისეთივე სასტუმროს დიასახლისია, როგორცაც უკვე 4 წელია მართავს ელენე. ეს ნომრები ახლა მათი თბილისური სახლების მაგიერია. აქ ყველაზე ნაკლებად არიან, მაგრამ ეს არის მათი პირადი სივრცე. დღის დასაწყისი და დღის ბოლო. ყოველდღიური ტანსაცმელი, მთაში სასიარულო და მიღებისათვის საჭირო მაღალი ქუსლებიც. ორშაბათი ის დღეა, როცა სირთულეების მიუხედავად, მაინც შეუძლიათ საკუთარ თავს ცოტა დრო მოპარონ და სასტუმროდან გამოვიდნენ. სულ ეგონა რომ ბაკურიანი მხოლოდ ზამთრის კურორტი იყო. სამუშაო და საცხოვრებლად გადმოსულმა ბევრი რამ აღმოაჩინა. ისაც უკვე ვიცი და იმის გარდა, აქვეა თორი, უკრაინელების სოფელი, ტაბაწყური, სომხური დასახლება, ციხი ჯვარი, ბერძნული სოფელი. ეს უკვე ის მარშრუტებია, რომელსაც კოხტა რუმსი დამსვენებელს თავაზობს. ცხენებით, მანქანებით, ველოსიპედებით და ფეხით. რაღაცა ჩემი მართლა კავშირი უნდა მეპოვა აქაურობასთან. და ამიტომ გადავწყვიტე ეს იმელა ფეხით. მე როგორ ცოტა რომ გავწდები და თუ ვთქვათ არის იმისი შესაძლებლობა რომ რამოდენიმე საათი ფეხით იარო და მე რომელიმე სოფელს ესტუმრო. ესეც განსაკუთრებული გამოცდილებაა იმ მხრივ რომ თვითონ ადგილობრივი ვინდათ დიდი ხალხი ესე გიღებენ სახლში. მგონია რომ ცოტა ახლობელთან მიხვედი სტუმრად. ერთი დიდი თავგადასავალია ყაზბეგი. ცნობილ მარშრუტებს უნდა გასცდე, ტერასას უნდა მოწყდე და თრუსოს ხეობაში უნდა წახვიდე. ესეც ელენეს მოპარული დროა და ადგილი, რომელსაც ვერანაირი სიტყვებით ვერ გადმოსცემ. საფირუს და ხმელეთ ზურმუხტი ადგილი. ჩვენ ახლა ფაქტიურად კიდე საზღვარზე ვართ. ეს არის ჩემი საყვარელი თრუსოს ხეობა, რომელიც ძალიან მიყვარს. ზღვის დონიდან ვართ 2200 მეტრზე. ახლა შეიძლება კიდე ცოტა
ოდნავ მაღალაც ვართ, იმიტომ რომ 2200 არის ქვედა მონაკვეთი. მოკლედ, აქაურობა ძალიან მიყვარს. მე აქ რო ვარ ხოლმე საქართველოს ჰიმნის სიმღერა მინდა, რომ ვიმღერო ჰიმნი ძალიან მაღალ ხმაზე, რომ ყველამ გაიგოს, რომ ეს საქართველოა და აი მათმაც გაიგოს იქითკენ. რუმს კიდევ ერთი ხელწერა აქვს. ეს ლოკაცია, გამორჩეული ხედი, მდებარეობა. ამ მხრივ იდეალურია ყაზბეგი და იდეალური ადგილია ბაკურიანი, კოხტას ძირში. აქ მიდიხარ პირდაპირ სასრიალოდ და მოდიხარ პირდაპირ სრიალით სასტუმროში. ეს არის კომფორტის ხარისხი. შედიხარ სრიალით შენობაში, ან ჯდები ტერასაზე. არც ერთი წუთი დაკარგული გზაში, გამოცვლასა და ნომერში ასვლაზე. ის კონცეფცია, რაც ჩვენ გვაქვს პირდაპირ სასტუმრო და სასრიალო ჩამოდიხარ და ეგრევე სასტუმროში შემოდიხარ, რომელიც ძალიან დიდი კომფორტია, შემოდიხარ სკიდებაში. იხდიამ ტანსაცმელს, სასრიალოს, სველს, კიდევ და გამოდიხარ უკვე ძალიან ისეთ გარემოში. მინდორში დაკრეფილი ყვავილები ნომრებსა და ლობში. ბაკურიანის რუმსაც ტრადიციული განათება აქვს, დამუქებული, აქცენტი თიხაზე, ბევრი ხელნაკეთი ნივთი, დიზაინერული შტრიხები, მოხერხებული საწოლი, აივანი, ხედი და სიმყუდროვე, დიდი ბუხარი და პანო სივრცეები და ამ სივრცეებში თავისუფლება. რა არის შემდეგი? სამზარეულო. რუმსმა მრავალფეროვნებაში ადგილობრივი აქცენტი ჩადო. აქ ტრადიციულ იხვის ხინკალს მოგართმევენ და მერე გრილზე მომზადებულ საერთაშორისო კერძ ბურგერს. სეზონი ახლა შედის ძალაში და სასტუმრო ახლა იტვირთება, მაგრამ სამზარეულო უფრო წინ არის. რავჭამოთ ბაკურიანში, რუმსმა ეს სუსტი წერტილი დაინახა და სათავისოდ გამოიყენა, რომ სკოპტა სამზარეულო ყველასთვის ღია. ჩემი საყვარელი კერძი, მე ბოსტნეულის მოყვარული ვარ, ძალიან ესე კერძზე დავასახელე. თუმცა მიუხედავად იმისა, მე შემიძლია ვთქვა, რომ ხორცს არ ვჭამდი და აქ დავიწყე ხორცის ჭამა რა. სავალდებულო გახდა რომ გამესინჯა და იმდენად გემრიელი იყო, რომ დღემდე ანუ აქ როცა ვარ, მარტო მაშინ მივირთმევ, მანამდე არა. ყაზბეგში ყველაფერი ისეა, როგორც უპანდემიობისას, მხოლოდ რეგულაციებით. რუმსი შიდა ტურიზმს მოერგო და ეს პირველ რიგში ხელმისაწვდომობით დაიწყო, მაგრამ არა ხარისხის ხარჯზე. ხარისხის სტანდარტების სტანდარტია. კოხტა რუმსიც ამ სტანდარტის გამგრძელებელი. ელენეს უკვე ამის დიდი გამოცდილება აქვს. დამაჯერებელი ნაბიჯებიც ამას ადასტურებს. კაბინეტის ნაცვლად კი ზის იქ, საიდანაც ყველაფერი ჩანს. მარიამი ახლა იწყებს. თვლის რომ ურთიერთობებში რბილია, მაგრამ სასტუმროს სხვადასხვა მიმართულებებით მუშაობა მთავარი მისცა. ძნელია რამე შეეშალოს ან მოტყუდეს. როცა ეკითხები რა არის რუმსის ავიზიტო ბარად პირველ რიგში ხარისხზე ლაპარაკობენ. სერვის, რომლითაც რუმსმა ცნობილი ბრენდების კონკურენცია შეძლო. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ქართული ბრენდით საერთაშორისო ბრენდს კონკურენტად დაუდექით და საკმაოდ ძლიერ კონკურენტად დაუდექით და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ რეალურად ჭაჭარა ჯგუფმა და რუმსმა ამ შემთხვევაში შეძლო აი ამ ბარიერის გადალახვა, რომ ქართული ბრენდი ნამდვილად კარგია. ყველაზე ღირებულიდან მოდი ორს გამოვყოფ, რომელიც ჩემთვის ძალიან თანაბარია. გარემო, სადაც სტუმარი შემოდის და დიზაინი, რა თქმა უნდა, სადაც ადამიანი შემოდის და პირველი ეფექტი მაგას აქვს და მეორე არის ადამიანები რა. ადამიანები და სერვისი, რასაც თავაზობ. ჯგუფი რეგიონებში შედის და არეალს აფართოებს. ამ პროცესში ყველაზე მეტად ერთვებიან ადგილობრივები. კომპანია ართვლის, რომ შევა და დაასაქმებს. აქ მიაჩნიათ, რომ ეს ერთად გასაკეთებელი საქმეა. ამიტომაც აქ სულ უფრო იშვიათად ნახავთ თბილისიდან ჩამოსულებს და ძირითად შემადგენლობაში ადგილობრივები თამაშობენ. მიგო ელენეს საყვარელი ოთხფეხა სტუმარია, ხშირი ყველა სეზონის. მარიანთან ტრადიციული სტუმრიანობა ახლა მკვიდრდება. ჯერ არც ვიზიტორთა წიგნია, რომელიც ყაზბეგს უკვე წელიწადში რამდენიმე აქვს და იქ ჩახედვა ყველაზე მეტად უყვარს ელენეს. გამორჩეულ სტუმრებზე ლაპარაკისას თავს იკავებს, მაგრამ ამონარიდებს კითხულობს. აქ ჰოლივუდის ვარსკვლავებიც არიან, დიდი მწერლებიც, სპორტსმენებიც და თავისი სფეროს ასებიც. ეს არის ჰოლივუდის ძალიან ცნობილი ვარსკვლავის სარა ოუს და მისი მეუღლის და თანმხლები მეგობრის კომენტარი არის რუმს ყაზბეგში გატარებული 2 დღის შემდგომ. კარგ რაღაცებს წერენ ძალიან და ძალიან მიხარია ეს კარგ რაღაცებს წერენ. ნუ წერენ მისი დაბადების დღე იყო და აღნიშნავს რომ როგორი განსაკუთრებული დაბადების დღე გაატარა საქართველოში და როგორ ისიამოვნა. ელენეს თავისი ეგრეთ წოდებული ფიშკებიც აქვს. სტუმრის ხასიათს თავიდანვე ხვდება. გასაუბრებისთვის ლიფტი აქვს. ჯერ კითხვები შთაბეჭდილებებზე, რა მოეწონა, რა არა და ამის შემდეგ ეუბნება რომ ის სასტუმროს გენერალური მენეჯერია. დისტანციას არ აქვს მნიშვნელობა. ისინი რუმსელები არიან და პასუხი კითხვაზე, რამდენად შეძლეს რეალიზება, იდენტურად გპასუხობენ. გაუმართლად. არ ველოდებოდი, რომ ესე გამიმართლებდა და ეს ამას აღმოვაჩენდი, იმიტომ რომ რეალურად ამ სფეროში, ამ გუნდში ვთვლი რომ ცხოვრებაში რაღაცა ჯეკპოტები ყველას აქვს. მეც ჩემი ჯეკპოტი ვთვლი რომ აჭარა ჯგუფია. მე აჭარა ჯგუფში გავიზარდე ფაქტიურად და რაც ვისწავლე, ყველაფერი ამ ჯგუფისგან მაქვს რა. ძალიან დიდი ხელშეწყობა მქონდა და ყოველთვის ყავდა ის ადამიანები გვერდით, რომლებსაც ჩემი სჯეროდათ და სულ რაღაცა მებიძგებდნენ იმისკენ, რომ უფრო მეტი მეკეთებინა, მეტი мотиваცია მქონოდა.
აქ იციან და ყველა ახალმოსულს ასწავლიან. მესაზღვრეების, მებაჟეების შემდეგ პასუხისგებლობა სასტუმროს თითოეულ თანამშრომელზე მოდის. შენ ხდები შენი ქვეყნის სახე, ხარ ჯარისკაცი შენი ქვეყნის სამსახურში. ყველაზე უკეთ შეგიძლია აჩვენო თანამედროვე საქართველოს სახე და წარსული. საქართველოს ენერგეტიკის და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის ანგარიშის მიხედვით საქართველოში ელექტროენერგიის შიდა მოხმარება ყოველწლიურად საშუალოდ 4.4%-ით იზრდება. წარმოება მცირდება. შესაბამისად გაზრდილია იმპორტი. უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, შარშან ელექტროენერგიის იმპორტმა 6.7%-ჯერ გადააჭერბა ექსპორტს, როდესაც იგივე მაჩვენებელი მაგალითად წინა წელს იყო 2.6%. ადგილობრივი წარმოება ცალსახად ჩანს, რომ გასაზრდელია, მათ შორის და უპირველესად მსხვილი საინვესტიციო პროექტებით, რომლებიც ქვეყანაში დეფიციტურ სეზონებზეც უზრუნველყოფენ ელექტრომომარაგების უზრუნველყოფას. ინვესტორებისათვის, რომლებიც საქართველოში ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობას აპირებენ, მთავრობას შეთავაზება აქვს. დამტკიცებულია მხარდაჭერის სქემა, რომლის თანახმადაც 5 მეგავატზე მეტი სიმძლავრის ელექტროსადგურები ყოველ გაყიდულ კილოვატ-საათზე გარკვეულ თანხას სახელმწიფოსგან მიიღებენ. შეთავაზება კი ასეთია: თუ საინვესტიციო ობიექტის დადგმული სიმძლავრე 5 მეგავატზე მეტი იქნება, მაშინ ოპერირების დაწყებიდან პირველი 10 წლის განმავლობაში, წელიწადში 8 თვის განმავლობაში, გარდა მაისიდან აგვისტოს პერიოდისა, ენერგეტიკულ ბირჟაზე გაყიდულ ყოველ 1 კილოვატ-საათზე პრემიალურ ტარიფს 1.5 ცენტს მიიღებენ. ეს იმ შემთხვევაში, თუ ფასი ეგრეთ წოდებულ წონასწორულ ფასზე 5.5 ცენტზე ნაკლები დაფიქსირდება და ასეთ დროს მიიღებს სწორედ კომპანია დანამატს 1.5 ცენტის ფარგლებში. რა მასშტაბის სინათლეა ეს ინვესტორებისათვის სექტორში, მას შემდეგ რაც ეგრეთ წოდებული გარანტირებული შესყიდვები გაუქმდა და რა მნიშვნელობას აძლევს ეს გადაწყვეტილება ინვესტორებს ლევან ვებხოძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ვაგრძელებთ საუბარს, მოგესალმებით. თუმცა ეს სტატუსი არ არის მხოლოდ ამ მიმართულებით, როცა ამ თემაზე ვსაუბრობთ თქვენ შემთხვევაში. ამიტომაც არის საინტერესო თქვენი შეფასება. ის შეთავაზება, რომელიც მთავრობის მხრიდან არის, ჯერ მხოლოდ ჰიდროსადგურების მიმართულებით. რა, თქვათ, წინაპირობა არის ინვესტორებისათვის, რომ საქართველოს ბაზრით დაინტერესდნენ, რამდენად არის საკმარისი პირობა, როცა PPA-ის გაუქმების შემდეგ იყო გარკვეული ბუნდოვანება და კითხვის ნიშნები ინვესტორებისათვის და რას მისცემს საინვესტიციო ბაზარს ამ მიმართულებით ეს დათქმა. მადლობა, მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს ტელეაუდიტორიას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია გამომდინარე იქიდან, რომ ეს თემა არ ეხება მხოლოდ დავუშვათ კონკრეტულ სეგმენტს ან ვიწრო ჯგუფს ადამიანებს, ვისაც შეიძლება აინტერესებდეს კონკრეტული საკითხი, იმიტომ რომ ხვალ ჩვენ გვექნება თუ არადენი, რა ფასად გვექნება, ან ზოგადად რამდენად სტაბილური იქნება ეს მოწოდება, ამას ყველაფერს მე მგონი თითოეული ჩვენგანი ხვდება, რომ ეს არის ყოველი ჩვენი, ასე ვთქვათ, ბიზნესთან დაწყებული და ჩვეულებრივი მოსახლით დამთავრებული უნიშნელოვანი საკითხი და უნიშნელოვანი თემა. რაც შეეხება შემოთავაზებულ სქემას. შემოთავაზებული სქემა არ უნდა განვიხილოთ კონტექსტთან ამოგდებულად, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევხედოთ ბოლო რამოდენიმე წელია რა ხდება და ბოლო რამოდენიმე წელია პრაქტიკულად კი არა, რეალურად 2017 წლის გაზაფხულიდან მას შემდეგ რაც მთავრობა სავალუტო ფონდთან გააფორმა მემორანდუმში აღნიშნა, რომ 3 წლიან მორატორიუმს აცხადებს PPA-ების გაცემაზე, მას შემდეგ მე არ მახსოვს კონკრეტული PPA გაცემულიყოს და შესაბამისად ქონდა ეს დიდი სიცარიელე. აქედან გამომდინარე, ის პროექტები, რომელიც ის ელექტროსადგურები, რომელიც შედიოდა ექსპლუატაციაში იყო, ის პროექტები, რომელიც დაიწყო რამოდენიმე წლის წინ და შესაბამისად ეხლა თუ სიცარიელეა, ჩვენ რამოდენიმე წელიწადში ასევე არ გვექნება ელექტროსადგური, რომელიც შევა და დაიწყეს ფუნქციონირებას. კი. და აბსოლუტურად სწორად თქვი, რომ ბოლო რამოდენიმე წელია და უშუალოდ 9 მილიარდიდან ჩვენ 12-13 მილიარდზე ავედით, არის კოლოსალური ზრდა მოხმარების და ბევრი ფაქტორი იყო, მათ შორის ტურიზმი, მათ შორის ქცევის წესი
ადამიანების, როდესაც შემოყავთ ელექტრომანქანები და შემდეგ, იმიტომ რომ ელექტრომანქანები, რომელიც ერთის მხრივ ჩვენ ვამობთ, რომ არის ეკოლოგიურად სუფთა და გარემოს დამცველი და შემდეგ და ჩვენ ამას ყველაფერს ხალხს უწყობთ, იმიტომ რომ აქციზით არ ვბეგრავთ ამას და ვერც დაბეგრავ, იმიტომ რომ საწოლთან მას შიდა წრუში ძრავა არ აქვს და წიაღისეული საწოლს არ იყენებს. აქედან გამომდინარე, თუ ეს რაოდენობა იზრდება მანქანების, მოხმარებაც გაიზრდება, იმიტომ რომ მათ ხო უნდა შეერთონ და დატვენონ და უნდა მიიღონ ელექტროენერგია. ამ კონტექსტის ყველაფერი რაც ახლა ვილაპარაკე, გათვალისწინებით გარკვეული დოკუმენტი, რომელიც შეიქმნა და გამოჩნდა, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი არ იყო ერთი კონკრეტული სამინისტროს შიგნით მსჯელობის საგანი, ეს იყო სამინისტროებს შორის მათ შორის სხვადასხვა ძალიან მწვავე დებატების საგანი, იმიტომ რომ იყო მაგალითად ფინანსის სამინისტრო, რომელიც მუდმივად აპელირებდა იმას და საჯაროთაც თქვა მინისტრმა თუ გახსოვთ პარლამენტში გამოსვლის დროს, რომ დღეს იმპორტი გაცილებით ხელსაყრელია, ვიდრე იგივე ის თანხა, ის დონე, ის 5.5 ცენტი, რომელიც დაფიქსირებულია დღეს მთავრობის დადგენილებაში, აქედან გამომდინარე, თუ კი ჩვენ დღეს რაღაცა კონკრეტული მივიღეთ, აი ამ დებატების კამათის და შიდა დუღილის მერე, უკვე თავისთავად პოზიტიურია, უკვე არის რაღაცა დოკუმენტი, რომელზეც შეგვიძლია ვიმსჯელოთ და მე ვიტყოდი, რომ ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი ამ კუთხით, იმიტომ რომ გარკვეული სიგნალი არის ინვესტორებისთვის, რომ შეიძლება აქ გარკვეული პროექტები განხორციელდეს. თუმცა ეს გარკვეული პროექტები იქნება დამოკიდებული ბევრ ფაქტორზე, ამ დოკუმენტის ინტერპრეტაციას როგორ მოახდენ და არის ასევე ბევრი კითხვა ამ დოკუმენტთან დაკავშირებით. საინტერპრეტაციო თქვათ მიმართულება. საინტერპრეტაციო არის მაგალითად დოკუმენტში არის ორგანიზებული ბაზარი დაფიქსირებული, ანუ ის 5 ანუ სქემა არის ესეთი, ახლა თქვენ კი მოვყევით, მაგრამ ტელეაუდიტორიამ კარგად რო გაიგოს, რომ ბაზარზე მიდის გარკვეული ვაჭრობა, ძალიან ჩვეულებრივი. თუ ბაზარზე რაღაც ფასი დაფიქსირდა და ეს ფასი იქნება 5.5 ცენტზე ნაკლები, მაშინ მე შენ 1.5 ცენტამდე მაქსიმუმ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ 4.5 ცენტზე დაბლა ყველა ვარიანტში 4 ცენტზე დაბლა, ბოდიში ყველა ვარიანტში დაგიმატებ 1.5 ცენტს და მაშინ 5.5 ცენტს ვერ მიიღებ, რასაც მიიღებ და 4 ცენტზე ზემოთ მე შეგივისებ 5.5 ცენტამდე. თუ 5.5 ცენტზე ზემოთ წავიდა, ცხადია ეს არ ჩანს დოკუმენტში, თუმცა არის სქემების, როდესაც დაბრუნება შეიძლება, მაგრამ ამ დოკუმენტში ეს არ ჩანს და ძალიან კარგია სხვადასხვა შორის რომ არ ჩანს. თუმცა ეს ორგანიზებული ბაზარი რა არის, არ არის კარგად განმარტებული, იმიტომ რომ ორგანიზებული ბაზარი ჩვენ რაც თავრობამ გამოაცხადა და რაც ახლა სემექსში განხილვა მიდის ბაზრის ახალი მოდელი, უნდა იყოს ის ელექტროენერგეტიკული ბირჟა, რომელიც მოვალწეს, ხო. ანუ ჩვენ თუ ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ეს დოკუმენტი მიბმულია იმ ენერგეტიკული ბირჟის ტარიფზე, ნიშნავს, რომ უახლოეს 1 წელი ჩვენ არაფერი არ გვექნება, იმიტომ რომ ამ ენერგეტიკული ბირჟის მოდელი ჯერ კარგად განათელი არ არის, იმიტომ რომ ახლა მიდის ეს დებატები, ჯერ დამტკიცებული დოკუმენტი არ არის და ხო, აქედან გამომდინარე ეს დოკუმენტს რომ მიიღებენ მერე უნდა წავიდეს სატესტო რეჟიმი. სატესტო რეჟიმი ნიშნავს იმას, რომ იქ კიდე შეიძლება რაღაც ხარვეზები ამოშდეს, შეიცვალოს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ იქ ისეთი მოდელია ფას წარმოქმნის, რომელიც უკავშირდება ზღვრულ ფასებს, რომ ყველა კომპანია წარადგენს საკუთარი ზღვრული ფასების და არა კაპიტალური დანახარჯებით. ზღვრული ფასების შემთხვევაში წარმოიდგინეთ, ახლა ჩვენ გვაქვს თბოსადგური. თბოსადგურმა უნდა წარმოადგინოს ზღვრული ფასით, მაგრამ ამ ზღვრულ ფასს თბოსადგური განსაზღვრულია სოციალურ გაზზე დაფუძნებით და არა საბაზრო ფასით. ანუ ჩვენ პრაქტიკულად შეიძლება მივიღოთ სიტუაცია, რომ სოციალური გაზი, რომელიც სუბსიდირებულია, სუბსიდირებულმა ფასმა დაარტყას ბიზნესს თავის მხრივ, იმიტომ რომ ეს ფასი დაწიოს. ეს ხო ანუ ესეთი ტიპი შეიძლება წვრილმანები არის, შეიძლება ისეთ რამეზე ვლაპარაკობ, რა ჩვენი ტელეაუდიტორიისთვის არ იყოს ბოლომდე გასაგები, მაგრამ ბევრი კითხვის ნიშნები არის ამ კუთხით და ბუნდოვანება. რაც შეეხება სხვა საკითხებს, მაგალითად 5 მეგავატი, რატომ 5 მეგავატზე ზემოთ? ხო, ამაზე კონკრეტული პასუხი სიმართლე გითხრა, ესეთი ნათელი რატო ვერ მივიღეთ, იმიტომ რომ ორი ვარიანტია, ხო, რა ხსნათ, ერთი რომ შეიძლება ვინც მოამზადა დებულება იმავე ჩათვალა, რომ 5 მეგავატზე ქვემოთ იმდენად იაფიჯდება ელექტროენერგიის წარმოება, რომ მას არ ჭირდება დახმარება, რაც თავისთავად არასწორი მიდგომაა, იმიტომ რომ 5 მეგავატზე დაბლა შეძლო იმაზე ძვირი დაждდეს, ვიდრე 5 მეგავატზე ზემოთ, ანუ ეს დაშვება თავისთავად არასწორია და ხომ არ არის საინვესტიციო მოცულობის გარანტია. მეორე ის რომ 5 მეგავატზე ქვემოთ მე არ მაინტერესებს, იმიტომ რომ პირობითად შეიძლება ის უფრო მავნე იყოს გარემოსთვის.
არა და 5 მეგავატზე ზემოთ გაცილებით ნაკლები გავლენა აქვს გარემოზე და შეიძლება 5 მეგავატზე ქვემოთ ელექტროსადგურების მშენებლობა გარკვეულ ადგილებში იყოს გაცილებით ხელსაყრელი და საინტერესო და ნაკლებად კონფლიქტური ადგილობრივ მოსახლეობასთან, ხო? ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად დავინახოთ. ამიტომ თუ ვიცით, რომ შეიძლება ძვირი ჯდებოდეს და უფრო ვიდრე 5 მეგავატზე ზემოთ და თუ ვიცით, რომ უფრო ხელსაყრელი შეიძლება იყოს გარკვეულ სიტუაციებში, რატო ვამბობთ უარს ამ სეგმენტზე, ასე ვთქვათ, წვრილი პატარა ელექტროსადგურების 5 მეგავატამდე. და ასევე ის ფასი დავუშვათ 5.5 ცენტი. ხო, ეს 5.5 ცენტიც ხო თავისთავად პირობია. კარგია რომ დოკუმენტში არის დათქმა, რომ შეიძლება მთავრობამ გააკეთოს გამონაკლისები იმ შემთხვევაში, თუ ეს 5.5 ცენტი არ ყოფნის. მაგრამ ეს გამონაკლისები ყოველთვის გახდება სადავო და ვიღაცისთვის ეგრეთ წოდებული გაუმჭირვალე პროცესი. ისევ როგორც აქამდე ჩვენ გვქონდა გარანტირებული შესყიდვის დოკუმენტები და მთელი კითხვები რაც დავუშვათ იგივე სავალიდო ფონდისგან ან სხვა დონორებისგან მოდიოდა იყო რომ თითოეულის კონტრაქტი რომელიც ფორმდება არ არის გამჭირვალე და არ ჩანს კარგად რას ეფუძნება ეს ტარიფი და ეს მეთოდოლოგია რითაც ხდება ამის დათვლა. არადა ტარიფი რითაც ხდებოდა დათვლა ძალიან მარტივად ითვლებოდა. მე შენ თუ მოდიოდი მე შენ გეუბნებოდი რომ 6 ცენტამდე თუ და რას ხარჯსაც დამიდასტურებ, აგისახავ და 6 ცენტამდე მოგცემ ამ დანახარჯს, მე შენ მიდიოდი, აკეთებდი ბიუჯეტს, აკეთებდი, ასე ვთქვათ, ზუსტად მშენებლობის მერე აკეთებდი ამის აუდიტორიულ შეფასებას იმ 4 დიდი კომპანიისგან, რომელიც საყოველთაოდ სოფლიოში მიღებულია და ამ ხარჯებით რომ მოდიოდი, დადასტურებული ხარჯებით, მე შენ ამას ყველაფერს მე ტარიფში აგისახავდი და შეიძლება ყოფილიყო ეს 5 ცენტი, შეიძლება ყოფილიყო 5.8 ცენტი. ფაქტია რომ ეს საკითხი მე დღეს აღარ დგას, დღეს ეს საკითხი გარანტირებული არ დგას, მაგრამ აქაც მაინც დარჩება ეს ბუნდოვანება სწორედ იქიდან რომ რაღაცა ყოველი ელექტროსადგური არის ადგილი სპეციფიური. ზოგ ჭირდება სადერივაციო გვირაბი, რომელიც კლდეში უნდა გათხარო და გაიყვანო, რომელიც შედარებით ძვირია. ზოგ ჭირდება მცირე კაშხალი დღეღამური რეგულირებისთვის, ზოგს რაღაცა და ეს ბიზნესს არ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ანუ ბიზნესზე რაღაც წილი არ უნდა რჩებოდეს. ანუ ეხლა შევხედოთ გადასახადის გადამხდელების ხარჯვის მიმართულებით, ანუ როცა რაღაც თანხა იხარჯება, ანუ ბიზნესი თვითონ იღებს რისკს, ან დებს შედარებით გრძელ ვადაში ამოღებად ინვესტიციაზე, თქვათ გათვლას, ან უფრო მოკლე ვადაში. ძალიან კარგი კითხვა, აქ გრძელ და მოკლე ვადაზე უყური მარტო არ არის, იმიტომ რომ ბიზნესი, ინვესტორი დებს გარკვეულ თანხას, მაგრამ ეს არ არის პროექტის ღირებულების 100%. საკუთარი ფული დაახლოებით არის 30%. 70% არის მოზიდული, დავუშვათ რომელიმე კომერციული ბანკისგან მოზიდული თანხა, ხო? შესაბამისად, კომერციულ ბანკს აქვს თავის სტანდარტი, ის რომ ჩახედავს და პირობითად დაინახავს, რომ უგება რაღაცაზე დაკლებია, რაც დღეს მისი თავის მხრივ, რომელსაც ინვესტორი ყავს, მის ინვესტორების უკუგებას ვერ უზრუნველყოფს, იმიტომ რომ ეს ჯაჭვია წყობილი. ის დაფინანსებას არ ჩადებს და 30% ელექტროსადგურს ვერ ააშენებ. ამიტომ აქ ყოველ შემთხვევაში აუცილებელია ძალიან მკაფიოდ განისაზღვროს არა მარტო ტარიფი, მე ვისურვებ ტარიფის მაგრად განსაზღვრული იყოს პროექტის ეგრეთ წოდებული აერარსეძახიან უკუგება, რომ იდეაში რა უნდა იყოს უკუგება პროექტის და ამ პროექტის უკუგებიდან გამომდინარე მე ხდება ტარიფის დადგენა. თუ სახელმწიფო იტყვის, რომ ამ კონკრეტულ პროექტში უკუგება არ უნდა იყოს პირობითად 10%-ზე მეტი და 10% იყოს დაუშვათ. მაშინ ტარიფი იქნება 1. თუ იტყვის, რომ 15%-ამდე ჩემთვის დასაშვებია, რომ უკუგება იყოს ინვესტორისთვის, მაშინ იქ სხვა ტარიფი, უფრო მაღალი ტარიფი უნდა იყოს. ამიტომ როცა ბირჟაზე მოხდება ამ შეთავაზების გაკეთება, მაშინ ბირჟაზე ცოტა სხვა არის. ხო და ანუ ჩვენ ახლა თქვენი შეშები ამ ერთწლიან კონტექსტში არის. ბირჟას საერთოდ შეხება არ აქვს კაპიტალური დანახარჯთან, საინვესტიციო ხარჯთან. ფასთან, გასაყიდ ფასთან ხომ აქვს მას შეხება, რომელზეც დღიური ვაჭრობა იქნება და შესაბამისად ის სუბსიდია სწორედ ამასთან იქნება მიღებული. ანუ მე მაგას გეუბნები, რომ ჩემი ტარიფი რეალურად განისაზღვრება დიწილა ჩემი ინვესტიციით, იმიტომ რომ ჰიდროში საოპერაციო ხარჯები დაბალია და დიდია საინვესტიციო პირველადი ხარჯი, საწყისი ხარჯი და ბაზარი ფას განსაზღვრავს არა საინვესტიციო, არამედ ეგრეთ წოდებული ზღვრული ფასი და საოპერაციო ხარჯი, იმეთი რა ქვია, ფასი, დანახარჯით. აქედან გამომდინარე შეიძლება აცდეს ეს ორი ფაქტორი ერთმანეთს. ამიტომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია აქაც რა მეთოდოლოგიით მოვახდენთ ფასის განსაზღვრავს, იმიტომ რომ აქ როგორ არის, რომ ჰიდროელექტროსადგური როცა გააკეთებს ფასის შეთავაზებას, ეგრეთ წოდებულ მარჯინალურ ან ზღვრულ ფასებზე, ის იქნება დაბალი. მერე სხვა ტექნოლოგია შედის, სხვა შედის და ბოლოს დავუშვათ, როგორ წესი ეგრეა ხოლმე ძვირიანი თვალსადგურები შედიან თავის ძვირიანი ფასით და ფიქსირდება ის, როგორც ეგრეთ წოდებული კლირინგის ხდება, ანუ სეტლმენტ ფასი ხდება ეს და
არ გავართულოთ ხა და ამას შევხედოთ იმ გადმოსახედიდან რეალურად როცა მაგათა თურქეთმა ბოლო წლებში მოახერხა და თქვა ელექტრონიკის ტარიფი 4.7 ცენტათაც კი ვაჭრებოდა ხოლმე საშუალო სტაბილურ ნაწილში ეს 5.9 ცენტი რამდენად რეალურია გრძელ ვადაში და ბიზნესებისათვის მაშინ ხომ არ დაადგინა მთავრობამ ისეთი პროექტისათვის გარკვეული ჩარჩო ამ ტარიფით და შესაბამისად საინვესტიციო მიმართულებით ხომ არ შეზღუდა ბიზნესების თქვა შესაძლო ინტერესი რომ თუ შენ ამდენი გიჯდება თქვა ამ პროექტის განხორციელება მაშინ შენ იღებ შესაბამის პირობებს და თუ შედარებით ძვირი გიჯდება მაშინ შენთვის საინტერესო შეიძლება არ იყოს ქართული ბაზარი. ანუ ამ დებულებამ განსაზღვრა რომ ძმებო ვისაც თქვენ ეს ფასი გიღირთ აგერ მოდით და გააკეთეთ ვისაც არ გიღირთ და ძვირი რასაც ამბობდი უფრო ძვირი ჯდება მაშინ გამონაკლისი დაუშვათ და მოდი და ვილაპარაკოთ და ვივაჭროთ. აი დაახლოებით ესეთი ეს არის სინათლე ინვესტორებისათვის? იცი რა არის პირველ ნაწილში სინათლე იმიტომ რომ თუ ვატყობ რომ ჩემი პროექტი მე მაწყობს 5.9 ხვალვე მივიდივარ და ვიწყებ ამას თუ არ მაწყობს მაშინ უნდა გადავწყვიტო ან დავიწყო და შევიდე ამ თქვა დამტკიცების პროცესში რომ ეს უფრო ძვირი მიჯდება და მომეცით მეტი გარანტირებული შესყიდვისთვის საუცილებელი ტარიფი ან უთქვა უარი ხო ანუ რაღაცა გაგებით აქამდე საერთოდ არაფერი არ იყო და ეს ჯობია იმას რაც იყო მაგრამ ჩვენ ახლა ლაპარაკობთ იმაზე რომ ამ მოდელსაც თავის სიზუსტები აქვს და მოდი ერთად ვიმუშაოთ იმიტომ რომ ეს დოკუმენტი ხო მთავრობა მიიღო მთავრობაც ხო ადამიანები არიან ჩვენც ადამიანები ვარ და შეიძლება რაღაცა ვიღაცამ არ დაგათვალა არ გაითვალისწინა რაღაცა და ჩვენ იმიტომ ვართ ახლა იმიტომ საუბრობთ საჯარო სივრცეში ამ თემაზე რომ ეს ყველაფერი მივიტანოთ იმ ადამიანებთან ვისაც ხელისუფლება მერე უკვე კორექტირების შეტანა და კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება ველოდებით ხა კიდევ ძალიან ბევრი კანონმდებლობარი აქ იქნება ეს მზის, ქარის და კიდევ სხვა ბიჟესთან დაკავშირებული მზის და ქარის კიდევ სხვა პრობლემაა, იმიტომ რომ უყურეთ 5 და 5 ცენტი ხო თავის დროზე ფიქრობდნენ რატო 5 და 5 და მე ვფიქრობ ალბათ 5 და 5, იმიტომ რომ ეხლა ბოლოს აშენებული თფოსადგურის PPA გარანტირებული შეწყდისთვის ტარიფი არის 5 და 5, მე მგონი მას გაუთანაბრეს ეს ან იმიტომ რომ ან შეიძლება საშუალო აიღეს წინა PPA-ების, მაგრამ პრობლემა ასევე ერთ საინტერესო პრობლემა არის რომ ეს დადგენილება ჩვენ ისე გამოვეცით რომ მთავრობას სწორი ანალიზი მე მგონია ჯერ არ გაუკეთებია იმ ათეულობით პროექტის რომელიც დგას და უკვე აღებული აქვს PPA. მაგრამ განვითარება არა აქვს და იქ ბევრი მიზეზია რატო არა განვითარება. იქ იმიტომ რომ ზაფხულის ფასებზე იყო cash-flow მიმული და ზაფხულის ფასები თურქეთში ჩამოინგრა და გაჩერდნენ. ან იქ ტექნოლოგიური საკითხები აღმოჩნდა და პრობლემა, ასე ვთქვათ, გააძვირა პროექტი. ან მესამე ყველაზე მთავარი ალბათ დღეს ჩვენ რეალობაში ეს არის რომ კონკრეტული პროექტები ვერ იწყება და ვერ ხორციელდება იმის გამო რომ ადგილობრივი მოსახლეობა ეწინააღმდეგება. ახლა მე საერთოდ ერთ-ერთი პროექტი იყო რომელზეც მე თვითონ მუშაობდი რამოდენიმე გარკვეული პერიოდის წინ, რომელზეც PPA საერთოდ არ გვინდოდა, საერთოდ ვიწყებთ, მაგრამ ადგილობრივი მოსახლეობის წინააღმდეგობის გამო ვეღარ ავაშენეთ ეს ელექტროსადგური, იმიტომ რომ იყო ძალიან არასწორი ინფორმაცია მიტანილი ამ ადამიანებამდე და ეს დადგენილება სხვათა შორის ამესამე საკითხს არ პასუხობს. ეს კიდეც განსხვავებული თემაა და ყველაზე მწვავე ალბათ ტარიფთან ერთად, იმიტომ რომ შეიძლება ტარიფი იყოს, ფული იყოს, ყველაფერი იყოს და ადგილობრივი მოსახლეობამ არ გააგაშენებინოს ეს ელექტროსადგური, ამიტომ ეს არის ის თემა, რომელზეც გვჭირდება ერთიანი მიდგომა რა როგორ გავაკეთოთ რომ ადგილობრივ მოსახლეობას დავანახოთ გრძელვარდიანი სარგებელი და მათი პოზიციაც შეიცვალოს. არა და ამ მიმართულებით განსაკუთრებით ის მწვავე პროტესტები სადაც ჩანს ხოლმე სწორედ ის პროექტები გვჭირდება რომელიც ამ ზრდად მოთხოვნასთან მუდმივად დააკმაყოფილებდა წინააღმდეგ და ყველაზე ცუდი მე ერთ რამეს დავამატებ რომ ყველაზე ცუდი რაც ხდება ბოლო პერიოდში ვუშვებთ იგივე შეცდომად რაც ჩვენ დაუშვით 1998-99 წლებში, როდესაც პროექტების პოლიტიზირება ხდება. ხელისუფლება მოვა, წავა და ეს პროექტი ჭირდება როგორც ძველ ხელისუფლებას, ახალსაც და მომავალსაც და თაობებს ჭირდება კონკრეტული ელექტროსადგური. ამიტომ ჩემი ხა მოგზალებული აზრი იქნება, იმიტომ რომ მე ვერ დავდგები და ვერაფერს ვერ მოუწოდებ, მაგრამ რაც უფრო შორს იქნება პოლიტიკისგან მსგავსი პროექტები, მით უკეთესი და ალბათ პასუხისმგებლიანმა პოლიტიკოსებმა უნდა გაითვალისწინონ, რომ თუ კი ისინი აპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას, მათ მოუწევთ მერე პოზიციის შესვლას და იგივე პროექტის მხარდაჭერა და აღმოჩნდებიან უხერხულ მდგომარეობაში ხვალდაზე თუ მოვლენ და თუ ფიქრობენ რომ ვერაზროს ვერ მოვლენ, იქ სხვა საკითხია. ხო, აქ ალბათ ამორჩევლის და შესაბამისად იმ ადამიანების განსასაზღვრიც არის, იმიტომ რომ ნახეთ შეცვლილი პოზიციებით საწინააღმდეგო მიმართულებით და ეს ცალკე პრობლემა არის. ამიტომ მოდი ეს დავტოვოთ მიღმა. სხვა თემაზე ვიდებატოთ და ეს თემა როგორც სტრატეგიული ასეთ განვითარების და ჩვენი ეკონომიკის
ქვაკუთხედად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უსაფრთხოება, რასაც ქვია, მთავარი მოდის ენერგეტიკული უსაფრთხოებიდან და ეს ამას ნუ დაგვაკრაკავთ, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს ხუდონი რომ დავანგრიეთ, დღეს რა პრობლემა გვაქვს ენგურზე. დღეს რომ ჩვენ ენგურის დენს დაუკითხავთ, ჩვენ დავუკითხავთ, მეორე მხარე ხმარობს ისე, რომ ერთ თეთრს არ რიცხავს ენგურ ხესში, ეს არის იმის ბრალდი, რომ დღეს ხუდონი არ აქვს. და ეს რომ თავის დროზე კარგად დაგვენახა და არ გვენგრია და არ გვეჭრა ის ტოტი, რომელზეც ვისხედით ჩვენ, ხო? რამოდენიმე რაღაც პერიოდის მერე თქვენ გახსოვთ, სიბნელეში საქართველოს არ აღმოჩნდებოდა და იმედი მაქვს, რომ იგივე შეცდომას დღევანდელი პოლიტიკური კლასი არ დაუშვებს. იმედი მაქვს, რომ იქნება ის დიდი პროექტები, რომელიც დაანსებული ყოველ შემთხვევაში ბოლომდე მიყვანილი ნაწილი დაწყებული ზღიაც. ლეონ ვეფხვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა საქმიანი დილას ეთერში. წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და შემდეგი ბლოკის სტუმრებისათვის უნდა მოამზადოთ. თათია ჩაფიჩიძე და სალომე მეცხვარიშვილი გიო კალანდაძე შესაფუთი მასალების ნარჩენების წარმოებელთა გაერთიანების IP ჯორჯია პლასის თავმჯდომარეს უმასპინძლებენ. საქართველოს ევროკავშირის წევრ 5 ქვეყანას საზღვრებს უხსნის პანდემიის შემდეგ ქვეყანა პირველ სტუმრებს გერმანიიდან, საფრანგეთიდან, ლატვიიდან, ლიეტუვიდან და ესტონეთიდან მიიღებს. ეკონომიკური საქმიანობის ხელშეწყობის მიზნით კი საქმიანი ვიზიტები ყველა ქვეყნიდან განხორციელდება. ამ შემთხვევაში ვიზიტორებს ყოველ 72 საათში ერთხელ საკუთარი სახსრებით COVID-19-ზე PCR ტესტის ჩატარების ან სავალდებულო 14 დღიანი კარანტინის გავლის ვალდებულება ეკისრებათ. თბილისში საბაგიროს 2 სამგორი ვაზისუბნისა და სარაჯიშვილის ზღვისუბნის პროექტები განხორციელდება, როგორც თბილისის მერმა კახაკალიძე მთავრობის ხდომაზე განაცხადა. მთავრობამ პირველი სამბაგირო ვაზისუბნის პროექტი იქნება, რომლის ღირებულება 30 მილიონი ევროა. პროექტი საფრანგეთის განვითარების სააგენტოს მიერ დაფინანსდება. სოფლიო ბანკის კორონავირუსზე გადაუდებელი რეაგირების პროექტის ფარგლებში ჯანდაცვის სამინისტრომ 17,000 სწრაფი ტესტი შეიძინა. ტესტები საერთაშორისო სატვირთო ავტომობილების მძღოლების ეპიდემიოლოგიური კონტროლის ბიზნესისთვის გამოიყენება და ასევე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებაში პროტოკოლით გაწერილი კონკრეტული მიზნობრივი ჯგუფების გატესტვის მიზნით გადანაწილდება. თბილისის მერია საინვესტიციო ვალდებულებითა და არსებული პროფილის მუდმივად შენარჩუნების პირობით მუნიციპალური პოლიკლინიკების პრივატიზაციის მიზნით აუქციონს გამოაცხადებს. აღნიშნული შენობების საპრივატიზაციოდ მომზადება თბილისის ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს დაევალა. მერის თქმით, პრივატიზება უნდა მოხდეს ისე, რომ აღნიშნული შენობების პროფილი და თანამშრომლები მუდმივად შენარჩუნდეს. ჯორჯიან მანგანეცის ინიციატივით გარემოს დაცვითი პროექტი გაამწვანა მომავალის მორიგი აქცია გაიმართა კომპანია ზესტაფონში არსებული ქარსაცავი ზოლის აღდგენას ისახავს. მიზნად რისთვისაც 5,000 ცალი იფანის ჯიშის ხის ნერგი შეიძინა. კომპანიის ფარგლებში 5,500 ერთეული იფანისა და აკაციის ნერგი, როგორც პერაშენოდნობდა ქარხნის, ასევე 18 სოფლის 26 სკოლისა და 48 საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე უკვე დაირგო. ჯანდაცვის სამინისტრომ ღია დახურული ტიპის აუზების, საუნებისა და აბანოებისთვის ზოგადი რეკომენდაციები გამოაქვეყნა. რეკომენდაციების თანახმად ღია და დახურული ტიპის აუზის ყოველ 6 კვადრატულ მეტრზე დასაშვებია მხოლოდ 1 ადამიანის ყოფნა. ამასთან აუზის შესრულისას აუზის საშყაპის გავლის გარეშე დაუშვებელია.
დილა მშვიდობისა BMG-ს გუნდთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანი დილის გამოშვებას, როგორც დაგიანოსეთ ნარჩენების მართვის პოლიტიკაზე და დაგვიანებულ რეფორმაზე უნდა მოგიყვეთ ამ ბლოკში. გაჭიანურებული რეფორმა კი მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულებაა, რომელიც ესეთ უკვე რამდენიმე თვეა ძალაში უნდა იყოს შესული. ფურცელზე ასეც არის, თუმცა მის რეალურ ამოქმედებას კანონქვემდებარი აქტების სრულად დამტკიცება სჭირდება. ჩემი კოლეგა სალომე მეცხვარიშვილი შემომიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და პირველ რიგში შეგვახსენებს, რას გულისხმობს ნარჩენების მართვის ეს მოდელი და სად არის საქართველო ახლა. სალომე, დილა მშვიდობისა გის. დილა მშვიდობის თათია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მწარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებაზე საქმიანი დილის ეთერში არაერთხელ ვისაუბრია, თუმცა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რას ნიშნავს ნარჩენების მართვის ეს მოდელი. ეს არის ვალდებულება ბიზნესისთვის, რომ მათ მიერ წარმოქმნილ სპეციფიკურ ნარჩენებზე თავად იზრუნონ. ასეთი სპეციფიკური ნარჩენები კი არის შესაფუთი მასალები, მეორადი საბურავები და ავტომობილები, ელექტრონული მოწყობილობები, ზეთები, ბატარეები და აკუმულატორები. სულ 6 მიმართულება. მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების პირობებში ბიზნესი, რომელიც წარმოქმნის ამ ნარჩენებს, ვალდებულია შეაგროვოს ის განცალკევებულად და გადაამუშავოს. ამას კი ბიზნესების სპეციალური ორგანიზაციების პიაროების მეშვეობით შეძლებენ იმუშავებს სადებოზიტო სისტემაც, ანუ მომხმარებელს შესაძლოა გაუძირდეს პროდუქცია, ეს ნამატი თანხა კი სწორედ ნარჩენების შეგროვებას მოხმარდება. თუმცა მომხმარებელი წახალისდება კიდეც და მაგალითად თუ ბოთლს სპეციალურ აპარატში ჩაყრის, პროდუქტზე გაძვირებულ თანხას უკან დაიბრუნებს. სალომე, როგორც აღნიშნეთ, რეფორმა დაგვიანებულია, მიზეზი კი ის არის, რომ ამ დრომდე სრულად არ არის დამტკიცებული კანონქვემდებარი აქტები, რომელიც რეალურად განსაზღვრავს ბიზნესის, მუნიციპალიტეტის, პიაროების უფლებამოსილებებს. რა ხდება აქ, რა ეტაპზე ვართ და რატომ გვიანდება დებულებების დამტკიცება? დიახ, თათია, როგორც გითხარით, საჭირო იყო 6 კანონქვემდებარი აქტის დამტკიცება, აქედან 4 მთავრობამ უკვე დაამტკიცა. ღიად არის დარჩენილი საკითხი მეორად ავტომობილებსა და შესაფუთ მასალებთან დაკავშირებით. შესაფუთი მასალები კი ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მიმართულებაა ნარჩენებში, როგორც ჩვენთვის ცნობილია, საკითხზე მსჯელობა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მიმდინარეობდა. გარკვეული შეუთანხმებლობა არსებობს თბილისის მუნიციპალიტეტსა და ბიზნესს შორის, ასევე სამინისტროს შორის. რეალურად სწორედ ეს აჭიანურებს პროცესს, თუმცა დაახლოებით 2 კვირის წინ გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილემ ჩვენთან განაცხადა, რომ 1 თვის განმავლობაში შესაფუთ მასალებთან დაკავშირებით შეთანხმება მოხდებოდა და მთავრობა მას დაამტკიცებდა. მეორად ავტომობილებზე დებულება კი უკვე დამტკიცებული უნდა იყოს, თუმცა სოფლის მეურნეობის მინისტრს მთავრობის ხდომაზე დასამტკიცებლად ის არ გაუტანია, ყოველ შემთხვევაში მთავრობის დღის წესრიგში ის არ ფიქსირდებოდა. გავაკეთეთ ისე, რომ შევთანხმდით ყველა სექტორთან. ერთადერთი იყო მუნიციპალიტეტთან რაღაც გარკვეული დისკუსია, იქაც შევჯერდით. დარჩენილი არის 2, ეს არის შეფუთის ნარჩენები და მიტოვებული მანქანები. შეფუთის ნარჩენებს, რომელსაც აქ არის სადეპოზიტო ვალდებულება და ამიტომ ბიზნესი უნდა მოემზადოს ამ მიმართულებით, ეს მნიშვნელოვანია. ესეც დაახლოებით ვფიქრობ 1 თვის განმავლობაში მიღებული იქნება. თუმცა მათ მერე ვადა მიეცემათ, რეგისტრაციის ვადა, ამოქმედების ვადა, იმიტომ რომ ეს თვითონ დეპოზიტი გულისხმობს მთელი ინფრასტრუქტურის შეძენას, წარმოიდგინეთ, უნდა იყოს ისეთი აპარატებს და მივალთ, ჩავაგდეთ პლასმასის ბოთლს და რაღაც გარკვეულ თანხას დავიბრუნოთ. ანუ мотиваციაც გაჩნდება მოსახლეობაში. როგორც მინისტრის მოადგილემ უკვე გუშინ განგვიცხადა და მეორადი ავტომობილების შესახებ დებულება ამ კვირაში აიტვირთება, შესაფუთ მასალებზე კი მუშაობა ისევ მიმდინარეობს. რეფორმა რომ მნიშვნელოვანი და საჭირო, ამას მთავრობაშიც აღიარებენ და იმ სარგებელზე საუბრობენ, რომელსაც მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულების ამოქმედება ქვეყანას მოუტანს. ნიშნავს იმას, რომ ნარჩენების რაოდენობა შემცირდება და ნარჩენი ნაგავი არ არის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მოხდება მისი რეციკლირება, მოხდება სეპარირება, ტრანსპორტირება და უფრო ნაკლები ნარჩენი განთავსდება ნაგავსახურებს. ეს არის ძალიან ამოსავალი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება ისეთი ღირებულებათა ჯაჭვი, რომელიც შექმნის უამრავ სამუშაო ადგილს. დღეს რომელიც არის ფრაგმენტულად გაშლილი, იგივე საბურავების შეგროვება, აკუმულატორების შეგროვება, ეს უკვე მოექცევა ეკონომიკაში და გაჩნდება მეტი სამუშაო. ამასობაში კი უკვე საკმაოდ დიდი ხანია ბიზნესი, მუნიციპალიტეტები ელოდებიან, როდის ამუშავდება ნარჩენების მართვის ახალი პოლიტიკა. ერთ-ერთი ასეთი ორგანიზაცია კი შესაფუთი მასალების ნარჩენების მწარმოებელთა გაერთიანება ჯორჯია ფლასია, რომლის თავმჯდომარესთან გივი კალანდაძესთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ბატონ გივი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, იმისთვის, რომ მუდმივად მზად ხართ, მიაწოდოთ ჩვენს მოსახლეობას ინფორმაცია ისეთ მნიშვნელოვან რეფორმაზე, მათ შორის როგორიც არის მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება და მიუხედავად იმისა, რომ მე და ამ გარკვეული შესავალი უკვე გავაკეთეთ. საინტერესოა თქვენგანაც მოვისმინოთ, რა არის მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება და რატომ არის ის მნიშვნელოვანი? არის კი ყველა ჩვენგანამდე დასული რეალურად რა მნიშვნელოვან რეფორმასთან გვაქვს საქმე? სალამი, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ თემის დაინტერესებისთვის.
წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების მიდგომა გახლავთ ნარჩენების სეპარირების შეგროვების, მათი რეციკლირების და ხელახალი გამოყენების ყველაზე ხელსაყრელი ხარჯ-ეფექტური სისტემათა სქემის ერთობლიობა. სადაც შეიძლება მოვიაზროთ ასევე დეპოზიტური სქემა, რომელიც სადაც კაფეოთ არის გადანაწილებული უფლება ვალდებულები და მოვალეობები სამთავრობო სექტორს შორის, საზოგადოებას შორის და მწარმოებლებს შორის. დღეს ეს რამდენად არის გადანაწილებული და რამდენად ცნობილია ეს ყველაფერი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ საუბრობთ დაგვიანებულ რეფორმაზე სწორედ ეს აქცენტები გვაკლია დღეს ვის რა ევალება თუნდაც შესაფუთ მასალებთან დაკავშირებით დებულება არ გვაქვს და რეალურად თქვენ როგორც პიარო მაგალითად არიცით რა უნდა გააკეთოთ და რა შედის თქვენს მოვალეობაში რა შედის მუნიციპალიტეტის მოვალეობაში პრინციპიდან ამ მომავალს ჩვენ უკვე ვიცით რა შედის რა უნდა შედიოდეს ჩვენ მოვალეობაში და რა უნდა შედიოდეს სახელმწიფო სტრუქტურების მოვალეობაში და რა მოვალეობა დაეკისრება საზოგადოებას. ზოგადი სურათი, მაგრამ ვიტყოდი რომ საერთაშორისო დონეზე კარგად აპრობილებული და დამტკიცებული სქემის მიხედვით და პრინციპების მიხედვით. სახელმწიფოს აქვს ვალდებულება შეიმუშაოს კაფეოდ გადანაწილებული დელეგირებული ვალდებულებები როგორც თავის თავზე, ასევე წარმოებლებზე და ასევე საზოგადოებას შორის. კაფეო პოლიტიკა განსაზღვრული და რა თქმა უნდა მკაცრი ეფექტური ზედამხედველობის სისტემა ჩამოაყალიბოს. წარმოებლებს უჩნდებათ ვალდებულება ამ შემთხვევაში, რომ მათ მიერ ბაზარზე დადებული ნარჩენებიდან წარმოქმნილი პროდუქტიდან წარმოქმნილი ნარჩენებზე მათ აიღონ ვალდებულება მათი სრულ განკარგვაზე, როგორც ფინანსური, ტექნიკური, ადმინისტრაციული ხარჯების განკარგვისა და უფლება მოვალეობებით. საზოგადოების უფლება ამ შემთხვევაში გახლავთ ის, რომ საზოგადოებას უნდა გააჩნდეს შეცვლილი უნარჩვევები, არ უნდა გადავაგდოთ მაგალითად ჩვენ მიმავალი ავტომობილიდან ძარიელი პეტის ბოთლი, ან სიგარეტის კოლოფია, ან სიგარეტის ნამწვავი, ან მაგალითად ბუნებაში არ უნდა დავტოვოთ ჩვენ პიკნიკის შემდეგ ჩვენი მოხმარებული საგნები. ბატონო, რა არის ის რის გამოც ვერ ხერხდება ამ დრომდე დარჩენილი ორი კანონქვემდებარი აქტის მიღება? თავარი როგორც ჩემთვის ცნობილი არის, რომ მერიასთან ვერ თანხმდებით რიგ საკითხებზე. რა არის მათი მოტივი და რამდენად ჩვენ არ ქონია არასოდეს შესაძლებლობა მერიასთან პირდაპირ დამჯდარიყავი და ამასთან დაკავშირებით ჩვენი მოსაზრებები დაგვეფიქსირებინ, ან მათი მოსაზრება მოგვესმინა. ჩვენ ვიცით, რომ მერიას გააჩნია სრულიად საპირისპირო შეხედულებები, რასაც წარმოადგენს წარმოებს გაფართოებული საერთაშორისო აღიარებული პრინციპები. ანუ მის საწინააღმდეგოდ რაც გაწერილია, მაგრამ მერიას აქვს კომუნიკაცია გარემოდაცვის სამინისტროსთან. თუმცა კარგია იმის თქმა და გვიხარია ეს, რომ ბიზნესი, საზოგადოება და სამინისტრო არის ერთ პოზიციაზე. ჩვენ ვემხრობით იმ პრინციპების შემოტანა საქართველოში, იმ პრინციპების დანერგვას, რომელსაც ქვიან წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება. იმ თემებზე, რაზეც მერია და სამინისტრო საუბრობს, ეს უკვე აღარ არის წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, ეს არის რაღაცა სხვა სახის სისტემა, სხვა სახის მიდგომა, რომელიც უფრო გავს, რომელიც უფრო გავს რა მოტივით ითხოვს მერია, რომ თქვენ უფლებამოსილებაში შემოვიდეს ესე. რომელიც უფრო გავს რაღაცა ცოტა წინა წლების რაღაცა ცოტა უფრო ჩემი ბავშვობის წლებში აპრობირებულ სისტემებს და იმ სქემებს, რომ ესე იგი წარმოებლებმა უნდა უზრუნველყონ თანხები მუნიციპალიტეტებისთვის, იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტებმა შეაგროვონ სეპარირებულად მათი პროდუქციიდან წარმოქმნილი ნარჩენები. ცოტა არალოგიკურია, მე ესე ვფიქრობ, ხმართალი ვარ. ხარჯ ეფექტურობა ვერ უზრუნველყოფს არა კომერციული, არა მომგებიანი და არა კერძო სექტორის წარმომადგენელი ორგანიზაცია. პიაროები იქმნება იმიტომ გერმანიაში, შვედეთში, ნორვეგიაში და ამისთანა გამითვალ ქვეყნებში, იმიტომ რომ ამას ქმნიან ის წარმოებლები, რომლებიც წარმოქმნიან ნარჩენებს თავიანთი პროდუქციის მოხმარებიდან. და ისინი უზრუნველყოფენ თავიანთი ხარჯების რატო რა მოტივი შეიძლება იქონდეს თბილისის მერიას? იმ შემთხვევაშიც თუ კი მერია იქნება ამის განმახორციელებელი, რა არის მთავარი პრობლემა? ანუ რატომ არ შეიძლება რომ მერია იყოს უბრალოდ როგორც სახელმწიფო სტრუქტურა ვერ იქნება ბიზნესის ვალდებულებებზე პასუხისმგებელი. ლოგიკაა ეს. ჩაობლებრივი პრინციპი ირღვევა. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ნიშნავს, რომ წარმოებლები რა ვალდებულები მათ ესე იგი აქამდე რაც ქონდათ ვალდებულებები, კიდე ერთი ვალდებულება დაემატა და იმიტომ თქვია წარმოების გაფართოებული ვალდებულება. გაფართოვდა მათი ვალდებულებების წრე. მართალი ვარ.
აბა მაშინ აქ სად არის რომელიმე სამინისტროს ან რომელიმე მუნიციპალიტეტის ვალდებულება? არსად არ არის. უბრალოდ ამ შემთხვევაში თბილისის მუნიციპალიტეტს შეიძლება უნდოდეს გარკვეული თანხების საკუთარ ბიუჯეტში წასვლა და აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს ეს ინტერესი. ბატონმა მინისტრის მოადგილემ ხაზი გაუსვა და არაერთხელ გაიმეორა თავის ინტერვიუში, რომ არა პირდაპირად ისე რომ მაგალითად წარმოებლები პირდაპირ არ დააფინანსებენ ბიუჯეტებს, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტებს, მაგრამ მუნიციპალურ ბიუჯეტებს ექნებათ ძალიან დიდი დანაზოგი. იქიდან რომ წარმოვიდგენთ რამდენხელ არის პროპორცია შესაფუთი მასალების და კიდე სხვა მასალების, რომლებზეც დებულება მიღებულია მუნიციპალურ ნარჩენებში, კომპოზიციურად. ისინი რომ გამოთავისუფლდება არა სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯზე. ნაკლები მაგალითად ასე რომ თქვა ნაგავსაყრელებს ექნება ნაკლები სივრცის მოთხოვნილება. ნაგავსაყრელი ხო იაფი არ უჯდება ჩვენ საზოგადოებას ხომ მართალია. ამიტომ ირიბად არა პირდაპირად მუნიციპალიტეტებს ისედაც ეზოგებათ თანხები და კიდე დამატებით. პიაროები გამოაცხადებენ ტენდერებს სეპარირებული ნარჩენების შეგროვებაზე. და აქ მუნიციპალიტეტებს ძალიან დიდი შანსი ეძლევათ, რომ მოიგონ ტენდერებში კონკურსი და მოახდინონ სერვისის ესე რა ქვია, სერვისის მიწოდება პიაროებისთვის შეგროვების კუთხით. აქაც დამატებითი შემოსავლები ბატონ გივი, თქვენ საინტერესო რამ ახსენეთ. ჩვენ არასდროს გქონია შესაძლებლობა რომ მერიასთან პირდაპირ გველაპარაკაო. სამწუხაროდ არასდროს. კი, მაგრამ ფაქტია რომ ჩართულ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და დაინტერესებული მხარეა თბილისის მუნიციპალიტეტიც და თქვენ როგორც ბიზნესიც. რატომ აღმოჩნდა რომ ამის გამო ვერ ხდება? ამის გამო ჭიანურდება რეალურად ამ დებულებების დამტკიცება. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ უზრუნველყო თუნდაც შუამავალმა, რომელადაც ამ შემთხვევაში გვევლინება სოფლის მეურნეობისა და გარემოს დაცვის სამინისტრო, რომ ერთ მაგიდასთან დაესვით ყველა და ყოფილიყო შეთანხმება და ამ დრომდე არ დაგვეცადა რეფორმისთვის. სალომე ნამდვილად კარგი კითხვაა და ამაზე ჩვენც არ გვაქვს პასუხი ნამდვილად, მაგრამ უკვე ჩვენ სამინისტროს თხოვეთ რომ ორგანიზება გაუკეთოს იმ შეხვედრას, სადაც იქნება წარმომადგენლები, გადაწყვეტილის მიღების დონის მერის წარმომადგენლები, ბიზნეს წარმომადგენლები და სამინისტროს წარმომადგენლები და ასევე საზოგადოების წარმომადგენლები, რომლებიც უკვე დიდი ხანია ჩართულები არიან ამ პროცესში, დებულების შემუშავების პროცესში. ალბათ ჩვენ გახსოვს, რამდენი არასამთავრობო, როგორც საერთაშორისო, ასევე ეროვნულ დონეზე მოქმედი არასამთავრობო იღებდა მონაწილეობას. იმედია რომ ეს შეხვედრა მოეწყობა, უზრუნველყოფილი იქნება სამინისტროს მხრიდან, მაგრამ უკეთესი იქნებოდა რომ ამ შეხვედრის საჭიროება აღარ იყოს და დებულება იყოს მიღებული იმ რედაქციით, რომელი რედაქციითაც დატოვა ევროკავშირის ტექნიკური დახმარების ფარგლებში მომუშავე მაღალი კვალიფიკაციის ექსპერტებმა ჯგუფმა. ეს ეხა ისე გამოდის, რომ ესე იგი ჩვენ მოვიწვევთ ევროკავშირის ექსპერტები, ამაში ფული დავხარჯეთ, დრო დავხარჯეთ, შევთანხმდით, შევაჯერეთ აზრები და თურმე ევროკავშირის ექსპერტებს უკეთებთ, თურმე ეროვნულ დონეზე ვიღაცას გწოდნია ეს საქმე და მაშინ ან ევროკავშირის წევრები რაღაცა მოვიწვიეთ, ან ეს 2 წელი რაღაცა დავხარჯეთ, ან ამდენი დებატები რისთვის გჭირდება. მაშინ თქვათ, რომ ჩვენ უკეთესად გწოდნია ეს ყველაფერი და თურმე ამას აქამდე არ ვიცოდით, რომ თურმე ვიცოდით ეს ხომ მართალია. კი ბატონო, არა და სწორედ ევროკავშირის ქვეყნებისში არის დანერგილი ეს პრაქტიკა და საუკეთესო პრაქტიკა შეიძლება სწორედ აქედან გადმოვიღოთ. ბატონ გივი, ბატონმა მინისტრის მოადგილემ აღნიშნა, რომ ყველასთან თითქოს შეთანხმებულები არიან, მაგრამ ფაქტია, რომ კითხვები არსებობს დღემდე, აი თქვენ ხართ კარგი მაგალითი ამისა. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს დებულებები სწრაფად მივიღოთ? მინისტრის მოადგილემაც აღნიშნა, რომ ბიზნესს ჭირდება რეალურად მომზადება. ამასთან ჩვენ გვაქვს სამიზნე მაჩვენებლები, რომლებსაც უნდა მივახციოთ მომდევნო წლების განმავლობაში. მაგალითად 2021 წლისთვის ქაღალდის გარკვეული რაოდენობა, თუ არ ვცდები 25% უნდა გროვდებოდეს სწორედ აი ამ მოდელით. მოასწრებთ თუ არა და აი კიდევ ერთხელ მნიშვნელობაზე, რატომ უნდა სწრაფად ვიმოქმედოთ აი ამ პერიოდის განმავლობაში. ჩვენი წუხილი იქიდანაც გამომდინარეობდა, რომ ზუსტად ჩვენ გვინდოდა რომ მოგვესწრო იმ მაჩვენებლების მომზადება იმისათვის, რომ ჩვენ კანონის მიხედვით დაწესებული ვალდებულებები შეგვესრულებინა. ამიტომ წუხდით ჩვენ, რომ რაც შეიძლება დროზე ყოფილიყო დებულება მიღებული და ძალაში შესული, რომ ჩვენ გწოდნოდა თუ მართლა რა უფლება მოვალეობები და რა ვალდებულებები გააჩნია ბიზნესს. არა მარტო ბიზნესს, მოსახლეობასაც. იმიტომ რომ
მოსახლეობას უნდა გქონდეს იმის უნარ-ჩვევები გამომუშავებელი, რომ ჩვენს მიერ მოწყობილ ინფრასტრუქტურაში სწორედ მოიხმაროს ინფრასტრუქტურა, სწორედ ჩააგდოს პეტისთვის გათვალისწინებულ ურნაში პეტი, ქაღალდის ურნაში ქაღალდი და ასე შემდეგ. იმისათვის რომ ინვესტიციები, ამხელა ინვესტიციები დადებული, მათი ხარჯი ეფექტურია იყოს. ეფექტურობა ნიშნავს იმას, რომ ისინი ამართლებენ მიზანს, დახარჯული ფული მიზანს ამართლებს და ასევე წარმოებლების მიერ დახარჯული ფულის მიხედვით წარმოებლები მოვდიან შესაბამისობაში კანონთან. აი ეს არის ყველაფერი ძალიან არამარტივი, ლამაზად ჟღერს, მაგრამ მის უკან დგას ძალიან დიდი დროში გაწერილი. 2000 წელს გააკეთა განცხადება, რომ პანდემიამ შეგუშალა ხელი და რეალურად იმიტომ გაიწელა კიდევ ეს პროცესიო და უკვე ყველა აზრი შეჯერებული, ასე ვთქვათ, ბიზნესთან და ძალიან მალე განხორციელდება. ეთანხმებით თუ არა ამ ოპტიმიზმს, ასე ვთქვათ და დღევანდელი გადმოსახედიდან იმოცემულობინა, რაც გაქვთ, რამდენად სწრაფად რეალურად ამოქმედდება და ეთანხმები ამას, რომ პანდემიამ შეუშალა ხელი, იმიტომ რომ ერთი წლის წინ იყო ეს დებულება მომზადებული და მის მერე ველოდებით ჩვენ ყოველ მთავრობის თომაზე, რომ გავა დებულება და დამტკიცება იქნება. პანდემიამ ხელი შეუშალა საერთოდ საინვესტიციო გარემოს სახელმწიფოში სამწუხაროდ, მაგრამ არ ამგონია რომ ეს პანდემიის ბრალი იყოს. იმედით ვართ, რომ მომავალ კვირებში, აი ამ თვის ბოლომდე ჩვენი დებულება გავა იმ რედაქციით, რომელიც დატოვეს ევროკავშირის მაღალი კვალიფიციური ექსპერტთა ჯგუფმა. ბატონ გივი, თქვენ ახსენეთ საზოგადოების ჩართულობა და საზოგადოების გათვითცნობიერებულობა ზოგადად, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა კიდევ ყველაფერთან ერთად. მაგალითად, თათია, ჩვენ ალბათ მოგვიწევს, რომ 4 ნაგვის ურნა ან 4 სპეციალური ცელოფანი გქონდეს სახლებში, რომ იქ შემდგომ ადგილზე არ დავიწყოთ განაწილება და სეპარირება და განცალკევება. ამისთვის კი მნიშვნელოვანი იქნება მედიის ჩართულობაც, თუმცა ვფიქრობ, რომ მთავრობასაც მოუწევს და მუნიციპალიტეტებსაც ალბათ ნაბიჯების გადადგმა. ამ კუთხით ბიზნესი თუ აპირებს გააქტიურებას, რომ საზოგადოებაში აამაღლოს ცნობიერება ამ მიმართულებით. სხვანაირად ვერ მოხდება ამ სისტემის სამუშაოება და სხვანაირად ჩვენ ვერ მივახცევთ ჩვენსთამი დელეგირებულ ვალდებულებას. თუ თითოეული საზოგადოების წევრი არ იქნება ამაში ჩართული, ისე რომ გააზრებული არ იქნება, რატო აკეთებს, რისთვის აკეთებს და რა სიკეთის მოტანა შეუძლია აი ამ ქმედებას მისთვის შეცვლილ უნარ-ჩვევებს. ისე ჩვენ ნამდვილად იყო ამისთვის, ხო იყო აქამდეც დრო რამდენად მოახერხა სახელმწიფომ, რომ ინფორმირებულობის დონე გაეზარდა საზოგადოებაში. მე მგონი არ იყო გამოყენებული, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ რაღაცა ინფრასტრუქტურა ჩვენ ახლომახლობლად ეწყობა, მაგრამ არავინ არ იცის, რისთვის არის ინფრასტრუქტურა მოწყობილი, ხო მართალია. ჩვენ განახორციელებთ ამ რეფორმის განხორციელებას და რეალობაში ქცევას, იმიტომ რომ იმდენ ახსენე განგებ, რომ რეალურად იყო დრო და აქამდეც არაფერი გაკეთდა, შესაბამისად კიდევ ძალიან დიდი ბევრი პრობლემა. ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლობა გქონდა ცხეთასთან და ოზურგეთთან. ჩვენ შევმუშავეთ პროექტები იმ წერტილამდე, სადაც საზოგადოების ჩართულობაც იყო განხილული. საზოგადოების ჩართულობა რა მედია საშუალებებით შეიძლება ყოფილიყო უნარ-ჩვევები შეცვლილი, როგორი მიდგომა უნდა ყოფილიყო, რა მესიჯი უნდა ყოფილიყო გაგზავნილი, მაგალითად საბავშვო ბაღში როგორი ტრენინგ გავლილი მასწავლებელი უნდა შესულიყო, მეხუთე კლასამდე როგორ ტრენინგ გავლილი მასწავლებელი, მეხუთე კლასის მერე როგორ ტრენინგ გავლილი მასწავლებელი. ამ საპილოტო პროექტმა გვაჩვენა ის, რომ ძალიან ძვირიჯდება ეს ყველაფერი, მაგრამ ღირს იმ პრინციპების დანერგვა, რომელიც ასე რიგად მოგწონს, როცა მივდივართ ნორვეგიაში, შვედეთში და ჩამოდივარ და იმედია რეალურად იქნება განხორციელებული ეს ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან და დიდი მადლობა სალომე მეცხვარიშვილს, კივი კალანდაძე შესაფუთი მასალების ნარჩენების მწარმოებელთა გაერთიანება, აი ჯორჯია ფალასის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი და ძალიან მალე უკვე ძალიან საინტერესო თემით თეთრი კვადრატის პროექტზე გავაგზავნებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს, ასე რომ დაგველოდოთ. დედაქალაქის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის მიხედვით არსებული შეზღუდვების არეალები დაკორექტირდა რის საფუძველზეც შეზღუდულ არეალებში ძველი გენერალური გეგმით არსებული ფუნქციონალური ზონები დაბრუნდება. მერიის ინფორმაციით ადგენილი შეზღუდვები მოიხსნება ტერიტორიებზე დიდი დიღმის მესამე მეოთხე მიკრორაიონების სამხრეთი ტერიტორია თბილისის ზღვისა და გლდანის ტბის მიმდებარე ტერიტორიები, ასევე ლისის ტბის ორთაჭალის ბაღების, აკადემ ქალაქის კოჯორის, შინდისისა და ხილიანი დოლიზის მიმდებარე ტერიტორიები. თბილისის მთავრობის გუშინელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით დოკუმენტები უკვე გადაგზავნილია საკრებულოში და მასე დეპუტატები უახლოეს ხდომაზე იმსჯელებენ ამ თემაზე. საქმიანი დილა გეგმის ავტორებისა და მერიის წარმომადგენლების მონაწილეობით უძრავი ქონების რუბრიკის მომდევნო გამოშვებებში დეტალურად ისაუბრებს.
გაყიდვებთან დაკავშირებული პესიმისტური მოლოდინების მიუხედავად კი ბათუმში უძრავ ქონებაზე ფასების კლება მოსალოდნელი არ არის. ამის შესახებ უძრავი ქონების საკონსულტაციო კომპანია კუშმან & ვაიქფილდ ჯორჯიას მიერ ჩატარებული ბათუმის რეზიდენტული ბაზრის კვლევის შედეგებშია. ნათქვამი კვლევის მიხედვით ბათუმში მოქმედი დეველოპერული კომპანიების უმრავლესობა აცხადებს, რომ პანდემიის პერიოდში გაყიდვები განახევრდა, რიგ შემთხვევაში კი 100%-ად შემცირდა. დეველოპერების მოლოდინები არც მიმდინარე ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით არის ოპტიმისტური. გამოკითხული კომპანიების წარმომადგენლები სეზონზე შემცირებას 30-დან 80%-მდე პროგნოზირებენ, თუმცა მიუხედავად ამისა, სექტორის წარმომადგენლები თვლიან, რომ ფასები უძრავ ქონებაზე არ შემცირდება. გამოკითხვის მიხედვით ბათუმში ბინის მყიდველთა 64%-ს უცხოელები, ხოლო 36%-ს ადგილობრივი მაცხოვრებლები წარმოადგენენ. თბილისის შემოგარენში აგარაკების დაქირავების ფასი წინა წელთან შედარებით დაახლოებით 10%-ით გაიზარდა და ერთი თვით მინიმალური ღირებულება 2800 ლარით განისაზღვრა. მაიჯის ინფორმაციით შარშანდელთან შედარებით ყველაზე მაღალფასიანი დასასვენებელი დაბა 2020 წლის ზაფხულში კოჯორია. აგარაკებზე 2020 წლის ზაფხულში საშუალო ფასები ასე გამოიყურება. კიკეთში აგარაკის დაქირავება ერთი თვით 2800 ლარი ჯდება, ტაბახმელაში 4500, ოქროყანაში 5700, წყნეთში 5900 და კოჯორში 6000 ლარი. TBC კაპიტალის კვლევის შედეგების მიხედვით ივნისის ბოლოსთვის გაცემული ახალი იპოთეკური სესხების 7 დღის საშუალო მაჩვენებელმა პანდემიის შემდეგ პირველად გადაუსწრო იანვარ-თებერვლის პერიოდის საშუალოს. ზრდამ ბოლო კვირაში +11% შეადგინა. წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ცვლილება -75%-ს გაუტოლდა, რაც 2019 წლის ივნისის ბოლოს ძლიერი საბაზისო ეფექტით აიხსნება. 25 ივნისის მდგომარეობით თბილისში გაყიდული ბინების 7 დღის საშუალო მაჩვენებლის ცვლილება წინა კვირის მაჩვენებელთან შედარებით გაუმჯობესდა და -26% შეადგინა. იანვარ-თებერვლის პერიოდის საშუალოსთან შედარებით კლება 10% შეადგენს. ნათქვამია TBC კაპიტალის მიერ ეკონომიკის აღდგენის დინამიკის შესახებ მომზადებულ მიმოხილვაში. გადაცემა საქმიან დილაში TBC კაპიტალის ხელმძღვანელმა ამ მოლოდინების შესახებაც ისაუბრა, რაც იპოთეკური სესხების სუბსიდირების პროგრამას უკავშირდება. მერი ჩაჩანიძე ამბობს, რომ მათი პროგნოზის თანახმად ამ პროგრამით ჯამურად 450 მილიონ ლარამდე სესხები გაიცემა. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ 2020 წლის პირველ კვარტალში სიმბოლურ ფასად 1 ლარად სულ 3 ქონება გაყიდა. როგორც BMG-ს ქონების ეროვნული სააგენტოდან მიაწოდეს ინფორმაცია, რუსთავში მაზნიაშვილის ქუჩაზე მდებარე 10000 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი პირდაპირ მიყიდვის ფორმით სახელმწიფო პროგრამის აწარმოეს საქართველოში ფარგლებში 1 ლარად საკუთრებაში Construction Service გადაეცა. კომპანიამ უძრავ ქონებაზე ლითონის ნაწარმის მწარმოებელი საწარმო უნდა შექმნას, რომლის ინვესტიციის ოდენობა 800000 ლარია, ადგილზე 310 პირი დასაქმდება. ასევე რუსთავში და ასევე პროგრამის აწარმოეს საქართველოში ფარგლებში 38000 კვადრატულ მეტრზე მეტი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და მასზე მდებარე შენობა ნაგებობები 1 ლარად საკუთრებაში გადაეცა ქართულ ტექსტილს. კომპანიამ უძრავ ქონებაზე ტექსტილის მწარმოებელი საწარმო უნდა ააშენოს. უძრავი ქონების საბაზრო ღირებულება 1,67,518 ლარს შეადგენდა. განსახორციელებელი ინვესტიციის ოდენობა კი 6,270,000 ლარს ხდება. პროექტის ფარგლებში 3000-ზე მეტი ადამიანი უნდა დასაქმდეს. გარდა ამისა, როგორც ქონების სააგენტოს მიერ გამოგზავნილი წერილიდან ირკვევა, პირველ კვარტალში საქართველოს მთავრობის განკარგულების საფუძველზე რუსთავში მდებარე 44 უძრავი ქონება პირდაპირ მიყიდვის ფორმით 39 ფიზიკურ პირს 1 ლარად გადაეცა. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე. ვაგრძელებთ გამოშვებას. თეთრი კვადრატი M კვადრატი ჯგუფში შემავალი ახალი დეველოპერული ხაზია, რომელიც მომხმარებელს უძრავი ქონების ბაზარზე ახლებულ პროდუქტებს თავაზობს. ეს არის თეთრი რემონტი, რომელიც ბინაში სარემონტო სამუშაოების კოსმეტიკურ რემონტამდე მიყვანას მოიაზრებს. თბილისში სულ მალე თეთრი კვადრატის 3 ახალი საცხოვრებელი მისამართი გაჩნდება. თეთრი კვადრატი მირცხულავაზე, ჭყონდიდელზე და ასევე თეთრი კვადრატი ნუცუბიძეზე. როგორ მოახერხა კომპანიამ პანდემიის პირობებში ახალი დეველოპერული ხაზის განვითარება, ამაზე საუბარს უკვე ჩვენ სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. შერონა დარჩიაშვილი M კვადრატი ჯგუფის ახალი დეველოპერული ხაზრის თეთრი კვადრატის გენერალური დირექტორი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიდრე უშუალოდ პროექტებზე ვისაუბროთ, რომელიც უკვე არაერთია, მინდა რომ თავად თეთრ კვადრატზე კითხოთ. მიუხედავად იმისა, რომ პანდემია იყო, რთული მდგომარეობა იყო, თქვენ გაჩერების და მოლოდინების და დალოდების ნაცვლად ახალი პროდუქტის შექმნით. რას ნიშნავს თეთრი კვადრატი და რას თავაზობს ის მომხმარებელს, რითი იქნება გამორჩეული? ამ მიმართულებაზე მუშაობა იმ კვადრატმა დაახლოებით 1 წლის წინ დაიწყო. ცხადია, ესე სწრაფად ესეთი ახალი მიმართულებები არ იქნება. ამას ძალიან დიდი შრომა და ჩვენი გუნდის, ასე ვთქვათ, დაუღალავი შრომა უძღოდა წინ.
რა თქმა უნდა, ჩვენი კომპანიას აქვს 10 წლიანი გამოცდილება, 3000-ზე მეტი მობინადრე ცხოვრობს ჩვენს კომპლექსებში და ეს საკმაოდ ისეთი დაგროვილი გამოცდილება, ანუ რა მოთხოვნილება ქონდა ბაზას, რა სეგმენტები იყო, რომელსაც კომპანია ვერ აკმაყოფილებდა და შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი გაგვეხადა M კვადრატის ხარისხი, რომელიც ყველასთვის ესე ცნობილია და რაღაცნაირად საოცნებო ბინად არის ქცეული M კვადრატის კომპლექსში ცხოვრება. შესაბამისად შეიქმნა ახალი დეველოპერული ხაზი, რომელიც როგორც თქვენს აღნიშნეთ, გულისხმობს ბინის ჩაბარებას თეთრი რემონტით. თეთრი რემონტით ეს არის რაღაც ახლებული პროდუქტი, რომელიც ჩვენმა გუნდმა შექმნა და ცხადია გულისხმობს ძირითად სარემონტო სამუშაოებს დასრულებულს და დარჩენილია მხოლოდ კოსმეტიკური ნაწილი, სადაც ადამიანს შეუძლია გამოხატოს თავისი ხასიათი, თავისი საკუთარი გემოვნება და რა თქმა უნდა, ამაში როგორც ესე ვთქვათ, ხელმისაწვდომობას ზრდის, რა თქმა უნდა, შემცირებული კვადრატული ზღირებულება, ასევე მათ უტოვებთ თავისუფლებას და მოქნილობას ბინის გარემონტების თვალსაზრისით. აქ გულისხმობთ როგორც დროს, ანუ დროში ნებისმიერ დროს შეუძლია მას ეს არემონტო სამუშაოები აწარმოოს და ასევე ფინანსურათაც მას გაცილებით უფრო იაფი დაუჯდება ამ რემონტის შესრულება. ჩვენ დავთვალეთ დაახლოებით 15 დღის სამუშაოები აქვს დარჩენილი ბინის ჩაბარებიდან და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თქვათ საჩვენებლად გავაკეთოთ მსგავსი მოკაპის გარემონტება და ამასაც მე როდესაც მზად გვექნება აუცილებლად გაგიზიარებთ. ფოტოშორნა ერთ-ერთი პროექტი არის ჭყონდიდელზე, თეთრი კვადრატი ჭყონდიდელზე, უბანი ფაქტობრივად. რა ტიპის უბანს აშენებს ამ შემთხვევაში თეთრი კვადრატი და რა არის ის ბენეფიტები, რასაც მომხმარებელი მიიღებს ამ უბანში გადმოსვლის შემთხვევაში? თეთრი კვადრატი ჭყონდიდელზე შენდება ნაძალადევის რაიონში. უბანი შედგება 12 სახლისგან. 10 სახლი არის 10 სართულიანი, 2 სახლი არის შედარებით მაღლივი 25 სართულამდე. უბანში გათვალისწინებულია ცხადია გამწვანებული ზონები, სპორტული მოედნები, საბავშვო ინფრასტრუქტურა. რა თქმა უნდა, ტრადიციულად ჩვენი ყველა კომპლექსი M კვადრატის ჯგუფში არის ენერგოეფექტური, არის ადაპტირებული და აღჭურვილი სახანძრო სისტემებით. დაახლოებით 3 წლიან ვადაში სრულად ექსპლუატაციაში მიღებული უბანი ჩაბარდება ჩვენს მომხმარებლებს. როდის დაიწყო მშენებლობა? უკვე მიმდინარეობს ხო როგორ? მშენებლობა აქტიურ ფაზაშია და მიმდინარეობს, ხოლო ის ესე ვთქვათ სახლი, სადაც ჩვენ გვაქვს აქცია და მიმდინარეობს აქტიური გაყიდვები, საძირკვლის მოწყობის სამუშაოები დაწყებულია და 3 წელიწადში დასრულდება სრულად კონკრეტული აქცია გაქვთ უშუალოდ ამ პროექტთან დაკავშირებით, ამ ეტაპზე დეტალები რომ გითხრათ, რის საშუალებას აძლევთ ამ ჩვენი აქცია ეხება კონკრეტულად ნაძალადევის რაიონში ჭყონდიდელის უბანს. ეს არის უპრეცედენტო აქცია, თვეში 1000 ლარიდან ასე ვთქვათ, დოლარშიც თუ შეგვიძლია ვთქვათ, $350 არის თვეში გადასახდელი და შესაბამისად მშენებლობის განმავლობაში ადამიანი იხდის მხოლოდ აი ამ თანხას და დაახლოებით 40%-ის შემოტანა უწევს საწყის ეტაპზე და შემდგომ უკვე შეუძლია ძველი ქონება გაასხვისოს და ამით შეავსოს დარჩენილი 60% ან ბანკის სასხზე გადავიდეს ან ნებისმიერი სხვა მისთვის ხელმისაწვდომი დაფინანსება გამოიყენოს. აქ მთავარი არის ის, რომ იმ სეგმენტზეა გათვლილი, რომელსაც თქვათ 1000 ლარზე მეტის დაგროვება ყოველთვიურად და შენატანი არ შეუძლია, რომ ჩვენ ამ ადამიანებს ხელი შეუწყოთ, რომ იცხოვრონ თანამედროვე. რომელიც საჭიროებს იდეაში და ყველაზე დიდი სეგმენტი, სადაც არის მოთხოვნა ახალ ასე ვთქვათ, საცხოვრებელ კომფორტულ ბინაში. საიდან იწყება ფართების მინიმალური იმოცულობა რა არის თქვენს კომპლექსში და ასე ვთქვათ, კიდევ გადახდის რა ტიპის პირობებს თავაზობთ იმისთვის, რომ უფრო მეტად მოქნილი იყოს. კონკრეტულად ამ კომპლექსში დაახლოებით 45 კვადრატიდან იწყება ერთსაძინებლიანი ბინები და რა თქმა უნდა, ერთიანი გადახდის ან იპოთეკური სესხის შემთხვევაში, იცით ახლა თქვენ ახსენეთ სუბსიდირების პროგრამა, რა თქმა უნდა, ესეც ვრცელდება თუ იპოთეკური სესხით გადაწყვეტს მომხმარებელი ასე ვთქვათ, ამ ბინის შეძენას და თანხის სრულად დაფარვას, ამ შემთხვევაში ფასი იწყება $525-დან. ეს საკმაოდ ხელმისაწვდომი ფასია, რომელიც ასე ვთქვათ, ივლისის განმავლობაში გასტანს. აქვე დავამატებ, რომ განვადების აქცია თვეში 1000 ლარიდან დასრულდება 18 ივლისს საზეიმოდ წერეთლის 18-ში კვადრატ გალერიის ესე ვთქვათ ეზოში, სადაც მსურველებს და პოტენციურ კლიენტებს შეეძლებათ ესე ვთქვათ შეზღუდული რაოდენობის ბინების შეძენა ამ არაჩვეულებრივი ხელმისაწვდომი პირობებით. კვადრატის შემთხვევაშიც გავრცელდება თქვათ ის ბენეფიტი
ფიტები, დიზაინერების მომსახურება, პროექტების შედგენა, სარემონტო მასალებზე საშეღავად, რითაც გამოირჩევა იმ კვადრატის მასალებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რადგან ჩვენ იმ კვადრატის ჯგუფის მიმართულებით მუშაობთ, მომხმარებლის გამოცდილება და შეთავაზებები ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა პროდუქტის სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ განსხვავებული შეთავაზება გვაქვს ჩვენი მობინადრეებისთვის. ეს გულისხმობს იმ პროცესის ხელშეწყობას, რა პროცესით მას რჩებათ ბინის ჩაბარების შემდგომ, ანუ გულისხმობ გარემონტების პროცესს. ჩვენ მათ გადავცემთ საჩუქრად, ასე ვთქვათ, დიზაინის გამზადებულ თარგებს, მათი გემოვნების და ხასიათის შესაბამისად, ამაზე ჩვენ დიზაინერები იმუშავებენ მათთან და მათ გაუადვილდებათ გამოთვლილი სარემონტო მასალების, შეხამებების, ასე ვთქვათ, შერჩევა სხვადასხვა ჩვენს პარტნიორ კომპანიებში და ცხადია, მათ ექნებათ ძალიან დიდი ფასდაკლებები იმ კონკრეტულ მასალებზე, რაც იქნება იმ დიზაინში შეხამებული და წარმოდგენილი. შესაბამისად, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამით პროცესიც ხელშეწყობილი იქნება და ფინანსურადაც გაცილებით უფრო შეღავათიან ბიუჯეტში შეძლებენ გარემონტებას. ძალიან ბევრ პროექტს წარადგენს კიდევ მიმდინარე წლის განმავლობაში ბევრი სიახლით და ეს ყველაფერი იქნება მომხმარებელზე მაქსიმალურად მორგებული. მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი და მადლობა იმისთვის რომ არ ჩერდებით და პანდემიებს ასეთ პასუხებს აძლევთ. შევინა დარჩიაშვილი თეთრი კვადრატის გენერალური დირექტორი პასუხობდა საქმიანი დილის შეკითხვებზე. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე. საქმიანი დილის დღევანდელი გამოშვება კი ამით დასრულებულია. ბიზნეს სიახლეების შესახებ უკვე მაყურებელი ინფორმაციას საქმის კურსის ეთერებიდან მოისმენთ.